მშვიდობისა 2 ივლისის საქმიანი დილას ეთერს ვიწყებთ და პირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. სოფლიო ბანკი საქართველოს ქვეყნის ეკონომიკაზე COVID-19 ზეგავლენის შესარბილებლად დამატებით 45 მილიონ ევროს გამოუყოფს. სოფლიო ბანკის აღმასრულებელ დირექტორთა საბჭომ ქვეყანაში ეკონომიკური მართვის და კონკურენტუნარიანობის განვითარების პოლიტიკის ღონისძიებებისათვის დამატებით დაფინანსების გამოყოფის საკითხი დაამტკიცა. ვიზი არის მზად არის შეასრულოს ფრენები იმ შემთხვევაში თუ კი ეს შესაძლებელი იქნება და სხვა ქვეყნებს შორის როგორც კი აღდგება რეგულარული კომერციული ფრენები მას დაიწყებს უნგრულმა ავიაკომპანიამ გუშინ განცხადებაში ქვეყნის ბაზრის დატოვება უარყო. 2020 წლის ბიუჯეტის თანახმად 70 წელზე უფრო ხანდაზმულებს ასაკობრივი პენსია 30 ლარით გაეზარდა, შესაბამისად ამ ასაკობრივი ჯგუფისთვის პენსია 250 ლარს აღწევს. 1 ივლისიდან ძალაში შევიდა პოლიციელების ხელფასების მატებაც, მათი ხელფასი 125 ლარით არის გაზრდილი, შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ამ ეტაპისათვის დანერგილია ანაზღაურებადი სტაჟირების სისტემა, რაც სამინისტროში ახალი და მოტივირებული კადრების მოზიდვას ემსახურება. 15,000 ლარამდე გაიზარდა თანხის ის მოცულობა, რომელსაც ქვეყანაში არსებულ ყველა დეპოზიტარს დეპოზიტების დაზღვევის სააგენტო დაუზღვევს, აქამდე ეს ლიმიტი მხოლოდ 5,000 ლარს შეადგენდა. სახელმწიფო აუდიტის სამსახური ეწინააღმდეგება პარლამენტში დაჩქარებული წესით შესული კანონპროექტის იმ ნაწილს, რომელიც უწყება საარჩევნო პერიოდში მედიის ზედამხედველობას და ავალებს. შესაბამისი ცვლილებები საარჩევნო კოდექსში შედის. არგუმენტები გენერალურმა აუდიტორმა კანონმდებლებს პირადად გააცნო. საქმიანი დილას ეთერში დღეს ირაკლი მექვაბიშვილს უმასპინძლებთ მიმდინარე განხილვების მიღმა აუდიტის სამსახურის მუშაობის 1 წლიან მონაგარს შევაჯამებთ. გარემოსა და ბუნებრივი რესურსების საპარლამენტო კომიტეტის ინიციატივით 2 კანონში ცვლილებების საფუძველზე უხარისხო საწვავის იმპორტს და რეალიზაციაზე სანქციები მკაცრდება. რა რესურსი აქვს ბაზარს მოთხოვნების დაკმაყოფილებისათვის? ლევან ვეფხოძე, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი და ნავთობპროდუქტებისა და გაზის კომიტეტის ხელმძღვანელი შავლეთ მიშველაძე, ინო წილოსანთან ერთად პარლამენტის გარემოს დაცვის კომიტეტის თავმჯდომარესთან ერთად იქნებიან ჩვენი სტუმრები. თათია ჩაფიჩეთის ბლოგს უნდა დაელოდოთ აუცილებლად საქმიანი დილას მესამე ნაწილში გარემოზე ზემოქმედების შემცირებისთვის მიღებული კიდევ ერთი რეგულაციის მუშაობის გამართულება შევაფასებთ და შევაჯამებთ გადაცემის ამ ნაწილში. მელიტა ტყაბლაძე, აპლასტის იურისტი და ხატია შავიძე, იბისის ტექნიკური დეპარტამენტის ხელმძღვანელი გვესტუმრებიან. იპოთეკური კრედიტების მხარდაჭერის მექანიზმი რა შეცვლის აწარმოებს საქართველოში? ახალი ეს პროგრამა ამ თემაზე საქმიანი დილას ბოლო ბლოკის სტუმარი გეგა თოფაძე იქნება, სამშენებლო კომპანია ბალავარის გენერალური დირექტორი და ვისაუბრებთ რა წესების დაცვით იმუშაობენ აჭარის რეგიონში მოღვაწე ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები. შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსი ბექა ფერაძე შემოგვიერთდება თემაზე სასაუბრად, რომელიც აჭარაში მოქმედ სამშენებლო სექტორის წარმომადგენლებსაც შეხვდა. მშვიდობისა საქმიანი დილას ეთერს ვიწყებთ 2 ივლისია. საინტერესო ამბები გვაქვს თქვენთვის მომზადებული, საკმაოდ საინტერესო სტუმრებით, თემებით და იმ შემაჯამებელი სიუჟეტებით, რომელიც ჩვენმა რეპორტიერებმა. ასეა. 2 ივლისის საქმიანი დილას ტრადიციულად ანა ლაპიაშვილი და გიორგი ისაკაძე წარმოგიდგენთ. ყველას მშვიდობიან, მარაქიან, მზიან, გრილ, თბილ, ყველანაირ კარგ დღეს გისურვებთ. ჩვენ ტრადიციულად დავიწყებთ ცირკით. არა, ესე არ არის მართლა, მაგრამ ნამდვილი ცირკი, საცირკო წარმოდგენების მიმართულებასაც და ინდუსტრიას ძალიან გაუჭირდა მსოფლიოში და ასეთი უმსხვილესი კომპანია მსოფლიოში, რომელიც გახლავთ და გამორჩეული არის ამ ინდუსტრიაში. იგი კანადური წარმომავლობის Cirque du Soleil-ია, რომელმაც გაკოტრებაზე გაღზრა საქმე უკვე კორონავირუსის ფონზე. გაკოტრებაზე საქმის წარმოების აღძვრის გარდა Cirque du Soleil-ის მენეჯმენტი აცხადებს, რომ ათავისუფლებს თავის ყველა თანამშრომელს სამსახურიდან. გონი ცხოველებსაც მალე გამოუშვებენ, რადგან ფინანსური ვალდებულებები, რომელიც წარმოიქმნა კომპანიის წინაშე, არის დაახლოებით 1,5 მილიარდი. მის წინაშე, ანუ Cirque du Soleil კორონავირუსის გამო ამ ვალებს ვეღარ ემსახურება. ცოტა რომ მივსერიოზულდეთ ახლა, ისევე როგორც ვერ გასცემს ხელფასებს თავის 3,840 თანამშრომელზე. მიუხედავად იმისა, რომ ბოლო 36 წლის განმავლობაში Cirque du Soleil ერთ-ერთი ყველაზე შემოსავლიანი და წარმატებული კომპანია. დანიელ ლამარია ამ კომპანიის გენდირექტორია დღეს და ამბობს, რომ ამ ხელა ვალის ფონზე რესტრუქტურიზაციამ შესაძლოა 250 მილიონი დოლარით შეამციროს გარკვეულწილად ეს ვალის სიმძიმე, მაგრამ
იმის ფონზე, რომ COVID-19 მძვინვარებს უკლებრივ ყველა წარმოდგენა არის გადადებული, გაჩერებული თუ გაყინული, მათ შორის 54 ახალი წარმოდგენაც. ვნახოთ როგორ ჩაივლის უმსხვილესი საცირკო წარმოდგენების კომპანიის რესტრუქტურიზაციის პროცესი, რომლის გაკოტრების პროცესი ხდება, რაზედაც როგორც ყოველთვის ვადებში, ანუ 10 წლიანი დაგვიანებით, ასევე მაგალითად გაკოტრების კანონმდებლობაში, შედის ამ კანონმდებლობაში და ერთი 10 წელიც არ იქნებოდა არც ეს და არც სხვა კანონები ალბათ რომ არა სავალუტო ფონდის პრინციპული პოზიცია და რეიტინგებში ჩვენი პოზიციები და მიწოლა მთავრობაზე, მათ შორის მიწების რეგისტრაციაზე და ერთიან აღრიცხვაზე და უამრავი სხვა მიმართულებით. ჩვენ სამამულო საცირკო პერიოდული წარმოდგენებიდან კანადურ ცირკს კვლავ რომ დაუბრუნდეთ, ანუ სირგდესულეს დამფუძნებლები საკმაოდ შეძლებული ხალხია და Forbes-მა მოასწრო მათი აღრიცხვა. ჯილ ალბერტე, ლალიბერტე უკაცრავად და ჟილ სენტრია, ისინი მფლობელობაში არიან ამ კომპანიისა, სხვა შორის საკმაოდ სკანდალური პერსონაჟები არიან, რადგან თავის დროზე მარიხუანას ვაჭრობაზეც კი აი კიდეს ბრალდება. პოლინეზიაში დაპატიმრებით თურთ თუმცა ლალიბერტს ამ ფონზე მაინც 1.2 მილიარდის ქონება აღერიცხება. მოკლედ სირგდესულეს პრობლემები და საცირკო წარმოდგენების პრობლემებიც გადმოგეცით ამ დილა უთენია. დიდი ორმტრიალია ნავთობის ბაზარზე, რაც იდეაში მოსალოდნელიც იყო იმ ფონზე, რომ კორონავირუსმა და მოხმარებამ დრამატულად შეამცირა ერთ-ერთი მთავარი სასაქონლო ჯგუფი და მამოძრავებელი მსოფლიო ეკონომიკისა. Royal Dutch Shell-მა გამოაცხადა, რომ ფასების ვარდნის და მოხმარების ზრდის შეჩერების ფონზე განახორციელებს საკუთარი აქტივების ჩამოწერას დაახლოებით 22 მილიარდი დოლარით, სულ რამდენიმე დღით ადრე იგივე განცხადება დადო BP-მაც, რომელმაც ჩამოაფასა და შემდგომ ჩამოწერა 17.5 მილიარდი დოლარის აქტივები და აგერ რამდენიმე დღის წინ დაადასტურა, რაც მოგახსენეთ, მათ შორის BP-მაც, რომ გადის ნავთობქიმიური ბიზნესიდან და ის 5 მილიარდ დოლართ უკვე მიყიდა კიდეც კორპორაცია ინეოს. ერთადერთი ნავთობ გიგანტებიდან, ვინც ერთგვარად ურჩობს და არაკეთებს აქტივების მასშტაბურ ჩამოწერას, არის ExxonMobil. მიზეზი აქტივების გადაფასების და ესეთი მასშტაბური ჩამოწერისა, რომელიც ჩემს მეხსიერებაში არ ილექება გასული პერიოდებიდან, არის ის, რომ ენერგოგიგანტები ელიან გარკვეულ სტაბილურობას მოთხოვნაზე, მაგრამ ფაქტია, რომ აქტივების ესეთი მასშტაბური ჩამოწერა ადასტურებს, რომ ნავთობის ბაზარი და მასეთი მოთხოვნა არასდროს დაუბრუნდება ისეთ ვითარებას, როგორც იყო ადრე და მარტივად კორონავირუსის ფონზე ნავთობისა და გაზის უზარმაზარი მოცულობები დარჩება დედამიწაში წიაღისეულად და მათ მოპოვებას ძველი მოცულობებით არავინ გააგრძელებს. ეს არის რეალობა, ძველ მოცულობებზეა საუბარი და ძველ ტემპებზე, რაც დანამდვილებით იკვეთება ნავთობის ბაზარზე ამ აქტივების არნახული მილიარდობით ჩამოწერის ფონზე. და ამის თავზეც ხდება ისეთი უპრეცედენტო განწყობილებები, მაგალითად, როგორც არის დივიდენდების შემცირება წლის განმავლობაში, რაც გამოაცხადა Royal Dutch Shell-მა. ასეთი რამ კი დანამდვილებით შემიძლია გითხრათ, რომ მეორე მსოფლიო ომის შემდგომ არ ყოფილა. მე იმ პერიოდიდან მოვდივარ და იმ ომამდე კიდე ტანკისტიც ვიყავი, რომ შევრონის და BP-ც საკმაოდ მასშტაბურ ათასობით ადამიანების გათავისუფლებას გეგმავენ. სხვა შორის ის, რაც შედარებით ყოფილა პრეცედენტების სახით უმსხვილეს ამერიკულ ბანკებში, ანუ დივიდენდებზე და ბონუსებზე ვარის თქმა, ეს ბანკებში ნამდვილად მოხდარა და ეს იყო დაახლოებით 13 წლის წინ უდიდესი ფინანსური კრიზისის ფონზე შეერთებულ შტატებში, რომელიც შემდგომ მოედო მთელ მსოფლიოს და მაშინ ძალიან ბევრმა ბანკმა გადარჩენის მიზნით არათუ ბონუსებზე, არათუ მიმდინარე დივიდენდ ბონუსებზეც მოუწია თუ არის თქმა. მე მგონი მსგავსი სიტუაციები კვლავ იწყება შეერთებულ შტატებში, როცა ამერიკული ბანკებიდან მეოთხე რიგით უმსხვილესმა Wells Fargo-მ გამოაცხადა, რომ 2020 წლის მესამე კვარტლის შედეგების კვალობაზე სრულად გადახედავს დივიდენდების შემცირების გადაწყვეტილებას და რამდენად შემცირდება და როგორ იქნება ეს ყველაფერი 16 ივლისს გახდება ცნობილი, იქამდე ბანკი ერთ აქციაზე მომთო 15 დოლარს იხდიდა, ანუ 15 ცენტს. ბიზნესმენის ყურადღებას არასდროს ვაკლებდით და მისი დანიშნულებას განსაკუთრებულია ამ კუთხით და მე ჯერა და მწავს, რომ ბიზნესმენის და კონკრეტულად BMG-ის გუნდის როლი საზოგადოების ზრდაში, მის ეკონომიკურ და ფინანსურ განათლებაში არის კრიტიკულად გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი. ჯერა იმისაც, რომ არჩევანი ბიზნესმენის სასარგებლოდ კეთდება ყოველდღიურად სულ უფრო და უფრო მეტად, რასაც ვცნობთ და ვიღებთ კიდევ თქვენგან მაყურებლებისგან და მკითხველებისგან უკავშირის სახით. უღრმესი მადლობა ამისთვის.
ბევრი რამ წარმომედგინა, რომელიც დაიწერებოდა ამ პერიოდში ისტორიის სახით, თუმცა პერიოდულად რო გადავხედავ ბოლო 5 თვის არქივებს, ვერაფრი წარმოვიდგენდი, რომ აი ამ პანდემიის ფონზე ესეთი ტექტონიკური კატაკლიზმების და ეკონომიკური ისტორიის თუ ურთიერთობების გადამწერი აღრიცხველი ან გნებავთ მოწმე გავხდებოდით Forbes-ის და ბიზნესმენების გუდის წევრებთან ერთად. ამ ფონზე ნავთობის ბაზარმა 29 ივნისზე იყო თუ არ ვცდები 29 ივნისს შეიტყო რომ გაკოტრებაზე განაცხადი ანუ საქმე წამოიწყო სასამართლომ შეერთებულ შტატებში უმსხვილესი ამერიკული კომპანია Chesapeake Energy იგი ფიქლის ნავთობის უმსხვილესი მწარმოებელია და მომპოვებელი შეერთებულ შტატებში და ამას განსაკუთრებული სიურპრიზი წარმოიდგინეთ რა ტიპის მოლოდინებია ბაზარზე არ გამოუწვევია თუ არ ჩავთვლით რომ ნავთობის ფასზე დრამატული ვარდნის გამო ამას ყველა ელოდა კიდეც იმ ფონზე რომ კომპანია ვერ ემსახურება ვალს რომელიც აქვს აღებული წარმოების გაფართოების გამო წინა წლებში Chesapeake Energy-მ გამოაცხადა რომ სურს თავისი ვალდებულებიდან 7 მილიარდი დოლარის რესტრუქტურიზაცია რომლის დასრულების შემდეგ, ანუ პროცედურებისა, კომპანია მიიღებს 2.5 მილიარდ დოლარს, ხოლო ობლიგაციების მფლობელები შეიძენენ მის ახალფასიან ქაღალდებს. აი რაღაც ესეთი კონსტრუქცია ჩამოყალიბდა რესტრუქტურიზებულ ცხადია და ფინანსურად დალაგებულ კომპანიაში 600 მილიონ დოლარზე. როგორც ბევრი სხვა ნავთობის კომპანია Chesapeake Energy-ც კაი გაყოლა სპეკულატიურად მოქმედებდა მანამდე ბირჟებზე. ერთი ისტორია მახსოვს ამ კომპანიასთან დაკავშირებით. როცა მათი ფასი სრულიად სპეკულაციურად ავარდა 191% თუ არ ვცდები ნიუ-იორკის საფონდო ბირჟაზე და მაშინ ბირჟამ გააჩერა მისი აქციებით ვაჭრობა და კონკრეტულად ამ კომპანიის აქციებით ვაჭრობაზე გაჩერების გადაწყვეტილება მიიღო და სხვათა შორის დელისტინგის პროცედურების დაიწყო. ხო, ესეც სკანდალშიც იყო Chesapeake Energy და სხვა შორის ეს კომპანია სანქტ-პეტერბურგის ბირჟაზეც არის რეგისტრირებული და ამიტომ მაშინ რთულ ვითარებაში რამდენიმე რუსი წარმომავლობის ინვესტორი ჩავარდა, თუმცა ამერიკული კანონმდებლობით გაკოტრებაზე საქმის წამოწყება არც ნიშნავს სრულად კომპანიის ლიკვიდაციას. მას შემდეგ და თუ ხდება კრედიტორებისთან რესტრუქტურიზაციის გეგმის შეთანხმება, კომპანიის შერწყმა გაყიდვა ან სხვა მოქმედებები, როგორც წესი კომპანია იბრუნებს აქტიურ სტატუსს და შედარებით დაბალი ტემპით აგრძელებს საქმიანობას. არ ვიცი არიან თუ არა საქმის კურსში ქართველი მეღვინეები ვითარებასთან დაკავშირებით, რომელიც არის შექმნილი ჩვენი ღვინის და ალკოჰოლური სასმელების ვაგლახრო მთავარ საექსპორტო ბაზარზე, ანუ რუსეთის ფედერაციაში, გარდა იმისა, რომ რუსეთში საკმაოდ რთული COVID ვითარებაა, ადგილობრივი მეღვინეებისთვის მორიგი სიურპრიზი დაიდო და მაქვს დასაბუთებული ეჭვი, რომ ეს გარკვეულწილად აისახება ქართველი მეღვინეების შესაძლო საექსპორტო მიმართებებზეც, რომლებიც ეშელონებით გზავნიან ღვინოს და ღვინომასალებს ჩრდილოეთ მეზობელთან. რუსეთში 26 ივნისიდან ძალაში შევიდა კანონი, რომელიც ღვინის და ყურძნის წარმოებას არეგულირებს. აი ესე ქვია და ის დეტალურად აღწერს ვალდებულებებს, რაც უკავშირდება მარკირების, ღვინის წარმოების და გაყიდვის წესებს. აქედან ირკვევა, რომ რუსული ღვინო მე არც ვიცი ეს არსებობა, როდის ან რა ეტაპზე დასტურდება, მაგრამ რაც არის, მოკლედ რუსული ღვინო შეიძლება ეწოდოს მხოლოდ მათ, ვინც დაამზადებს მხოლოდ რუსული ყურძნით, ანუ სამამულო იქაური ყურძნით, რამაც გამორიცხა გრამით ან მისხალით მასში იმპორტირებული ღვინის მასალის გამოყენება. აი ის ვინც მაგალითად გამოიყენებს, მაგალითად ქართული ღვინის მასალებს, მას ვერ უწოდებს რუსულ ღვინოს და მეტიც. ასეთზე აუცილებლად უნდა იყოს თანდატანილი წარწერა, ესეთი გამოფრთხილებელი, რომ ეს არ არის ღვინო. აი წარმოიდგინეთ ღვინო, რომელსაც დაწერია ეს არ არის ღვინო. აი ესე ცალკე და ხაზგასმულად. თუმცა იქვე დატანილია დათქმა, რომ ამ სასმის აქვს ღვინის შემადგენლობა. მოკლედ, საკმაოდ ჩახლართული ამბავია და ეს ძირითადად როგორც ჩემი კავშირებით გავარკვიეთ ჩვენს მედია პარტნიორებთან უკავშირდება რუსული ყურძნის წარმოების და მოყვანის მხარდაჭერას. თორემ ხა რუსულ ღვინოებზე განსაკუთრებული არც ისტორია და არაფერი არ გამიგია. თუ არ ჩავთვლით ისეთ ისტორიებს მაგალითად, რომ ბოზბასი ან ჩახოხბილი სომხური წარმომავლობის კერძებია და ზემოდან თქვა აჭარული კაიმაღიც, ხო? ცოტა რომ აქაც დავსერიოზულდეთ, საცირკო წარმოდგენებისა არ იყოს, გეტყვით რომ ეს ალბათ როსპრედნაძორის ან რაღაცა მსგავსი სტრუქტურების გადაწყვეტილებაა და ნალობირები ამჯერად და უკვე ძალაში შესული კანონი, რაც გახდა რუსული ბიზნეს ასოციაციების საკმაოდ სერიოზული ღეობის და პროტესტის საგანი, რადგან ამგვარმა რეგულაციებმა, როგორც ადგილობრივი ბიზნესები უწყებიან, შეიძლება მკვეთრად შეამციროს გაყიდვებია. ის რაც უკვე ჩემთვის სანდო რუსული მედია წყაროებში ამოვიკითხე, არის რომ უმსხვილესი ღვინის და ალკოჰოლური სასმელების მოთამაშეები რუსეთში, მაგალითად
ისეთი მსხვილი კომპანიები, როგორიც არის იგრისტე ვინა, ესე ქვია ერთ-ერთ კომპანიას, ან ცნობილია ბევრი დამგემოვნებლისთვის ესეთი ბრენდი აბრაუძურსო, ორთავე მაგრად აპროტესტებდა ამ კანონის მიღებას, რადგან ეს ყველაზე მეტად მაინც შუშხუნას ასმელების წარმოებას უტყავს რუსეთში, რომელიც სწორედ იგრისტე ვინას, აი ყველაზე მსხვილი კომპანიის და მას ყავს დირექტორი იური დუდკო. ის აცხადებს, რომ წარმოუდგენელია დამზადდესო სასმელიო მხოლოდ რუსული ყურძნითო, რადგან რუსეთს ფიზიკურად არა აქვს ყურძნის ამხელა მოცულობებიო. და ამიტომაც მაგალითად აბრაუძურსოს პროდუქციის 60%-ში ყოველთვის იყო იმპორტირებული ღვინის მასალები, ხოლო რუსეთის ლამის ყველაზე მსხვილი იგრისტე ვინას პროდუქციაში 100%-ით უცხოურ ღვინის მასალებს იყენებდნენ. ხო და კანონის მიღებიდან გავიდა კვირაზე მეტი და რომ მიადგნენ ახლა მორი კომენტარზე აბრაუძურსოს რუსული ბიზნესმენების წარმომადგენლები, მათმა სპიკერმა ესე უპასუხა მორჩილად, რომ აბრაუძურსო სრულად გადაერთო ადგილობრივ ნედლეულზეო და იმპორტირებული ღვინო მასალების ნასახი აღარ არისო. ეთყობა უცბად აყვავდა ვაზი და იბარტყა ყურძენმა განსაკუთრებული მოსავალით. მე ვიცი დაახლოვითი მოცულობები, რას გზავნის საქართველოს რუსეთის ფედერაციაში მზა ღვინის თუ ალკოჰოლური სასმელების სახით ყოველწლიურად და ქვეყანა ამითი სხვადასხვა ბაზებიდან გამომდინარე 150 მილიონი დოლარი არის მინიმუმი, 170 მილიონი დოლარი შემოსავალს იღებს. რუსეთის ჩათვლით ცხადია, სადაც ძირითადში ხდება ექსპორტით 50-დან 60%-ის ფარგლებში, მაგრამ დანამდვილებით ვიცი რომ არიან მსხვილი და შედარებით საშუალო ზომის წარმომადგენლები, რომლებიც ღვინის გარდა რუსეთს ამარაგებდნენ ღვინის მასალებით, სხვადასხვა ინგრედიენტებით, ასე რომ დაინტერესდით, პატივცემულო მეღვინეებო და მეწარმეობო, რა იცვლება რუსეთის ფედერაციაში და რამდენად აისახება ეს ყველაფერი თქვენს ბიზნესზე, რომ მორიგ სიურპრიზად არ დაგიდგეთ თუ ასეთ საქმიან კავშირებსაც ჰქონდა ადგილი. მანამდე ჩვენს მამაპაპურო Forbes-ის რეიტინგებს გადავხედოთ ერთი, ვინ არიან ყველაზე მსხვილი ქართველი მეღვინეები და მწარმოებლები, მონაცემები უტყუარია, აუდირებულია და საჯარო დადასტურებულია ჩვენი პარტნიორების გრანდ თორნტონის მიერ და მადლობა ებიჯ გუგს და შოთიკო წყეშელაშვილს ამ მასალის მომზადებისთვის Forbes-ისთვის. მას შემდეგ რაც კარგა გვარიანად აზარალეს Facebook-ი, რომელშიც ამ წუთისთვის კი 200-ზე მეტი მაყურებელი გვიყურებს ონლაინ და კიდევ ერთხელ კაი გამარჯობა ყველას და ბარაქიან დღეს მშვიდობას და ჯანმრთელობას გისურვებთ ჩემო ბატონო. მოკლედ Facebook-ის ამერიკული კომპანიების შემდეგ, ანუ Facebook-ის მიმართ ძალიან ბევრმა ამერიკულმა გლობალურმა კომპანიამ გამოთქვა პროტესტი. ამ პროტესტის ორგანიზატორები მიადგნენ უკვე ევროპასაც და მოუწოდებენ ბებერი ევროპის მდიდარ კომპანიებს, რომ უარი თქვან რეკლამის და ფონდების განთავსებაზე Facebook-ში, არადა 70 მილიარდი დოლარი არის მინიმუმი
იმისა, რასაც Facebook-ი აგენერირებს შემოსავლები, მარტო შემოსავლებში, რეკლამიდან შემოსავლების სახით ყოველწლიურად. მაგრამ აი ესე პანტაპონტით თუ მიყვა Unilever-ს, Coca-Cola-ს, მაგალითად, რავი, ყველა Puma, Nike, Honda და ისინი, ვინც ძირითადად Pepsi გააკეთეს განცხადებები, მაშინ შემოსავლიანობა ამ კომპანიის მართლა რეალურად სერიოზულად შეიძლება დაზარალდეს და ეს აისახება Zuckerberg-ის კომპანიის კაპიტალიზაციაზე და მისი აქციების ფასზეც. Facebook-ის წინააღმდეგ ეს კამპანია წამოიწყო უფლებადამცველთა რამდენიმე ორგანიზაციამ, მათ შორის როგორიც არის Free Press და Common Sense, Anti-Defamation League და ეს ორგანიზაცია ანტისემიტიზმს ებრძვის, NASP ეს ფერადკანიანთა უფლებათა დამცველია და ასევე არის Color of Change, სამოქალაქო აქტივისტთა ჯგუფი NGO. სწორედ მათი წამოწყებულია Stop Hate for Profit კომპანია. ეს კამპანია ბოდიშვიხტი, რომელიც სწორედ ჯორჯ ფლოიდის ტრაგიკულ დაღუპვას უკავშირდება მინეაპოლისში და ამ ამბის შემდეგ არის ატეხილი რეალურად ეს ამბავი. ნახოთ რა იზამენ ევროპის კომპანიები. მე ეჭვი მაქვს რომ ამ კვირაში დიდი ბრენდების მორიგ განცხადებას მოვისმენთ, მოვასწრებთ ამ კვირაში Facebook-ის თემაზე. მოვისმენთ ჯერჯერობით დისტანციურად, იმიტომ რომ თლად ევროპის ქვეყნებიდან მარტივი არ გამოდის რაღაცა ინფორმაციების მიღება, თუნდაც მოგზაურობის დაგეგმა ამ შუა ზაფხულში. ხო, მაგრამ მე გავიგე რაღაც და დღეს გამოგდის ისეთი ამბავი, რომ შეიძლება წარმოადგინოთ ერთ-ერთი ყველაზე პოტენციურად მაღალი რეიტინგის მქონე სიუჟეტი, ასეა? ასე გამოდის, რომ ინტერესი ამ საკითხის მიმართ არის საკმაოდ მაღალი. და ეს საქართველოში არის შესაძლებელი. საქართველოში არის შესაძლებელი. COVID პასპორტზე ვსაუბრობთ, რომელიც თითქოს პირველად ამ სახელით, როცა ევროპაში თქვეს, რომ შესაძლებელი იქნება მოგზაურობა პასპორტით, ან COVID პასპორტით, თითქოს არ მოეწონათ ევროკავშირის წევრებს, მაგრამ საბოლოო ჯამში აღმოჩნდა, რომ სქემები, რომელიც მათი მხრიდან არის შემოთავაზებული იმისთვის, რომ რომელიმე ქვეყანაში მოგზაურობა შეძლოთ, მაინც რაღაცა ფორმით უკავშირდება ყველა იმ გზის გავლას, რასაც პირობითად COVID პასპორტის აღება ქვია. თუმცა ჩვენ შემთხვევაში ჯერჯერობით საზღვრები არ არის ისე ფართოდ გახსნილი, რომ მთლადჩვეულების დასაგეგმად შეგვეძლოს ისე როგორც ჩვეულებრივი ცხოვრებისას ევროპაში მოგზაურობა თუ ან სხვა რაღაც და ამაზე გვიწევდეს ფიქრი, მაგრამ როგორც ამბობენ, აგვისტოდან ესეც შესაძლებელი იქნებოდა და ვნახოთ იმედია რომ ეს პერიოდი აღარ გადაიწევს. მაშინ ასე რა ღირს და სად არის შესაძლებელი? მოდი ამ კითხვაზე გავცეთ პასუხი. საქართველოში COVID პასპორტის აღება. იდეაში COVID free პასპორტი უნდა ერქვას, მაგრამ COVID პასპორტის აღება, რომლის გარეშეც საზღვრის გადაკვეთა მოგზაურობის მსურველებისთვის შეუძლებელია, რას გვთავაზობენ კერძო კომპანიები და კლინიკები საქართველოში ამ მიმართულებით. რა უნდა ვიცოდეთ და რამდენად არის მოთხოვნა ტესტზე. მარიამ ადამიანი იმუშავა ამ თემაზე. და ყველა დასმულ კითხვებს გასცა პასუხი და მოდი ერთად ვნახოთ მარიშკას სიუჟეტი. COVID პასპორტს, ანუ ადამიანის ჯანმრთელობის დამადასტურებელ ვალიდურ დოკუმენტს კორონავირუსის შესახებ საქართველოში სულ რამდენიმე კომპანია და კლინიკა გასცემს. ფასები განსხვავებულია მომსახურების მიხედვით, თუმცა მისი აღება აუცილებელია ნებისმიერი ადამიანისთვის, ვისაც გადაწყვეტილი აქვს საქართველოს საზღვრის დატოვება, ხოლო პასუხი აუცილებლად თან უნდა იქონიოს ბილეთთან და პასპორტთან ერთად, ხოლო როგორც ტესტი, ასევე მისი პასუხი სწორედ ასეთ ლაბორატორიებში მუშავდება. დოკუმენტი უნდა იყოს აუცილებლად PCR ტესტი, რომელიც ასახავს, რომ ადამიანი ამ წუთებში არ არის ინფიცირებული კორონავირუსით და უნდა ჩატარდეს გაფრენამდე 48 ან 72 საათით ადრე. შესაბამისად, არ მიიღება პასუხი ანტისხეულებზე, რომელიც აჩვენებს, გადატანილი აქვს თუ არა კორონავირუსი პირს. რაც შეეხება ფასებს, COVID პასპორტის აღება საქართველოში შესაძლებელია ნეოლაბში და მისი ღირებულება 110 ლარია, ხოლო პასუხი მოთხოვნის შესაბამისად გაიცემა ინგლისურ ენაზეც. მეგალაბში ანალოგიური მომსახურების მიღება 200 ლარია, ხოლო კატასტროფის ცენტრში, რომელიც კორონავირუსზე საქართველოს ბაზაზე არსებულ ყველა სახის კვლევას ადგილზე გამოძახებით სთავაზობს ადამიანებს, PCR ტესტს 250 ლარად ატარებს. სხვადასხვა ძალიან ბევრი არ არის ასეთი ადამიანი, ვინც ლაბორატორიებს აკითხავს, მაგრამ უფრო და უფრო მეტად მოიმატა იმ ხალხის რიცხვმა, ვინც ითხოვს ასეთ დოკუმენტს და მაღალი ალბათობით გასაგებია, რომ მათ ჭირდებათ ინგლისურ ენაზე გაცემული პასუხი სწორედ რომელიმე ქვეყანაში წარსადგენად. როგორც კლინიკის წარმომადგენლები ამბობენ, გაცილებით დიდი იყო მოთხოვნა ადამიანების მხრიდან COVID-19 ტესტზე პანდემიის პირობებში, როდესაც მეტად იყო საფრთხე და შეშინებული ადამიანები იზღვევდნენ თავს. შემდეგ, როდესაც დაანონსდა, რომ საერთაშორისო საზღვარს საქართველო 1 ივლისს ხსნიდა, მომსახურების მიღების მიზნით მოგზაურობის მსურველები გააქტიურდნენ. დღესდღეობით კი ადამიანების რაოდენობა, რომლებიც ითხოვენ COVID პასპორტს, შედარებით შემცირებულია. ეტაპზე ჩვენ ვამუშავებთ რამოდენიმე ბრიგადას, წინასწარ ჩაწერები გვაქვს
წინა 2-3 დღით ადრე და თუმცა ვაცნებს აუდი ვარ და არ არის ის რომ ვიღაცას ლოდინგ დაჭირდეს. მით უმეტეს პრიორიტეტში გვყავს ჩვენი საზღვარგარეთ წამსვლელი ადამიანები, რადგან 72 საათიანი ინტერვალი არ უნდა დაერღვეს და უნდა მოესწროს და ჩაეტიოს. შეგახსენებთ, რომ ევროკავშირის საბჭომ ოფიციალურად დაამტკიცა იმ ქვეყნების სია, რომელთა მოქალაქეებსაც ევროკავშირის ტერიტორიაზე 1 ივლისიდან შესვლა შეეძლებათ. სიაში 14 ქვეყანას შორის საქართველოს მოხვდა, თუმცა ამ დროს ჩვენ დაანონსებული თარიღების მიხედვით ვიცით, რომ საზღვრების გახსნა ქვეყანაში კიდევ ერთი თვით გადაიდო. მართალია დაზუსტებული არაფერია, მაგრამ ისევ ფაქტებიდან ირკვევა, რომ საერთაშორისო ფრენები სულ მცირე შემოდგომამდე დაპაუზდება. ამის ქმის საფუძველს გვაძლევს Turkish Airlines-ის მიერ მგზავრებისთვის გაუქმებული ფრენები საქართველოს მიმართულებით აგვისტოში. ასევე ვიზიარის ფრენების დაპაუზება. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით თვით დასაქმებულთა რეგისტრაცია, რომლებიც 300 ლარიან კომპენსაციას ითხოვენ, დასრულდა და ამ ეტაპისათვის რეგისტრირებულია 160,000 ადამიანი. 1 ივლისის მდგომარეობით 104,547 თვით დასაქმებულმა 300 ლარიანი კომპენსაცია უკვე მიიღო, 200 ლარიანი კომპენსაცია კი გაცემულია ამ დროისათვის 125,165 დასაქმებულზე. ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის სოფელ თელავში თხილის მიმღებ გადამამუშავებელი და შემნახველი ახალი საწარმო ამოქმედდა. საქართველოს პარლამენტმა ეროვნული ბანკის 2020-2021 წლის ანგარიშგების აუდიტის განხორციელებისათვის აუდიტორი შეარჩია, გარე აუდიტს აუდიტორული კომპანია KPMG ჩაატარებს. პანდემიის მიუხედავად საქართველოს საზღვაო ნავსადგურებსა და ტერმინალებში ტვირთების და კონტეინერების გადამუშავების ჯამური მაჩვენებელი გაზრდილია. ეკონომიკის სამინისტროს ოფიციალური მონაცემებით 2020 წლის იანვარ-აპრილში ნავსადგურებმა და ტერმინალებმა 5,900,000 ტონა ტვირთი გადაამუშავეს. პანდემიის პერიოდში ქვეყანაში სატრანსპორტო დარგების მიერ გადაყვანილი მგზავრების რაოდენობა ამასობაში მნიშვნელოვნად შემცირებული. იანვარ-აპრილში სატრანსპორტო დარგებში 80,600,000 მგზავრს მოემსახურნენ. ახლა აქ მთელი საქართველოს მასშტაბით TBC Pay-ის სწრაფი გადახდის აპარატებიდან TBC-ის ნებისმიერ ანგარიშზე თანხის შეტანის საკომისიო გადასახადს სრულად აუქმებს. შტატებში კორონავირუსის საწინააღმდეგო 4 ვაქცინის კლინიკური გამოცდები იწყება. NDTV-ის ცნობით შესაბამისი ნებართვა ვაქცინების შემქმნელმა შტატების საკობის და მედიკამენტების კონტროლის ადმინისტრაციისაგან უკვე მიიღო. შტატების ჯანდაცვის დეპარტამენტის განცხადებით, ტრამპის ადმინისტრაციამ პრეპარატი რემდესივირის დიდი ოდენობის მარაგები შეიძინა. ჯანდაცვის დეპარტამენტში თქვეს, რომ ადმინისტრაციის მხრიდან გილიადისაგან რემდესივირის 500,000 დოზის შეძენის შეთანხმება გაფორმდა. თურქული მედიის ინფორმაციით, თურქეთში იანვარ-მაისის პერიოდში ექსპორტის მოცულობამ $3,600,000,000 მიაღწია, თუმცა წინა წლის იგივე პერიოდს თუ შევადარებთ, ეს 20%-იანი კლების მაჩვენებელია.
დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და ვიდრე სხვა თემებზე გადავალ, მინდა რომ ელიზაბეთ რუდის ქართულ ენაზე გამოქვეყნებულ გამომსამშვიდობებელ ვიდეოს გამოვეხმაურო, რომლითაც მან საქართველოში დიპლომატიური მისია დაასრულა და საპასუხოდ მადლობა მინდა უთხრა მას ბიზნეს მედიასთან თანამშრომლობის, რესპონდენტობისათვის, ძალიან საინტერესო საუბრისათვის და ეთერში და მის მიღმა გაზიარებული ინფორმაციისათვის. თავად მისი ვიდეო მიმართვა კი ქართულ ენაზეა ჩაწერილი, სადაც ის ამბობს, რომ საქართველოს ყოველთვის განსაკუთრებული ადგილი ექნება მის გულში. ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში კი ჩვენ ერთობლივი ძალისხმევა გავხსნით ახალ გამოწვევასთან COVID-19-თან გასამკლავებლად. საქართველოს რეაგირება პანდემიაზე შთამბეჭდავია და ამერიკის შეერთებული შტატები გაგრძელებს საქართველოს ეკონომიკის გაჯანსაღების მხარდაჭერას მომდევნო თვეების განმავლობაში. ძალისხმევა არ დავიშურე, რომ საქართველოს თითოეული კუთხე მომენახულებინა. გამაუცა საქართველოს მთების, ტყეების და მდინარეების სილამაზე. ვნახე მზის ჩასვლა შავი ზღვის სანაპიროზე ბათუმში და მოვისმინე ბუბულის გალობა ვაშლოვანის სტეპში. მე შემიყვარდა უძველესი მელოდიები, რომლებიც საქართველოს ტრადიციების სიმბოლოა და ახალი სიმღერები, რომლებიც მის ენერგიულ აწმყოს განასახიერებს. ყველაზე მეტად კი მენახსოვრება ქართველი ხალხის სიტყვა და სიკეთე. საქართველოს ყოველთვის ექნება განსაკუთრებული ადგილი ჩემს გულში. გულწრფელად გისურვებთ ჯანმრთელობას, ერთიანობას და წარმატებულ დემოკრატიულ მომავალს. მადლობა თანამშრომლობისთვის კიდევ ერთხელ. ერთიც ვიდრე გადავალთ ავიაციაზე, არადა დარწმუნებულია რომ ელოდებით ამ თემის ამ ეთერში მათ შორის გამოხმაურებას იმ ფონზე რომ გუშინ ერთ-ერთი ნომერი პირველი საკითხი იყო, რომთან დაკავშირებითაც მოკითხვაც და მსჯელობაც არ ცხრებოდა. მსოფლიო ბანკის აღმასრულებელ დირექტორთა საბჭომ ქვეყანაში ეკონომიკური მართვის და კონკურენტუნარიანობის განვითარების პოლიტიკის ღონისძიებებისათვის დამატებით 45 მილიონი ევროს ოდენობის დაფინანსება დაამტკიცა და მსოფლიო ბანკის მიერ გავრცელებულ რელიში განმარტებულია, რომ მსოფლიო ბანკის დამატებითი დაფინანსება საქართველოს მთავრობას COVID-19 პანდემიის ზემოქმედებით გამოწვეული მოულოდნელი ფინანსური დეფიციტის შევსებაში დაეხმარება. ამ რთულ პერიოდში ჩვენ, როგორც ძლიერი პარტნიორი, გვერდში უდგევართ საქართველოს და მხარს უჭერთ მთავრობის მიერ განხორციელებულ სწრაფ და ეფექტურ ანტიკრიზისულ ზომებს, რომლის მიზანია ადამიანთა სიცოცხლის გადარჩენა, მათი საარსებო საშუალებების დაცვა, COVID-19-ის ეკონომიკური შედეგების შემსუბუქება და ეკონომიკური რეფორმების მძლავრი ტენდენციის შენარჩუნება. მაშინ, როდესაც საქართველოს მიერ დაწესებულმა შეზღუდვებმა ვირუსის გავრცელება წარმატებით შეაკავეს, ქვეყანას სხვა ბევრი სახელმწიფოს მსგავსად ფისკალური და ეკონომიკური ხარჯების გაღება მოუწია. მსოფლიო ბანკის მიერ გამოყოფილი ეს დამატებითი ფინანსური სახსრები ქვეყნისთვის კრიტიკულად დროული და აუცილებელი დახმარებაა. მსოფლიო ბანკის ჯგუფში განმარტავენ, რომ დამატებითი ფინანსური დახმარება დაკავშირებულია ეკონომიკური მართვის და კონკურენტუნარიანობის განვითარების პოლიტიკის ღონისძიებისათვის მანამდე გამოყოფილ 45 მილიონის ევროს ოდენობის დაფინანსებასთან, რომელიც მსოფლიო ბანკის აღმასრულებელ დირექტორთა საბჭოს მიერ 2020 წლის მარტშია დამტკიცებული. საერთო მიზანი კი იმ რეფორმების ხელშეწყობა, რომლებიც სამუშაო ადგილების შექმნის, ეკონომიკური ინკლუზიურობის ზრდის და მედეგობის შენარჩუნებისკენ არის მიმართული. ყურადღება გამახვილებულია თავის მხრივ სახელმწიფო რესურსების გამოყენების ეფექტურობის გაუმჯობესებაზე, უფრო კონკურენტული ბაზრების ხელშეწყობაზე, ფინანსური სექტორის დივერსიფიკაციაზე, მასწავლებლის მუშაობასა და ანაზღაურების გაუმჯობესებაზე და ინვესტიციების ხელშეწყობის გაძლიერებაზე. ეს ფინანსური დახმარება განვითარების პოლიტიკის ღონისძიებების ფარგლებში გათვალისწინებული სამეტაპიანი საკრედიტო ოპერაციების რიგით მეორე ტრანშია. ის მსოფლიო ბანკის მხრიდან ქართული ხალხისთვის გაწეული მხარდაჭერის ნაწილი არის, რომელიც COVID-19 პანდემიის ეკონომიკურ გავლენას შეამსუბუქებს. პირველი საკრედიტო ოპერაცია 80 მილიონი დოლარის ოდენობის ფინანსური დახმარების პაკეტი იყო, რომელიც ჯანმრთელობისა და სოციალურ სფეროებზე სწორედ COVID-19-ის ზემოქმედების შემცირების მიზნით სწრაფი დახმარების მექანიზმის საშუალებით გაისცა. ეს მეორე ტრანში უკვე გითხარით რაც არის და მესამე ტრანში ფოკუსირებული იქნება იქ მცირე მიკრო და საშუალო საწარმოების დახმარებაზე და სამუშაო ადგილების შენარჩუნებაზე, რომელზეც COVID-19-ის პანდემიამ თავის მხრივ იქონია უარყოფითი გავლენა. და თემა, რომელიც დავაანონსეთ, ეს ვიზიარის გასვლა
არ გასulis, თუ ბაზის დარჩენა არ დარჩენის საკითხი არის. მისი ბაზის დროებით დახურვის შესახებ გუშინ მთელი დღის განმავლობაში სოციალურ ქსელში ნებათა ხელვა არ ცხრებოდა და არა მხოლოდ სოციალურ ქსელში. ინფორმაცია პრინციპში პოპულარობა სწორედ მაინც Facebook-იდან შეიძინა. შემდეგ იყო მთავრობის წარმომადგენლების მხრიდან კომენტარები ამ საკითხზე და ახლა უკვე დადასტურებულად შეგვიძლიათ თავად ვიზიარის ხელმძღვანელობის მხრიდან გაკეთებული კომენტარების საფუძველზე გითხრათ ის, რას გეგმავს კომპანია საქართველოში, კონკრეტულად კი ქუთაისში. არსებული ბაზა დროებით დაიხურა, თუმცა რა შედეგს მოუტანს ეს ქვეყანას, სად განთავსდება ორი ავიახომალდი და რატომ მიიღო კომპანიამ ეს გადაწყვეტილება? ამ ყველა დანარჩენი დეტალის მოძიებას ნინი ლონგურაშვილი ცდილობდა და შეეცადა რომ მიიღო კითხვებზე პასუხი. სიუჟეტიც მოგვიმზადა საქმიანი მაყურებლისათვის და მოდით ვნახოთ ქრონოლოგიურად, როგორ განვითარდა მოვლენები, რა კომენტარები კეთდებოდა გუშინ და რა გავლენა შეიძლება ამ პროცესებმა ქვეყანაზე და მის ტურისტულ პოტენციალზე იქონიოს. უნგრულმა ავიაკომპანია ვიზიარმა ქუთაისის აეროპორტში არსებული ბაზა დროებით დახურა. დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია ბაზის მუშაობას მხოლოდ რეგულარული საჰაერო მიმოსვლის აღდგენის შემდეგ აღადგენს. კომპანიის გადაწყვეტილების შესახებ BMG ვიზიარის კორპორატიული კომუნიკაციების უფროს ანდრას რადოს ესაუბრა. ჩვენ შევაჩერეთ ოპერაციები ქუთაისის ბაზიდან. ამ ეტაპზე ჯერჯერობით საკმაოდ ადრეა იმისთვის, რათა ჩვენი შემდგომი გეგმების შესახებ ვიმსჯელოთ. ჩვენ ვაკვირდებით მოვლენების განვითარებას, თუმცა ამ ეტაპზე მე თქვენთვის არაფრის დადასტურება არ შემიძლია. ჩვენ დროებით ვაუქმებთ ქუთაისის ბაზას და მას შემდგომი მითითებების მიღების შემდეგ აღვადგენთ. ყველა ადამიანი, რომელიც ქუთაისის ბაზაზე იყო დასაქმებული, შეინარჩუნებს სამსახურს და ჩვენ ამჟამად ჩვენს ქსელში ვეძებთ შესაბამის სამუშაო ადგილებს, რათა მათ შევთავაზოთ. რამდენი ხანი დარჩება ქუთაისის ბაზა დახურული, ამაზე პასუხი არ არის. მოვლენების განვითარების შესაბამისად მოხდება ბაზის ხელახლა გახსნაც. ავიაკომპანიამ ქუთაისის ბაზაზე მყოფი ხომალდების რელოკაცია უკვე მოახდინა. თუმცა ანდრას რადომ ისიც აღნიშნა, რომ უკვე რამდენიმე თვე არაც ეს თვითმფრინავები ქუთაისის ბაზაზე აღარ არის. ვიზიარის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს სოციალურ ქსელში ვნებათა ხელვა მოჰყვა. მივყვეთ ქრონოლოგიურად. თავდაპირველად Facebook-ში ევროპული საქართველოს წევრმა დეპუტატმა გიორგი კანდელაკმა პირად გვერდზე დაწერა, რომ მისი ინფორმაციით ავიაკომპანია ვიზიარი ქუთაისის ბაზას აუქმებდა. უნგრული დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიის საქართველოდან გასulis თაობაზე ინფორმაცია მალევე უარყო ეკონომიკის მინისტრმა. ვიზიარი არ გადის საქართველოს ბაზრიდან, ვიზიარი რჩება ჩვენი მოსახლეობის ერთგული, თუმცა აქ არის წმინდა ტექნიკური საკითხი, ანუ მარტივად რომ ვთქვათ, სადგომზე სად ეყენება ხომალდი. ეკონომიკის მინისტრის ამ განცხადებამ ბუნდოვანება დატოვა. არ იყო მკაფიო პასუხი, ხურავს თუ არა ავიაკომპანია ქუთაისში განთავსებულ ბაზას. ამის შემდეგ ვრცელდება თავად ავიაკომპანიის სპეციალური განცხადება, სადაც ისინი ოპერირების გაგრძელებაზე ამახვილებენ ყურადღებას. არც ავიაკომპანიის მიერ გავრცელებულ განცხადებაში იყო მკაფიო პასუხი, ხურავს თუ არა ის ბაზას. ვიზიარი აქტიურად აკვირდება გლობალურ და ლოკალურ ეპიდსიტუაციას, ითვალისწინებს საქართველოს მთავრობის რეგულაციებს და განაგრძობს ქვეყანაში ოპერირებას. ვიზიარი 2012 წლიდან მუშაობს საქართველოს საავიაციო ბაზარზე და კიდევ უფრო გაფართოვდა 2016 წელს ბაზის დაარსების შემდეგ. ვიზიარი ერთ-ერთი წამყვანი ავიაკომპანია გახდა საქართველოში, რომელმაც 2.5 მილიონზე მეტი მგზავრის გადაყვანა უზრუნველყო, რამაც მნიშვნელოვნად შეუწყო ხელი ტურიზმის გაძლიერებას ბოლო წლების განმავლობაში. ვიზიარი საქართველოს მთავრობისგან ფრენების აღდგენასთან დაკავშირებით ოფიციალურ შეტყობინებას ელოდება. იქამდე, სანამ საქართველო ფრენის უფლებას არ მისცემს, ქუთაისის ბაზა დროებით დახურულია. ეკონომიკის მინისტრი ამბობს, რომ ავიაციის ინდუსტრია სირთულეების წინაშეა, შესაბამისად, ყველა ცდილობს ხარჯების შემცირებას და თვითმფრინავების გადაჯგუფებას, რაც წმინდა ტექნიკური საკითხია. ტექნიკურ საკითხთან კავშირს უარყოფს საავიაციო საკონსულტაციო ჯგუფის ხელმძღვანელი. გიორგი მოლოდინაშვილი ამბობს, რომ ეს არ არის მხოლოდ ტექნიკური ნაწილი. ეს არის კომპლექსური პროცესი და ის შეეხება იმ 150 სამუშაო ადგილს, რომელიც ვიზიარის ოპერირების დროს ქუთაისში არსებობდა. მე გამივლია ეს პროცესი, როდესაც ვიზიარი ხსნიდა ბაზას, ეს არ არის ტექნიკური პროცესი, ეს არის გაცილებით კომპლექსური პროცესი, ეს არის დაკავშირებული ადამიანური ფაქტორის მობილიზაციასთან, ეს არის დაკავშირებული ინვესტიციასთან, იმიტომ რომ როდესაც ვიზიარმა აქ დააბაზირა ორი საჰაერო ხომალდი, მან ჩადო ინვესტიცია. პრაქტიკულად როგორც აღმოჩნდა, ავიაკომპანია შეიქმნა. მე მაინც იმედი მაქვს, რომ არ მოხდება ამის გაუქმება, მიუხედავად იმისა, რომ გაცხადდა და მე მაინც მგონია, რომ გარკვეული შესაძლებლობა მოვალაპარაკებების
მოლაპარაკების არსებობს და ვიზიარის მხრიდანაც და ჩვენი მხრიდანაც იქნება ამის ცდილობა და გაგრძელდება ეს თანამშრომლობა, თუმცა თუ გაუქმდა ეს ბაზა, ესეთი ადვილი არ იქნება მისი უკან დაბრუნება. ბაზის დახურვის შემდეგ მისი დაბრუნება მარტივი არ იქნება. ეს დაკავშირებულია ხარჯებთან და იმ ინვესტიციასთან, რომელიც ბაზირებულ თვითმფრინავებში ჩაიდო. ორი ხომალდის ღირებულება დაახლოებით 140 მილიონი ამერიკული დოლარია. თვითმფრინავების ღირებულება, რომელიც აქ იყო ბაზირებული, ჩემი ინფორმაციით დაახლოებით 60-დან 70 მილიონამდე მერყეობს, მაგრამ ეს ინვესტიცია პირდაპირ არ ჩადებულა, რა თქმა უნდა, საქართველოს ეკონომიკაში, ესეც უნდა მოიღოთ მხედველობაში. ვიცით, რომ ვიზიარი აპირებს აბუ-დაბიში ახალი ავიაკომპანია, პრაქტიკულად გახსნა ახალი ავიაკომპანია და მე ვეჭობ, რომ ამ თვითმფრინავებს თუ კიდევ ამბობ, თუ ბაზა დაიხურა, ამ თვითმფრინავების რელოკაცია მოხდება აბუ-დაბიში და პერსონალიც გარკვეულწილად პერსონალის გადაჯგუფებაც მოხდება ახალ ლოკაციებზე. ავიაციის ინდუსტრიის პროფესიონალები ამბობენ, რომ პანდემიური კრიზისის დროს საქართველოს უნდა ეწარმოებინა მოლაპარაკებები ნებისმიერ ავიაკომპანიასთან და მათ შორის ვიზიართან. 30 ივნისს ევროკავშირმა ოფიციალურად დაასახელა ქვეყნები, რომლებისთვისაც 1 ივლისიდან საზღვრებს ხსნის. სიაში სულ 14 ქვეყანაა და მათ შორის საქართველოც. რატომ არ შეუძლია საქართველოს მწვანე ქვეყნებს გაუხსნას ცა? იქნებ ვიზიარს აღარ მიეღო გადაწყვეტილება ბაზის დროებით დახურვაზე. საკითხზე თამუნა თანდაშვილი გპასუხობს. ამ მოცემულობაში ჩვენთვის ორივე აეროპორტი არის მნიშვნელოვანი, რომ მდგრადად განვითარდეს და ბაზის დროებით შეჩერება არ ნიშნავს ავიამიმოსვლის შეწყვეტას და ვიზიარის მიერ იმ გადაწყვეტილების მიღებას, რომ თქვა საქართველოში ფრენები აღარ განახორციელოს. უბრალოდ ტექნიკურად ის ბაზა, ის ავიახომალდები, რომლებიც რეგისტრირდებოდნენ საქართველოში, როგორც ჩანს, კომპანიამ გადაწყვიტა, რომ უტილიზაციის თვალსაზრისით აფრინოს იმ ქვეყნებში, სადაც ეხლა რეალურად საზღვრები გახსნილია და შეუძლიათ ოპერირება. 2019 წელს საქართველოში მოქმედი ავიაკომპანიები 5.112.022 მგზავრს მოემსახურნენ. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს მონაცემებით 2019 წელს გადაყვანილი მგზავრების რაოდენობით პირველ ადგილზე ვიზიარი იყო. შარშან ევროპულმა ავიაკომპანიამ 825.290 მგზავრი გადაიყვანა, რაც ბაზრის 16% შეადგენდა. საქართველოში მოქმედი ავიაკომპანიების პირველი ათეული გადაყვანილი მგზავრების რაოდენობის მიხედვით კი ასე გამოიყურება. კომერციული თვალსაზრისით კომპანიამ სწორი გადაწყვეტილება მიიღო თვითონ ვიზიარმა ავიაკომპანიამ, იქიდან გამომდინარე, რომ კიდევ ერთხელ გააჭინაურეს ფრენების აღდგენა, კომერციული თვალსაზრისით არ უღირდა ამ კომპანიას და არც ჩვენს შემთხვევაში, ჩვენც რო გქონდეს ბაზა საქართველოში, რა თქმა უნდა, გაიწვევდნენ ამ თვითმფრინავებს და მიმართავდნენ იმ წერტილებს, საიდანაც შეძლებს უკვე ავიაკომპანია ფუნქციონირებაში მოიყვანოს თავისი ავიახომალდები. ლოგიკურია. უნგრული დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია ვიზიარი საქართველოს ავიაბაზარზე 2012 წელს შემოვიდა და მხოლოდ ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან დაფრინავდა. ამასობაში უკრაინის საერთაშორისო ავიახაზები Flyaway ივლისი-აგვისტოს ფრენების განრიგს აქვეყნებს, სადაც შეგვიძლია აგვისტოში კიევიდან ბორისპოლის საერთაშორისო აეროპორტიდან ფრენებს შეასრულებს როგორც თბილისის, ასევე ბათუმის მიმართულებით. ავიაკომპანია საქართველოს ავიაბაზარზე 1 ივლისიდანაც გეგმავდა ოპერირებას, თუმცა საქართველოს მთავრობამ საერთაშორისო რეგულარულ ფრენებზე შეზღუდვა 1 აგვისტომდე გაახანგრძლივა. თავად უკრაინა საერთაშორისო რეგულარული ფრენებისთვის ღია არის და ქვეყანა რეგულარული ფრენების აღდგენას ეტაპობრივად ცდილობს. ქვეყანაში მოქმედი რეგულაციის თანახმად კი უკრაინაში მწვანე ზონის ქვეყნებიდან ჩასული მგზავრები სავალდებულო კარანტინისგან ან თვითიზოლაციისგან თავისუფლები არიან და ის ქვეყანაში გადაადგილებას სასაზღვრო გამშვები პუნქტების გავლით თავისუფლად ახერხებს. ხოლო წითელი ზონის ქვეყნებიდან ჩასული მგზავრი უკრაინაში სავალდებულო 14 დღიან კარანტინს ექვემდებარება. ისიც უნდა ვთქვათ, რომ საქართველოს მწვანე ზონაში მყოფი ქვეყანა არის უკრაინისთვის და შესაბამისად საქართველოსდან უკრაინაში ჩასული მგზავრი თერმოსკრინინგის შემდეგ სურვილის
მისამებრ შეძლებს გადაადგილებას. ევროპული საჰაერო კოსმოსური კომპანია Airbus-ი კი ამბობს, რომ 2021 წლის ზაფხულამდე დაახლოებით 15,000 სამუშაო ადგილის შემცირება აქვს გეგმაში. ბოლო თვეებში კომერციული ავიაციის სექტორში საქმიანობა ინდუსტრიაში უპრეცედენტო კრიზისის ფონზე დაახლოებით 40%-ით შემცირდა. კომერციული თვითმფრინავების წარმოების მოცულობა ადაპტირებულია ამ პირობებთან, ამბობს კომპანია პრეს-რელიზში. თავად კომპანიაში ვარაუდობენ, რომ საჰაერო მიმოსვლა პანდემიური მაჩვენებლის მინიმუმს 2023 წლამდე ვერ დაიბრუნებს. შესაბამისად, Airbus-ი იძულებული გახდა, რომ სამუშაო ადგილები შეემცირებინა. ყველაზე მეტი დასაქმებული შემცირება გერმანიას მოუხდა 5100 ადამიანი, საფრანგეთის შემთხვევაში 5000 ადამიანი კარგავს სამსახურს და 2020 წლის დასაწყისიდან შეგვიძლია ვთქვათ, რომ Airbus-ის აქციები უკვე 50%-ზე მეტად არის გაუფასურებული. ასეთი ვითარება ავიაციაში საქართველოში და არა მხოლოდ. და ვიდრე ბიზნეს სიახლეებზე გადავალ ტურიზმის შემდგომ სოფლის მეურნეობის თემაც მინდა რომ მცირე მიმოხილვით შემოგთავაზოთ აი ესეთის ანალიტიკაზე დაყრდნობით, რომლის თანახმადაც სოფლის მეურნეობაში სახელმწიფო დაფინანსება გაზრდილია, თუმცა სექტორი მაინც მცირდება წილობრივად. 2019 წელს სოფლის სატყეო და თევზის მეურნეობის წილი ნომინალურ მთლიანში და პროდუქტში იყო 7.2%, რაც 2018 წლის მაჩვენებას სულ მცირედით ჩამოუვარდება, მაშინ 7.8% წილი ეკავა, თუმცა თანხმდრაშია ბოლო 5 წლის ზოგად ტენდენციასთან, როცა საშუალოდ მთლიანში და პროდუქტის 7.8%-იან ნიშნულთან იყო დაახლოებით დაკავშირებული. ნომინალურად 2019 წელს 2018 წელთან შედარებით სოფლის მეურნეობის გამოშვება 4%-ით არის გაზრდილი. რეალურად კი სოფლის სატყეო და თევზის მეურნეობის წილი 2019 წლის მთლიანში და პროდუქტში იყო 7.4%, რაც 2018 წლის მაჩვენებელთან შედარებით დაბალი არის. სექტორების გამოშვებას რეალური გამოშვება წლიურად 4%-ით შემცირებას აჩვენებს. თუმცა სასოფლო სამეურნეო პროდუქციის გაყიდვებიდან მიღებული შემოსავლის წილი შინამეურნეობების მთლიან შემოსავლებში 2018 წელთან შედარებით გასულ წელს შეცვლილი არ იყო და 5.9%-ს უტოლდებოდა. ეს ნიშნავს, რომ თვეში საშუალოდ იყო 60 ლარი და 30 თეთრი. საშემოდგომო და საგაზაფხულო ნათესების ფართობი 2019 წელს შემცირდა და მან შეადგინა 203,000 ჰექტარი, როცა იგივე მაჩვენებელი 2018 წელს იყო 207,100 ჰექტარი. აი რაც შეეხება ბოსტნეულის წარმოებაზე, ცალკე გავყვეთ ახლა მიმართულებებს. ჯამში ის 13%-ით გაიზარდა. ყველაზე დიდი ცვლილება კი კომბოსტოს, პომიდურის და ნივრის წარმოებაშია დაფიქსირებული. კომბოსტოს ყვავილოვანი კომბოსტოსა და ბროკოლის წარმოება 58%-იან ზრდას აჩვენებს. პომიდურის შემთხვევაში 21%-იანი ზრდა არის. ნივრის წარმოება პირიქით შემცირდა 58%-ით და ფასებზეც აისახა, როცა ბაზარს დეფიციტი დაუდგა, ფასი ნიორზე იყო ოქროსას გატოლებული ლამის. ხილს რაც შეეხება, იგულისხმება ამაში ყურძენი და ციტრუსებიც, აქ 2%-იანი შემცირებაა წარმოებისა. მართალია ხილის მთლიანი წარმოება იკლებს, თუმცა ყურძნის იყო 13%-ით გაზრდილი. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ სხვა დანარჩენი ხილის წარმოება კიდევ უფრო მეტად შემცირდა. მკვეთრი შემცირება იყო თესლოვანი და კურკოვანი ხილის და ციტრუსის წარმოებაში, თუმცა თხილის სუბტროპიკული და კენკროვანი ხილის წარმოება გაიზარდა. საერთო ჯამში შეიძლება ვთქვათ, რომ 2019-ში 2018-თან შედარებით მემცენარეობაში მნიშვნელოვანი ცვლილებები არ მომხდარა. 2019-ს არ შეცვლილა მაგალითად ხორბლის და რძის პროდუქტების თვითუზრუნველყოფის კოეფიციენტი შესაბამისად იყო 80%, 81% და 15%, თუმცა 2018 წელთან შედარებით სასოფლო სამეურნეო პროდუქტების უმეტესობის შემთხვევაში თვითუზრუნველყოფის კოეფიციენტი არის შემცირებული. ყველაზე დიდი კლება დაფიქსირდა ცხვრის და თხის ხორცის წარმოებაში გასულ წელს, სადაც თვითუზრუნველყოფის კოეფიციენტი 294%-დან 158%-მდეა შემცირებული. ერთადერთი პროდუქტი, რომლის თვითუზრუნველყოფის კოეფიციენტიც 2019 წელს შარშან გაიზარდა, ეს ბოსტნეულია. 2018-ში იყო 59% და 2019-ში 62%-ს უტოლდებოდა. ეს არის ანალიტიკა გასული წლისა. წლევანდელ წელს ამ მონაცემებს კიდევ უფრო მეტი გადაფასება მოჰყვება ალბათ იმ რეალობაში, როდესაც თვით საკმარი პროდუქტის შექმნაზე აქცენტი პანდემიურ რეალობაში ყველა მხრიდან გაკეთდა. სხვა დანარჩენ სიახლეებზე კი უკვე მოგიყვებით ბიზნესის სკოლაში. ამბები ასეთია, ვარნიკა აგროს აქტივები გაყიდულია, საპარტნიორო ფონდი ლურჯი მოცვის პროექტს ახალ ინვესტორთან ერთად გააგრძელებს. მერია მეტრო გოცირიცის რეაბილიტაცია რეკონსტრუქციას იწყებს და პროექტის ღირებულება $1 მილიონ აჭარბებს. ამტვრებადი და აალებადი, ასევე ნიადაგის დამაბინძურებელი მასალების წარმოება, დამუშავების და რეალიზაცია განთავსებისათვის 2021 წლის 1 იანვრიდან კონკრეტული ადგილები განისაზღვრება.
ასის განვითარების ბანკმა ხელი მოაწერა კონტრაქტს სრულად ავტომატიზებული მაღალი წარმადობის ეგრეთ წოდებული PCR ტესტებისათვის საჭირო აღჭურვილობის შესაძინად ქვეყანაში პანდემიის გავრცელების შეჩერების ღონისძიებების გატარებისათვის. EDB-ის ინფორმაციით აღჭურვილობას, რომლის ღირებულებაც 440,000 ევროა, საქართველოს კომპანია როშე დიაგნოსტიქს თურქი მიაწვდის და ის დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს გადაეცემა. აღჭურვილობის შეძენა გრანტის თანხით მოხდება მიმდინარე ტექნიკური დახმარების ფარგლებში. 2019 წლის კორონავირუსის დაავადების გავრცელების პრევენციისა და სხვა გადამდებთ დაავადებათა შესაძლო გავრცელების შეჩერების რეგიონული ხელშეწყობა ამ გრანტის მიზანი და თანხა დაემატება COVID-19-ის აქტიური საპასუხო და ხარჯვითი დახმარების პროგრამის ფარგლებში ბანკის დირექტორთა საბჭოს მიერ 28 მაისს დამტკიცებულ $100 მილიონ სესხს, რომელიც საბიუჯეტო დახმარებას გაუწევს მთავრობას დააფინანსოს კომპლექსური ანტიკრიზისული გეგმა. ელიავას ბაზრობის მეპატრონეებს გადაწყობა მოუწევთ. ბაზრობის ერთ ნაწილში, რომელიც საცხოვრებელ ზონად არის მიჩნეული, ჯართის, მეორადი საბურავების, ადვილად აალებადი ან ექსპლუატაციიდან გამოსული სატრანსპორტო საშუალებების გაყიდვა იკრძალება. ადგილები, სადაც მსგავსი პროდუქციით ვაჭრობა იქნება დაშვებული, სპეციალურად უნდა მოეწყოს, გადაიხუროს, შემოისაზღვროს და ასე შემდეგ. დაცული უნდა იყოს ყველა ის პირობა, რაც კანონმდებლობით იქნება განსაზღვრული. 1 იანვარი 2021 წლისაკი სწორედ ის დროა, როცა უკვე სრულად გადაეწყობა რეალობა. ამ დრომდე აქვთ და შესაბამისად თბილისში აალებადი და სამშენებლო მასალებით მოვაჭრო კომპანიებს თუ ბაზრებს, რომ კანონს მოერგონ და შესაბამისი ადგილებიდან გაიტანონ მსგავსი პროდუქტი. მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ობიექტი თავის მხრივ არის ელიავას ბაზრობა, რომელიც თბილისის მერიაში გუშინდელ მთავრობის ხდომაზეც ისაუბრეს. როგორ მოუწევთ გადაწყობა ბაზრობებს, შესაბამისი დადგენილება ეს საკრებულოს მხრიდან უკვე დამტკიცებულია. ჩვენ გვინდა რომ ამ ადამიანებს, ვინც ამ მიმართულებით მუშაობს, კონდეთ გარკვეული დრო იმისთვის, რომ მოემზადონ, რომ ეს კანონი აღასრულონ. უშუალო კომუნიკაცია ამ ადამიანებთან, ამ ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებთან, რომ მივცეთ მითითებები თუ როგორ უნდა მოხდეს წესების დაცვა, იმიტომ რომ 2021 წლის 1 იანვრიდან ამას მოყვება ძალიან მკაცრი კონტროლი. ეს ლოკაცია ამისთვის შესაძლებელია გამოყენებული იქნეს, მაგრამ აქ უნდა იყოს მხოლოდ დახურული ტიპი. მაგრამ ელიავას ბაზრობას ახლა თქვენ შეიძლება პირობითად დაარქვათ. ელიავას ბაზრობა შემოსაზღვრული არის ფუნქციური ზონირებით, გენერალური გეგმით, მაგრამ სამწუხაროდ პრაქტიკულად ახლა ჩვენ რო ადგილზე გავიდეთ, ამ ზონირებას გაცდენილი არის გარკვეული საქმიანობა. ჩვენი წესი, რომელიც დაამტკიცა საკრებულომ, ზონირების მიხედვით განსაზღვრავს. მაგალითად, საცხოვრებელი ზონა, აი მაგალითად აგლაძის ქუჩიდან ზემოთა ნაწილში იწყება საცხოვრებელი ზონა. საცხოვრებელ ზონაში საერთოდ არ შეიძლება გარკვეული ტიპის პროდუქციით რეალიზაცია. იმ წესების მიხედვით, რომელიც ჩვენ დავამტკიცეთ. სანამ ამ წესებს დავამტკიცებდით, ეს დარღვევად არ ითვლებოდა. სატრანსპორტო პოლიტიკა კიდევ ერთი თემა იყო გუშინდელ მთავრობის ხდომაზე. კახკალაძემ თქვა, რომ არჩეულია კომპანია, რომელიც მეტრო გოცირძის რეაბილიტაციას მოახდენს და ამბობს, რომ დიდი ხანია მიმდინარეობს ვარკეთილის მეტროს პროექტირება, რომელიც 2 წლის წინ ჩამოინგრა. აქამდე რატომ ვერ მოხდა ხელახალი რეაბილიტაცია? ვიცე-მერი განმარტავს, რომ ამ დრომდე შესწავლა მიმდინარეობდა, რათა საომალოდ იგივე არ განმეორდეს და ახლად რეაბილიტირებული მეტროსადგური ისევ არ დაზიანდეს და ახლიდან გასაკეთებელი არ გახდეს. ეს არის საზოგადოებრივი ტრანსპორტის განახლება მოწესრიგება, რომელიც ჩვენ უკვე დაწყებული გვაქვს და საზოგადოება ხედავს, რომ ხდება არსებული ავტობუსების პარკის ჩანაცვლება, განახლება. პარალელურად მიმდინარეობს ინფრასტრუქტურული პროექტები, სადაც გათვალისწინებულია ავტობუსებისთვის, საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის შესაბამისი საავტობუსო ზოლების გამოყოფა, რომ გადაადგილება ყველაზე სწრაფად და კომფორტულად იყოს შესაძლებელი. ასევე მეტროში ჩვენ ვაწარმოებთ მთელ რიგს რეაბილიტაციო სამუშაოებს, როგორც ინფრასტრუქტურული მიმართულებით, ასევე არსებული მეტროს ვაგონების განახლება, რეაბილიტაცია ხდება და გამოცხადებული გვაქვს საერთაშორისო ტენდერი ახალი შემადგენლობების, ახალი ვაგონების შესყიდვასთან დაკავშირებით, რომელიც ასევე უახლოეს მომავალში გვეცოდინება თუ ვინ არის გამარჯვებული. კაცრად დასჯა მოითხოვა თბილისის მერმა გუშინ კომპანიამ შენებელი 2019-ისა, რომელიც კალთის თქმით მუხიანში 1000 კვადრატული მეტრის ფართობზე სკვერის მოწყობაზე იყო პასუხისმგებელი, თუმცა ობიექტი დღეს მიტოვებული და მიგდებულია. მერმა მოადგილეს ირაკლი ბენდელიანის დაავალა, დაიბარონ კომპანია და 2 კვირა მისცენ ვალდებულებების შესრულებისათვის. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როცა თბილისის მერმა ვალდებულებების შეუსრულებლობის გამო კომპანია საჯაროდ გააკრიტიკა, მსგავსი შემთხვევა კი კვიზის ბაღის
მაგალითად მშრალი ხიდის რეაბილიტაციის კონტრაქტორების შემთხვევაშიც იყო. კალაძე ამბობს, რომ თუ კი ორ კვირაში არ იქნება პროექტი დასრულებული, მაშინ ეს კომპანია ისეთ შავ სიაში უნდა გადავიდეს, რომ ვერცერთ ტენდერში მონაწილეობა ვეღარ შეძლოს. დაიბარეთ ეს კომპანია, მიეცეთ 2 კვირის ვადა. 2 კვირის განმავლობაში თუ ეს პროექტი არ იქნება დასრულებული, შეგიძლიათ გააბრძანოთ. ეგეთ კომპანიები ვერ უნდა იღებდნენ მუნიციპალიტეტისა და გამგეობების ტენდერებში მონაწილეობას. ჩვენ გასული წლების განმავლობაში ძალიან ბევრი კომპანია გავაშავეთ. ის კომპანიები, რომლებიც არაკეთილსინდისიერად იქცეოდნენ და არავის არ მივცემთ იმის უფლებას, რომ მოსახლეობა ფეხებზე დაიკიდო. ჩვენ თავზე აღარ ვლაპარაკობ საერთოდ. რა ეს არ არის ნორმალური და ჯანსაღი დამოკიდებულება. თუ არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ კონკრეტული პროექტი განახორციელო, მაშინ არც ტენდერში არ უნდა შემოხვიდე და არ უნდა მიიღო მონაწილეობა. 70 წელზე უფრო ხანდაზმულებს ასაკობრივი პენსია 30 ლარით გაეზარდათ, ასაკობრივი ჯგუფისთვის პენსია 250 ლარს გაუტოლდა. ამის შემდეგ იანვრიდან ყველა პენსიონერისათვის პენსია იქნება 20 ლარით გაზრდილი. ქვეყანაში საბაზო ასაკობრივი პენსია ამ დროისათვის 220 ლარია და გაიმჯნა 70 წლამდე და 70 წელზე უფროსი ასაკობრივი ჯგუფების შესაბამისი პენსიების დიფერენციაცია მომავალში ჩენერჩუნდება. პარლამენტი განიხილავს ასევე მთავრობის კანონპროექტს პენსიების ინდექსაციის შესახებ, რომლის მიღების შემთხვევაში ასაკობრივი პენსია ყოველწლიურად მინიმუმ 20 ლარით გაიზრდება. ინდექსაციის ფორმულის მიხედვით პენსიის მატება დამოკიდებული იქნება ინფლაციის და ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელზე. კიდევ ერთი ცვლილება, რაც ამ კანონპროექტის მიღების შემთხვევაში მოხდება, ეს არის 70 წლამდე და 70 წელზე მყოფი პენსიონერების პენსიის დიფერენცირება. ასაკობრივი ჯგუფებისათვის წლიურად 25 ლარიანი მატებაა განსაზღვრული. ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის თელაში სოფელში თხილის მიმღებ გადამამუშავებელი და შემნახველი ახალი საწარმო ამოქმედა. საწარმო გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილეებმა შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მისიის დირექტორთან ერთად გახსნეს. გიორგი ხანიშვილი ამბობს, რომ თხილის საშრობი და სასაწყობე საწარმო ფერმერებს მოსავლის აღების შემდგომ დანაკარგების შემცირებაში და მოსავლის ხარისხის გაუმჯობესებაში დაეხმარება. თელაში მდებარე საწარმოში ჯამურად 900,000-ზე მეტი ლარის ინვესტიცია განხორციელებული, საიდანაც 500,000-მდე ლარის შეღავათიანი აკროკრედიტია. საწარმოში ჯამში 16 სამუშაო ადგილი იქმნება და ყოველწლიურად ის 200 ფერმერს მოემსახურება. ვფიქრობ, რომ ეს საწარმო არის კიდევ ერთი ნათელი დადასტურება, რომ საქართველოს გარემოს დაცვა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო მისი ხელმძღვანელობის მიერ გაცხადება იმის შესახებ, რომ ჩვენ ვაფინანსებთ ღირებულებათა სრულ ჯაჭვს რეალობაში ხორციელდება. როგორც იცით, ჩვენ ვამბობთ უკვე, რომ 200-ზე მეტი ახალი საწარმო გაიხსნა და ეს პრაქტიკულად სწორედ იმ მეტშია და ჩვენ გადავცდით უკვე 200-ეულ საწარმოს. ამ საწარმოს შეუძლია გაცილებით ეფექტურ ფასად მოემსახუროს ფერმერებს, უმაღლეს დონეზე მოახდინოს მისი გაშრობა, დამუშავება, შენახვა, რაც ერთ-ერთ თხილის ღირებულებას გაზრდის მის მდგრადობას. ჩვენ USAID-ის წარმომადგენლებს გვჯერა, რომ ეს პროექტი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია არა მხოლოდ ლაგოდეხისთვის ან კახეთისთვის, არამედ მთელი საქართველოსთვის, რადგან პირველ რიგში ჩვენ თანამშრომლობთ საქართველოს მთავრობასთან, სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან და მეორე მხრივ კერძო სექტორის წარმომადგენლებთან. კერძო ფერმერები და მეწარმეები, რომლებიც ახორციელებენ ინვესტიციებს მსგავს ინსტიტუციებში, ხელს უწყობენ თხილის ბაზრისთვის სათანადო პირობების ჩამოყალიბებას. კერძოდ, უკეთესი პროდუქციის შექმნას, მეტი შემოსავლების გენერირებას და მეტი სამუშაო ადგილების შექმნას ქართულ ბაზარზე. ასევე საჭიროებს ყურადღების გამახვილებას საქართველოსთვის COVID-19 პანდემიისგან მიყენებული ზიანის აღდგენის პროცესი, რაშიც ეკონომიკური ზრდა მთავარ როლს თამაშობს. შესაბამისად, თხილის ბაზარზე ახალი სამუშაო ადგილების შექმნა ამ პროცესში დიდ როლს თამაშობს და USAID ამით ამაყობს. ჩვენ USAID-ის და სოფლის მეურნეობის არდას პროექტების დახმარებით შევძელით, რომ გაგვეხსნა თანამედროვე თხილის საწარმო, რომელიც დაეხმარება ადგილობრივ ფერმერებს კახეთის რეგიონში თხილის მოსავლის აღებაში, მის სწორად შრობაში და შენახვაში. გაუწევს მომსახურებას როგორც ამ კომპონენტებში, ასევე დაეხმარება მათ რეალიზაცია მოახდინონ აღებული თხილის მაქსიმალურ ფასად. ადგილობრივ თუ ექსპორტის ბაზრებზე. ეს საწარმო და ძალიან მნიშვნელოვანია რეგიონის თითოეული მაცხოვრებლის თითოეული ოჯახისათვის, რომელიც დასაქმებული არის ამ სფეროში. ვინაიდან აქ მოხდება დასაწყობება, საბოლოო სახის მიცემა და უფრო მეტ ფასად გაღედვა. ეს აისახება თითოეული ოჯახის ეკონომიკაზე, თითოეული ოჯახის კეთილდღეობაზე და რეგიონის ცხოვრებაში ეს მნიშვნელოვანი წვლილს შეიტანს.
მანიკა აგროს აქტივები აღსრულების ეროვნული ბიუროს მიერ გამოცხადებულ საჯარო აუქციონზე 2019 წლის 29 ივნისს გაიყიდა. სასტარტო ფასი იყო 4.570.302 ლარი. საჯარო აუქციონზე გამოთვლილი ვაჭრობის შედეგად კი გამარჯვება ქართულმა კომპანიამ შეპს ეფკო მოიპოვა და კონკურენციის პირობებში 85 ბიჯის შემდეგ აქტივები მან შეიძინა 12.329.817 ლარად. საპარტნიორო ფონდის ვებგვერდზე ეს ინფორმაცია გავრცელებული. ვარნიკა აგრო შეგახსენებთ, რომ 2015 წელს დაარსებული კომპანია და მის მთავარ საქმიანობას ლურჯი მოცვის მოყვანა, გადამუშავება და რეალიზაცია წარმოადგენს. კომპანიის მფლობელობაში იყო ოზურგეთის მუნიციპალიტეტის დაბა ლაითურში მდებარე მიწის ნაკვეთი, ნაწილობრივ განაშენიანებული ლურჯი მოცვის პლანტაციით და გადამამუშავებელი საწარმოო ხაზით. ქვემო ქართლში გარდაბნის მუნიციპალიტეტში ზემო სამგორის სარწყავი სისტემის რეაბილიტაცია მიმდინარეობს. სამუშაოების ფარგლებში კი მონოლითური რკინა-ბეტონის წყალგამანაწილებელი არხის 2500 მეტრიანი მონაკვეთია მოწყობილი. პროექტის ფარგლებში მეორე რიგის წყალგამანაწილებელი არხი სიგრძით 2 კილომეტრია დაგეგმილი. ასევე დაგეგმილი არის წყალგამშვიდობის სხვადასხვა ზომის სიღრმისეული და ზედაპირული ფართების მონტაჟი. პროექტის ღირებულება ამ შემთხვევაში 1.775.000 ლარია. საქართველოს მელიორაცია აგრძელებს საირიგაციო ინფრასტრუქტურის მოწესრიგების სამუშაოებს. ჩვენ ახლა გვაქვს წყლის სეზონის აქტიური ფაზა. მიუხედავად ამისა, პარალელურად მიმდინარეობს სამუშაოები სამელიორაციო ინფრასტრუქტურის ადგენისა და რეაბილიტაციის მიზნით. ჩვენ ვახორციელებთ ზემო სამგორის სარწყავი სისტემის გამანაწილებელ ქსელზე სარეაბილიტაციო სამუშაოებს, რის შედეგადაც გაუმჯობესდება წყალუზრუნველყოფა დაახლოებით 400 ჰექტრამდე ფართობზე. დაზიანებული იყო შიგებაში არხები და დანაკარგი იყო ძალიან ბევრი. ფაქტობრივად მოსახლეობა კონფლიქტურ სიტუაციაში იყო ერთმანეთთან. ნათესავები რომ ყველას ერთი პერიოდი აქვს, რომ მორწყას აეხლა და რომ არ წდებოდა არავის და ამ ახალი არხით გაუმჯობესდება მომსახურება და ყველას გაწდება ეს წყალი. რამდენიმე წუთში საქმიანი დილას ეთერში კი ლევან თაღიაშვილი შემოგვერთება და კიდევ ერთ კომპანიას გაგოცნობს, რომლითაც პანდემია და ის დრო ზრდის და განვითარებისათვის კარგი შესაძლებლობა აღმოჩნდა. ბესო კაჭარავას ფოსტრედის დამფუძნებელს უმასპინძლებთ საქმიანი დილას ეთერში რამდენიმე წუთში. კიდევ ერთი კომპანია, რომელმაც პანდემია ზრდის და განვითარებისთვის გამოიყენა. ის ფილმის და რეკლამის პროდაქშენ კომპანიასთან მუშაობს და სწორედ მასთან ერთად მიმოიხილავს ინდუსტრიის მდგომარეობას. ლევან თაღიაშვილი, რომელიც პოსტრეთის დამფუძნებელს უმასპინძლებთ, მოგყვება უფრო მეც ჩვენ სტუმართან ერთად, როგორ გადაიარეს ეს პანდემიური პერიოდი და რა სიახლეები აქვს კომპანიაში. ლევან, მოგესალმებით. მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. BMG Cloud ცდილობს მოძებნოს ის ადამიანები, რომლებმაც პანდემია და ლოკდაუნი ისე გამოიყენეს როგორც შესაძლებლობა. პოსტრედი, რომელიც ექსპერიმენტალურ მუსიკასა და დიზაინს ქმნის,
ქმნის არტისტებს ეხმარება ისტორიების უკეთ მოყოლაში, ანუ ეგრეთ წოდებულ storytelling-ში და სარეკლამო ინდუსტრიაში საკმაოდ წარმატებული პროდუქტებიც აქვს შექმნილი. როგორ გამოიყენეს ზრდისთვის ლოკდაუნის პერიოდი პოსტრედმა და რა ელის სარეკლამო ინდუსტრიას მისი დამფუძნებელი ბესო კაჭარა უგეთყვის დილომშვიდობის მადლობა სტუმრობისთვის. მოდი მაყურებელს მოვყვეთ იმ წარმატებული პროდუქტების შესახებ, რომლის შექმნის მიგიღეთ მონაწილეობა და რა ფორმით, რომ უფრო გავშალოთ თქვენი საქმიანობის, ასე ვთქვათ, არეალი. იგივე TBC-ის თეგიტას საკმაოდ ცნობილ კლიპებში გაქვთ მონაწილეობა მიღებული მის შექმნაში და ამით დავიწყოთ. ჩვენ ვაკეთებთ sound design-ს და მუსიკას და კიდე სხვა ბევრ რაღაც, მაგრამ სარეკლამო სფეროში ყველაზე ცნობილები ამითი ვართ. გაკეთებული გვაქვს Stealing the Sun TBC-ის ჯიგარი ნუგო არ ვიცი ზუსტად რა ქვია მაგ კამპანიას. არ გაჩერდე ეს სტიკერსაც ხედავ ხო მაგალითად. რავი, ბევრი ჩვენთვის საყვარელი კამპანიის წევრები ყავს, ზუმერისაც მაგალითად რა. ზუმერული ფასების და კი ბატონო, COVID-ის დროს მოახერხეთ ფაქტია, რომ არა მხოლოდ კადრების შენარჩუნება, არამედ მცირედი ზრდაც კი საერთაშორისო მიმართულებით უფრო აქტიურად მოღვაწეობა. რის ხარჯზე მოხდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ბევრ კომპანიას ეს გაუჭირდა. პირველ რიგში კომპანიამ მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ არ გაგვეშვა არც ერთი კადრი და გამოგვეყენებინა ჩვენი ფინანსური რეზერვები და მთლიანი რესურსები იმისთვის, რომ ეს არ მოხდარიყო. პირველი რომ არ ვთვლიდით სწორად რომ ეს გავაკეთებინა და მეორე ჩვენ ვართ სერვის კომპანია და ჩვენი მთავარი ასეტი ასე ვთქვათ ჩვენი კადრები არის რა და ყოველთვის ვცდილობთ რომ გავუფრთხილდეთ და მოვუაროთ მას და შესაბამისად ყველანაირად შევეცადეთ რომ შეგვენარჩუნებია და არც ერთი საჭირო იყო თუ არ იყო ლოკდაუნის პერიოდში მიუხედავად რომ აკრძალული ქონდა უმეტესად მუშაობა ამ პატარა ნაწილში შეგვეძლო მუშაობა გადავწყვეტით რომ არავინ არ გაგვიშვა. კი ბატონო, კრეატიული სფეროს სპეციფიკიდან გამომდინარე ალბათ გაამარტივა უფრო საერთაშორისო დისტანციურმა მუშაობამ თქვენი კონტაქტი უფრო საერთაშორისო მიმართულებით. საინტერესოა ეს ნაწილი, რამდენად მარტივად ურთიერთობთ ეხლა დამკვეთებთ და რამდენად წაიშალა ის ხო არის სიტყვაზე ადრე ეთერამდე ვსაუბრობდით რომ თუ შეიძლება და ლონდონიდან საქართველოში ნაკლებად ეთანამშრომლობა დღეს ეს ხურები ფაქტობრივად წაშლილია. კი ანუ ყოველთვის იყო შიში ანუ რაც გაიხსნა, რაც შეიქმნა ჩვენი კომპანია პირველივე დღიდან მუშაობთ იმაზე რომ ანუ მიგმული ვიყოთ უფრო დიდ ბაზრებს ვიდრე საქართველოს, იმიტომ რომ არ გვაქვს ძალიან დიდი ინდუსტრია, რითიც ბიზნესის სტაბილურობის გარანტია გვექნება. მაგრამ ყველაზე დიდი პრობლემა იყო დისტანცია. მიუხედავად იმისა, რომ ტექნოლოგიურად განვითარებული არის კინოინდუსტრია, მაინც დიდი შიში არსებობდა, როგორც სხვა ბევრ ინდუსტრიაში, რომ აი დისტანციურად ემუშაოთ და კოვიდმა ფაქტიურად დაგვავალდებულა ყველანი დედამიწაზე, რომ შევჩეოდით რაღაც ახალ ტექნოლოგიებს და შევჩეოდით ახალ მიდგომებს ბიზნესისადმი, რამაც ჩვენს წისქვილზე დაასხა წყალი ასე ვთქვათ. ხელშესახების შედეგით მოიტანა ამ ყველაფერმა თქვენ შემთხვევაში. კი, გაზარდა, ანუ ეხლა ფაქტიურად ჩვენი პროექტების 80% შტატებიდან მოდის რა და ბრიტანეთიდან. თუმცა გადაღებების ნაწილი რამდენად არის შეზღუდული და რამდენად გიშლით ეს ყველაფერი ხელს? ჯერჯერობით არა, მაგრამ ცოტა ხანში შეგვიშლის თუ არ გაიხსნება. თან მეორე ვეივი იწყება შტატებში, როგორც ხედავ, არა კარგი მდგომარეობა და ძალიან გვაშინებს ეგ ფაქტი, მაგრამ ნუ რეზერვში ბევრად მეტი პროექტი იყო და რა თქმა უნდა ისეთ კომპანიებთან როგორც ჩვენ თანამშრომლობთ, როგორც არის თუნდაც Netflix-ი, მაგათთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ახალი კონტენტი დადონ, იმიტომ რომ მათაც იხეირეს COVID-ით ბიზნესის მხრივ ასე რომ ვთქვათ და მაგრამ მათაც უთავდებათ ნელა კონტენტი და ჭირდებათ ახალ-ახალი რაღაცები, მაგრამ ახალ-ახალ რაღაცებს გადაღება ჭირდება და გადაღებას კიდე ხო, აი ეს გადაღების ნაწილი ჩვენ არ ვიცით რეალურად COVID-ის მდგომარეობაში რამდენი ხანი მოგვიწევს კიდე ცხოვრება მთელ მსოფლიოს. რაიმე სერიოზულ ცვლილებას უნდა ველოდოთ თუ არა კრეატიულ სფეროში აი ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ცხადია ახალ რეალობაში გვიწევს ცხოვრება. რაც შეეხება კინოგადაღებას, ბევრად მეტი რეგულაცია იქნება, როგორც უკვე ჩანს და ბევრად გაძვირდება გადაღება და რაც არ არის კარგი, იმიტომ რომ ან ფაქტობრივად კონტენტის რაოდენობა ვერ შემცირდება, უბრალოდ ბევრად ცოტა ფულს გადაიხდიან
კონტექსტში. შეიძლება რაღაც მხრივ კარგიც იყოს საქართველოში მყოფი კომპანიის და ჩვენარი ქვეყნებისთვის, იმიტომ რომ ზუსტად ჩვენ ვართ შედარებით იაფიანი ალტერნატივა იგივე ხარისხში ლონდონთან ან ნიუ-იორკთან ან LA-სთან შედარებით რა. აი ხარისხთან მინდა კითხო, რამდენად ვართ შესაბამისობაში იმ საერთაშორისო სტანდარტებთან და რამდენად შეგვიძლია თუნდაც მსგავს კომპანიებს Netflix ან ნებისმიერ შევთავაზოთ იგივე ხარისხი ან მასთან მიახლოებული, რომელიც შეიძლება ამერიკაში ან ლონდონში დაიკვეთა. თუ ჭკვიანად მოიქცევით და ვისწავლით, შეგვიძლია თავისუფლად. ყოფილა ამის მაგალითები? ძალიან ბევრი, იმიტომ რომ ფაქტობრივად მაგათთან მუშაობთ, მაგრამ უბრალოდ ტემპი არის ძალიან განსხვავებული. ქართველებს ძალიან კარგად გამოგვდის კრეატიულად, მაგრამ დისციპლინაში გვიჭერს ძალიან. ანუ დილით გაგვიძება გვიჭერს ძალიან და დროზე, ან ძალიან სუბიექტურია საქართველოში დრო, ან დედლაინები და ასე შემდეგ. აი, ეგ პრობლემა ძალიან გაგვიჭირდა რომ დაგველაგებინა და ძლივს დავალაგეთ ჩვენ კავშირში. მაგას თუ შეძლებს ნებისმიერ კომპანია შეუძლია, ანუ ხარისხის მხრივ მე ვსუყურებ რა დონის პროდუქტიც კეთდება, თუნდაც Stealing the Sun რო ავიღოთ, ან რო ავიღოთ Nugo ან თავისუფლად გაუწევს კონკურენციას ნებისმიერ CG ან ნებისმიერ traditional animation სტუდიას რა ერთის ანიმატორიც და მინდა რომ gaming სფეროსაც შევეხოთ მინდა რომ შემოვერთდეთ უნდა იყოს ჩვენი გუნდის ნაწილი და დილაც ემთხვევა ადრე გამოიძება კრეატიული სფერო დროსაც არ უჩივით ესე იყურება ყველა ქრონომეტრაჟზე ლეონ უკაცრავ არა უშეს gaming სფეროსაც მინდა რომ შევეხოთ აუცილებლად აქ საქართველოში მოღვაწეობთ თუ ძირითადად უცხოეთზე არის თქვენი დატვირთვა gaming დივიზია დავიმატეთ ცოტა ხნის წინ მე ლუკა ლებანიძემ და ჩვენ კიდევ ერთი ორი სხვა პარტნიორმა დავარქვით post red play ერთ-ერთი მიზეზი გახდა რის გამოც თავიდან გვერქვა post red audio მე გადავერქვით და ეხლა ვართ post red იმიტომ რომ გავცდით აუდიოს და ზოგადად post პროდუქციის არეალს და იმიტომ რომ ვიდეო თამაშების წარმოებას დავიწყეთ მუსიკაშიც უფრო ფილმის ნაწილს ვცდებით და მუსიკაში გადავდივართ და ასე შემდეგ. და ვიდეო თამაშების, ანუ ნიშა ავიღეთ, სადაც კარგი ანიმაციების, საინტერესო ანიმაციების ვიდეო თამაშებს ვქონეთ. მაგალითად, პირველი ანიმაცია, რომელიც ამოვირჩიეთ, იყო ნათია ნიკოლაშვილის ლილე, რომლის მგონი პირველად ვამბობ აქ, ეხა ან რომლის ვიდეო თამაშის წარმოებას დავიწყეთ და ეხა დავიწყებთ უკვე ნელ-ნელა გავაბაზრებთ. ანუ და ბერლინალზე იყო პრემიერა, ძალიან ჩვენ თვითონ ვიმუშავეთ ამ პროექტზე, ძალიან გვინდოდა რომ ამის თამაში გავაკეთებინა და დავიწყეთ. ანუ ამ კუთხით ხედოთ პოტენციალს და მე შეიძლება რომ საერთაშორისო დამკვეთებთანაც მოხდეს წდომა, ხო? ეს უფრო საცალო პროდუქტი არის ვიდრე სერვისი, იმიტომ რომ ვიდეო თამაშს ვაწარმოებთ ფიზიკურად რა. ანუ სერვისს არ ვთავაზობ თუ ცხოველ კომპონენტებს. ფილმების ნაწილზე მინდა გადავერთოთ ისევ და ამ კუთხით გავშალოთ თემა. როგორც მითხარი, საქართველოში ფილმებს ნაკლებად, ასე ვთქვათ, ეხებით ხოლმე უფრო უცხოეთზე გაქვთ აქცენტი გაკეთებული. აქაც საკმაოდ აქტიურად. უბრალოდ ცოტა ფილმს სამწუხაროდ არ აქვს ხოლმე ბევრი ფილმი, იმიტომ რომ არ ვართ დიდარი ქვეყანა და არ გვაქვს დიდი ბიუჯეტი და კინოცენტრსაც არ აქვს იმის საშუალება, რომ ძალიან ბევრი ფილმი დააფინანსოს ხოლმე და კინოცენტრის გარშე რთულია ზოგადად რომ ფილმი გადაიღო არა. თვითონ კომპანიაზე პოსტრეზე მინდა მომიყო, რამდენი წლის წინ დაიწყეთ საქმიანობა, რა იდეის გარშემო ხარ ჩეკრებილები და ამით ფაქტობრივად ბოლოსკენ გავიყვანთ ჩვენ საუბარს. 5 წელს ხვდებით ნოემბერში. ჩვენი იდეა იყო შევიკრიბეთ რამდენიმე საინტერესო ჩემი აზრით ადამიანი, რომელსაც ძალიან გვიყვარდა და გვიყვარს აუდიო და მუსიკა. მე ზვიადმღებრი და კიდე რამდენიმე ჩვენი თანამოაზრე და გადავწყვეტით, რომ გაგვეკეთებინა კომპანია, რომელიც სოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო იქნებოდა. ჯერ მაქამდე არ მივედით, ბევრი გვიკლია, მაგრამ ვცდილობთ ეს ამბიცია შეგვიჩა მაინც და მოვმუშაობთ მაგაზე. დავიწყეთ აუდიოთი, მე შემოვიმატეთ მუსიკა, მე ეხლა უკვე გვაქვს ვიდეო დეპარტამენტიც, გვაქვს ვიდეო თამაშებიც და ასე შემდეგ, ბევრი სხვადასხვა რაღაც. საქართველოში უფრო სარეკლამო ინდუსტრიაში და ფილმის ინდუსტრია გავაკეთეთ, მაგალითად, ბოლო ფილმები რაც გავაკეთეთ იყო შინდისი და ჩვენ ვიცეკვეთ. შინდისი საკმაოდ პოპულარული არის საქართველოში, ჩვენ ვიცეკვეთ იყო პრემიერაზე იყო კანში და შემდეგ სანდენსზე, ამერიკული პრემიერა ქონდა. სხვა შორის ულოცავ ლევანაკინს რო აკადემიის წევრი გახდა გუშინ. და მიზანი ვითელ სტორის არის ფაქტობრივად მაგიტომაც გავაკეთეთ ეგ სლოგანი, რომ ანუ იმდენად გვიყვარს ჩვენი საქმე, რომ
უბრალოდ იმიტომ რომ რაც შეკვეთა გავაკეთოთ არ მუშაობთ. აი გვინდა რომ ჩვენის აუდიოს და ჩვენი მუსიკით რაღაც ისტორია მოვყვეთ, რაღაც ამბავი. ღირებული შექმნა. სერვისის გარდა ახსენეთ რომ საცალო გაყიდვებზეც გაქვთ უკვე ინტერესი და ამ პროექტზე მუშაობთ, რომელიც თქვა პირველად აირჩეთ. აი როგორ ფიქრობთ, რა გათვლა გაქვთ, რომელი იქნება უფრო მომგებიანი თქვენ შემთხვევაში? ერთის მხრივ უფრო გრძელვადიანი სამუშაო არის, მე მგონი, საცალო მიმართულებით კონკრეტულ თამაშს შექმნა და მეორე მხრივ სერვისის მომსახურების შეთავაზება სხვა დანარჩენებისთვის უფრო თქვა მეტი შეკვეთის მიღება შეგიძლიათ და შედარებით დროში სწრაფად მომსახურება. როგორ ფიქრობთ, როგორ შეიძლება ეს გადანაწილდეს მომავალში თქვენს პორტფელიში და რომელი მიმართულება შეიძლება იყოს უფრო დომინანტი შემოსავლების ნაწილში? შემოსავლების ნაწილში, მე არ მისწავლია ბიზნესი არსად, ჩემით მომიწია რომ ესწავლა. არ მომიწია ბედნიერი ვიყავი რომ ვისწავლე, მაგრამ ანუ სერვის კომპანიას ყოველთვის აქვს ძალიან დიდი ლიმიტები, ფინანსურად რამდენად მომგებიანი შეიძლება იყოს. საცალო ანუ პროდუქტი, რომელსაც კლიენტი, ანუ უკვე კასტომერისთვის აკეთებ, ანუ საცალო ბაზარი ყოველთვის ბევრად უფრო მომგებიანი არის. ამიტომ თუ კარგად გავაკეთეთ საცალო ბაზარი, უსიტყვოდ ბევრად უფრო მომგებიანი იქნება. თან მით უმეტეს რომ ჩვენი პოზიციონირება არის რომ ელიტარული გუნდი ვართ და არ ვაპირებთ რომ უფრო და უფრო მეტი პროექტები ვაკეთოთ. გვინდა რომ უფრო და უფრო უკეთესი პროექტები ვაკეთოთ. რაც არ ნიშნავს იმას, რომ უფრო მომგებიანი იქნება რა. იმიტომ რომ დიდ პროექტებს დიდი ხანი ჭირდება რომ გააკეთო და ბევრ რაღაცას ვეღარ აკეთებ. უმეტეს შემთხვევაში ცოტა პატარ-პატარა ბიუჯეტიან პატარ-პატარა პროექტები ბევრი ერთად უფრო მომგებიანი არის ხოლმე ვიდრე ერთი დიდი. რომელიც დააფინანსებს სხვა დანარჩენ ინიციატივების განხორციელებასაც მოაჩვენებს. მაგასაც შვებით ეხაც, მაგრამ ან საცალო ბაზარი ყოველთვის ანუ ეგ მოგოქვს რომ ანუ საცალო ბაზარი იქნება რომელიც ყვებავს თელ კომპანიას და კი ბატონო, წარმატებები, მადლობა სტუმრობის საინტერესო საუბრისთვის და წარმატებები ზოგადად ინდუსტრიასაც. ბესო გაჭარავა პოსტრედის დამფუძნებელი იყო საქმიანი დილის მორიგის სტუმარი. მადლობა ლევან და მადლობა ჩვენ სტუმარს ძალიან საინტერესო სიახლეების გაზიარებისათვის. ჩვენ ახლა ძალიან ტრადიციულ ბიზნესზე უნდა გადავერთოთ. პროკრედიტ ბანკის ახალ ინიციატივაზე მოგიყვებით, სადაც გააწყდეს რომ მთავარ შენობაში 500 კვადრატულ მეტრზე მზის პანელები დამონტაჟებული იყო, უკვე დამონტაჟდა კიდეც და ეს კომპანიას მისცემს საშუალებას რომ დახარჯული ენერგიის 12% ამ უწურავი რესურსით იყოს ჩანაცვლებული. პროგრესში ამბობენ, რომ მსგავსი მასშტაბის პროექტი საქართველოში არის უპრეცედენტო და ამით ცდილობენ მაგალითი მისცენ იურიდიულ თუ ფიზიკურ პირებს აქცენტი სწორედ ალტერნატიულ ენერგიაზე გააკეთონ. ლევან თაღიაშვილი მუშაობდა ხოთაშორის ამ თემაზეც, ადგილზე მოინახულა პანელები, მენეჯმენტთანაც მოახერხა განსაუბრება და მოგვიყვება რა ეფექტს ელოდება კომპანიამ ამ ახალი სერვისისგან. საქართველოს დროთა განმავლობაში უფრო აქტიურად ხდება თანამედროვე ტრენდების მიმდევარი. სოფლიო დიდი ხანია ფიქრობს ალტერნატიულ ენერგიაზე და პროკრედიტ ბანკიც გერმანული გამოცდილებით ამ გზას თამამად მიხვება. მწვანე ინიციატივები ორგანიზაციისთვის ახალი ნამდვილად არაა. თუმცა 500 კვადრატულ მეტრზე განთავსებული მზის პანელებით, რომელიც 130,000 კილოვატ-საათ სუფთა ენერგიას გამომუშავებს წლიურად, პროკრედიტი მხოლოდ ბუნებას არ გაუფრთხილდება. ამით ბიზნესურ გადაწყვეტილებასაც იღებს და მთავარ მისიას არ ივიწყებს. სწორედ ამას მიხსნის პროკრედიტ ბანკის გენერალური დირექტორის და სიამაყით გვიყვება, თუ როგორ იფიქრეს, დაგეგმეს და შეარჩიეს სწორი დრო გადაწყვეტილების მისაღებად, რათა კომპანიის მიერ მოხმარებული ენერგიის 12% ალტერნატიულით ჩაენაცვლებინათ. ნებისმიერი ინიციატივის, ნებისმიერი პროექტის განხორციელების დროს ორ რაღაცას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. პირველი ეს უნდა იყოს სტრატეგიის ნაწილი, სურვილი უნდა იყოს ამის და მეორე მხრივ ეს უნდა იყოს ეკონომიკურად და ბიზნესურად გამართლებული, ხო? ჩვენ მზის ელექტროსადგურის პროექტზე საკმაოდ დიდი ხნის წინათ ვსაუბრობდით, მაგრამ მაშინ ეს ორი კომპონენტი ერთდროულად ვერ დგებოდა. პროკრედიტ ბანკი თვლის, რომ მწვანე ინიციატივების დაფინანსება და ამ მიმართულებით ახალი პროდუქტების შექმნა პრიორიტეტი გახდება. თუმცა მანამდე პირველი მაგალითი ბანკებმა და მსხვილმა ორგანიზაციებმა იურიდიულ თუ ფიზიკურ პირებს თავად უნდა მისცენ. ამას ვიყენებთ იმისათვის, რომ ჩვენ მოუწოდოთ ბიზნესებს და ფიზიკურ პირებს, რომ ეს ამ პროექტის ანალოგები და ამ პროექტის ესე ვთქვათ განხორციელება შეძლონ თავიანთ ბიზნეს ობიექტებში და ასევე ფიზიკური პირებმა თავიანთ სახლებში, ხო? ეს არის მაგალითი. მაგრამ ერთის მხრივ მაგალითის მიცემა იგივე ბიზნესებისთვის და ფიზიკური პირებისთვის თან უნდა აღხდეს შესაბამისი მხარდაჭერა, ხო? პროკრედიტ ბანკი იქიდან გამომდინარე, რომ მწვანე მიმართულებას აფინანსებს და საკმაოდ კარგ პირობებში ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ისეთი ბიზნესები და ფიზიკური პირები, რომლებსაც ექნებათ იდეა რომ განახორციელონ მსგავსი პროექტი, ჩვენ ხელს შევუწყობთ მაქსიმალურად. ენერგია ყოველდღე გვჭირდება და ეკონომიკის ზრდასთან ერთად მატულობს მასზე მოთხოვნაც. მსგავსი უპრეცედენტო პროექტები კი პირდაპირ პასუხობს მომავლის გამოწვევებს, რომელიც ენერგიის ამოწურვო წყაროებს უკავშირდება. რაც შეეხება პროკრედიტ ბანკის სათავოფისე დამონტაჟებულ მზის მიკროსადგურს, ეს პროექტი არის მრავალმხრივ მნიშვნელოვანი.
შედერთი რომ თბილისის ცენტრში ყველაზე მძლავრი მზის სადგური არის. პროექტში გამოყენებული არის ევროპული წარმოების პრემიუმ კლასის კომპონენტები, რომლებსაც გააჩნიათ 30 წლიანი საქარხნო გარანტია სიმძლავრეზე. აქ გამოყენებულია მზის პანელები, რომელიც არის ინოვაციური, ეს არის მინამინა ტიპის უჩარჩო ორხრივ გამომუშავების პანელები. ეს ნიშნავს, რომ მზის პანელები გამომუშავებენ ენერგიას, როცა წინა ზედაპირიდან პირდაპირ სინათლის ენერგიას, ასევე უკანა მხრიდანაც გამომუშავებენ არეკლილი და დიფუზიური სინათლის ენერგიას. და გამომუშავებული ენერგია აქედან გამომდინარე შეიძლება სტანდარტულთან შედარებით აღმოჩნდეს 5-დან 35%-მდე ნამეტი. მზის ელექტროსადგურის მეშვეობით შემცირებული ემისიების და სხვა დაზოგელი რესურსების შესახებ ინფორმაცია რეალურ დროში აღერიცხება და ბანკის ფასადზე განთავსებულ ეკრანზე ნებისმიერი დაინტერესებული პირისთვის იქნება ხელმისაწვდომი. მომხმარებლებისთვის კი მალე მზის ელექტროსადგურის დაფინანსების პირობებიც ამოქმედდება. რამდენიმე წუთში საქმიანი დილას ეთერის გენერალური აუდიტორი ირაკლი მექვაბიშვილი შემოერთდება სახელმწიფო აუდიტის სამსახურს საქართველოს 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების წლიური ანგარიშის პარლამენტში წარდგენის შემდეგ მთავარ აქცენტებზე საქმე საუბარს გავაგრძელებთ. რესტორნების 80% რეგულაციების გამარტივებას ელის რესტორატორთა ასოციაციის ხელმძღვანელის ინფორმაციით რესტორნებისთვის განკუთვნილი რეკომენდაციების შერბილებაზე მუშაობა მიმდინარეობს და ამ პროცესში ეკონომიკის სამინისტროა ჩართული. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით 91500-ზე მეტმა ფერმერმა 24000 ტონაზე მეტი დიზელის საწვავის ფასდაკლების ბარათი უკვე მიიღო. მსოფლიოს ბანკი საქართველოს ქვეყნის ეკონომიკაზე 2019 ზეგავლენის შესაძლებლად დამატებით 45 მილიონ ევროს გამოუყოფს. თბილისის მერის მუქარა კომპანია მშენებელი 2019 კახაკალაძე მუშიანში სკვერით გაჩერებული მშენებლობის ორ კვირაში დასრულებას ითხოვს, წინააღმდეგ შემთხვევაში კომპანიის შავ სიაში გადაყვანის პირობას დებს. საქართველოს საზღვაო ნავსადგურებსა და ტერმინალებში ტვირთების და კონტეინერების გადამუშავების ჯამური მაჩვენებელი გაიზარდა. ეკონომიკის სამინისტროს ოფიციალური მონაცემებით 2020 წლის იანვარ-აპრილში ნავსადგურებმა და ტერმინალებმა 5.900.000 ტონა ტვირთი გადაამუშავეს, რაც 2019 წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელს 0.4 მილიონი ტონით აღემატება, ანუ 400.000 ტონით. მიცემულ პერიოდში ტვირთების გადამუშავების მაჩვენებლის ზრდა ძირითადად სუფსის და ყულევის ტერმინალზე მოდის, რაც შეეხება ნავსადგურების მიერ გადამუშავებული კონტეინერების მაჩვენებელს ამ წლის იანვარ-აპრილში ნავსადგურებში 185,655 ერთეული კონტეინერი გადამუშავდა, რაც წინა წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელზე 3,292 ერთეულით მეტია.
პანდემიის პერიოდში სატრანსპორტო დარგების მიერ გადაყვანილი მგზავრების რაოდენობაა შემცირებული, თან მნიშვნელოვნად ეკონომიკის სამინისტროს ოფიციალურ მონაცემებს რომ დავეყრდნოთ ისევ, ამ წლის იანვარ-აპრილში სატრანსპორტო დარგებში 80.600.000 მგზავრს მოემსახურა, მაშინ როცა 2019 წლის იგივე პერიოდში მათ ჩვენებელი იყო 119.600.000 მგზავრი. უფრო კონკრეტულად ამ წლის პირველ 4 თვეში საავტომობილო ტრანსპორტით 79.400.000 მგზავრი სარგებლობდა, რაც 2019 წლის ანალოგიურ პერიოდის მაჩვენებელზე არის 38 მილიონი მგზავრით ნაკლები. ამავე პერიოდში განახევრდა მგზავრთა რაოდენობა, რომელსაც საქალაქო ავიაცია იანვარ-აპრილში მოემსახურა. ეკონომიკის სამინისტროს ოფიციალურ მონაცემებზე დაყრდნობით შეგვიძლია ასე ვთქვათ, რომ 4 თვეში სამოქალაქო ავიაცია 700.000 მგზავრი გადაიყვანა, მაშინ როდესაც 2019 წლის იგივე პერიოდში მაჩვენებელი იყო 1.400.000. რკინიგზას რაც შეეხება, იანვარ-აპრილში რკინიგზა 9 მილიონ მგზავრს მოემსახურა, 2019 წლის პერიოდში კი 800.000 მგზავრი ფიქსირდებოდა. სააგენტო საწარმოო საქართველოში დირექტორი მიხეილ ხიდურელი საქართველოს ბიზნეს ასოციაციის წარმომადგენლებს შეხვდა გუშინ და განახლებული პროგრამები და ქვეყნის საინვესტიციო სტრატეგია გააცნო. ასოციაციის მხრიდან შეხვედრაზეც და შეხვედრამდეც მედიასთან იყო საკითხები დასახელებული, რომელზეც ბიზნესი მთავრობისაგან ხელშეწყობას ელოდება და ისურვებდა. თავიდან შევხედეთ ჩვენ საინვესტიციო სტრატეგიას, ესე ვთქვათ, post-covid ჭრილში, სადაც გამოიკვეთა რამდენიმე სექტორი, რასაც კიდევ უფრო მეტი პრიორიტეტი უნდა მივანიჭოთ post-covid მსოფლიოში, რადგან მასზე იქნება უფრო მეტი, ესე ვთქვათ, მოთხოვნა. ესეთი არის მაგალითად ელექტრომოწყობილების წარმოება, ასევე ბიზნეს პროცესების დისტანციურად მიწოდება, რამაც კიდევ უფრო დიდი მნიშვნელობა მიიღო ახლა და ჩვენი შეხვედრის მთავარი მიზანი არის ერთი, რომ საქართველოს ყველაზე მსხვილ ბიზნეს ასოციაციას გავაცნოთ, თუ როგორი ტიპის კომპანიებზე მუშაობთ, იმიტომ რომ ამ მსხვილ კომპანიებს, ასე გაერთიანებაში შემოვალ მსხვილ კომპანიებს ყავთ უცხოელი პარტნიორები და ისინი ჩვენ რა თქმა უნდა დაგვეხმარებიან, რადგან უცხოური ინვესტიციების მოზიდვა არ არის, ესე ვთქვათ, მხოლოდ ესე ვთქვათ, ერთი სააგენტო საქმე, ეს არის ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებელია მთლიანად რესურსის მობილიზება. გამოიკვეთა ის დახმარებები, რაც შეუძლია სახელმწიფოს, რომ მიწეს ბიზნესს რომ ის განვითარდეს დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე და მესამე ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია, ალბათ ახლებურად დავინახეთ როგორც ბიზნესმა, ასევე სახელმწიფომ სად არის სექტორები, სადაც შეიძლება იყოს უცხოური ინვესტიციები მოზიდული და სწორედ დღევანდელი შეხვედრა ამას მიეძღვნა, როგორ შეიძლება რომ ერთობლივი ძალებით კონკრეტულ კომპანიებს უკვე მივაკითხოთ უცხოეთში, იმისათვის რომ კონკრეტულ სექტორებში მოხდეს უცხოური ინვესტიციების ჩაება. საკრედიტო საგარანტიო სქემას პირველი ბენეფიციარი უახლოეს მომავალში ეყოლება, ამბობს მიხეილ ხიდურელი. მისი თქმით, რამდენიმე კომპანიასთან კონსულტაცია უკვე იყო და ახლა შემდეგი ეტაპი ბანკებთან პროცედურების გავლა. ყველა ბანკთან ხელშეკრულება არის გაფორმებული, ყველა ბანკის ყველა, ესე ვთქვათ, დონეზე, ქვედა კრედიტ ოფიცრების დონეზე ჩასული არის ინფორმაცია და პროტოკოლები გაწერილია. მეცაც გეტყვით, უკვე დაწყებული არის პროცესი სხვადასხვა კონკრეტული მეწარმეების ამ პროგრამის სარგებლობის, რაც იმას ნიშნავს, რომ ძალიან მალე ჩვენ უკვე გვექნება პირველი ბენეფიციარი ამ პროგრამის, რაზეც აუცილებლად გვექნება განსაკუთრებული კომუნიკაცია. დაემატა, როგორც იცით, მაგალითად რესტორნების ბიზნესიც და ამაზეც ძალიან დიდი ინტერესი არის წარმოება, არის თქვენ გასაკვირია, მაგრამ დღესაც ძალიან დიდი მოთხოვნა არის სასტუმროებზე და მე ვგულისხმობ ახალ სასტუმროებს, ამიტომ დივერსიფიცირებული იქნება ძალიან, მე ვერ ვეტყვით კონკრეტულად პირველი რომელი დაასწრებს, მაგრამ ყველა მიმართულებით უკვე არიან კონკრეტული მეწარმეები, რომლებსაც ჩვენთან უკვე გაიარეს კონსულტაცია და ეხლა უკვე ბანკში მიდის პროცესი. რა არის ბიზნესისთვის მთავარი დაბრკოლება და რა შეიძლება იყოს პირდაპირ უცხოური ინვესტიციების შემოფერხებელი? ამ კითხვაზე პასუხისას საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი საქართველოს პარლამენტში მიმდინარე შრომის კოდექსის ცვლილებებს ასახელებს. არის ორი მნიშვნელოვანი საკითხი, ეს არის ზეგანაკვეთური სამუშაო საათების ანაზღაურება და ვფიქრობ, რომ ეს ნიხრი, ეს განაკვეთი, რომელიც არის შემოთავაზებული, არ არის კარგი და არის მიუღებელი ბიზნესისთვის და ასევე არის შრომის ინსპექციის უფლებების ძალიან გაფართოება, ძალიან დიდი დოზით გაფართოება, რომელიც ვფიქრობ, რომ არც სახელმწიფოს ინტერესებში უნდა ჯდებოდეს, ეს არც დასაქმებულების ინტერესებში ჯდება და არც დამსაქმებულების ინტერესებში და ჩვენ ასევე მინდა კიდევ ერთხელ ვთქვა, რომ ძალიან ბევრი შეხვედრა გავაკეთეთ ჩვენ წევრებთან და ჩვენი წევრები, როდესაც ამ შეხვედრებში და დისკუსიებში მონაწილეობას ღებულობდნენ, აქ იყვნენ ადამიანები, რომლებიც არიან დაქირავებულები. ეს არიან დირექტორები, შრომითი რესურსების დეპარტამენტის ხელმძღვანელები და მათი თანამშრომლები და ყველამ ერთხმად აღვნიშნეთ, რომ ეს კანონპროექტი თუ ამ ცვლილებებით შევა, არც დასაქმებულებისთვის არის კარგი, დასაქმებულისთვის და არც დამსაქმებულისთვის.
საქართველოს პარლამენტმა ეროვნული ბანკის 2021 წლის ანგარიშების აუდიტის განხორციელებისათვის აუდიტორი შეარჩია. მგარე აუდიტს აუდიტორული კომპანია KPMG შეასრულებს. საკონკურსო კომისიამ, რომელსაც საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ხელმძღვანელობს, არჩევანი კონკურსში მონაწილეს 3 საერთაშორისო აუდიტორულ კომპანიას შორის გააკეთა. სამივე დიდი 4-ოვლის წარმომადგენელი იყო. გამარჯვებულად ტექნიკური და ფინანსური წინადადებების გათვალისწინებით სწორედ KPMG დასახელდა. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის არჩევნო კოდექსში იმ ცვლილებას ეწინააღმდეგება, რომლის თანახმადაც აუდიტის სამსახურს მედიის, მათ შორის არასაბიუჯეტო დაფინანსებაზე მყოფი მედია საშუალებების ფინანსური საქმიანობის რეგულირების და კონტროლის უფლებამოსილება ენიჭება. საარჩევნო კოდექსის ცვლილებების საფუძველზე, რომელიც პარლამენტის სხდომაზე პირველი მოსმენით გუშინ გავიდა, სახელმწიფო აუდიტის სამსახურს უნდა მიენიჭოს ფართო დისკრეციული უფლებამოსილება მედიის ფინანსური საქმიანობის რეგულირებისა და კონტროლის კუთხით. ამასთანავე მედიის მიერ ანგარიშვალდებულების დადგენილი მოთხოვნა შეუსრულებლობა ან არასათანადოდ შესრულება მედია საშუალების 5,000 ლარით ოდენობის დაჯერმებას გამოიწვევს. ელენე გოგბერაშვილი არკვევდა კანონ პროექტის ინიციატივის ავტორების არგუმენტებს და პასუხს, რომელიც მისი მოწინააღმდეგის მხრიდან გუშინ ისმოდა. ამ თემაზე გვექნება კითხვა აუცილებლად ჩვენს სტუმართან, თუმცა სხვა ბევრი საინტერესო საკითხი გვაქვს გასავლელი. ირაკლი მიქობიშვილი, გენერალური აუდიტორი გვერდება საქმიანი დილას ეთერში. ეხლა ვნახოთ თავარია როგორი არის კავშირი. ირაკლი, დილა მშვიდობისა, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად და იმედია კავშირი ხარისხიანია და კარგად გესმით ჩვენი ხმა. დიახ, მოგესალმებით გიორგი, ანა. საქმიანი სალამი თქვენ და თქვენ ტელემაყურებელს. ასევე დიდი მადლობა და იმედია ეს საქმიანი საუბარი შედგება კითხვები, ბევრი გვაქვს დრო ტრადიციულად სამთავეს ნაკლები, მაგრამ უნდა მოვასწროთ ყველაფერი. მოდი ვიდრე ისეთ ბოლო პერიოდის თემებზე გადავალ, მე მაინც მაინტერესებს წლიური შედეგები, ანუ რა მოგცა ბოლო დასკვნამ, რომლითაც თქვენ წარსდექით საქართველოს პარლამენტის წინაშე. მე მაინტერესებს თქვენთვის და თქვენი ოფისისთვის გამოკვეთილი ამ შემთხვევაში პრობლემური თემები და შესაბამისად ასევე მაინტერესებს გამოკვეთილი პოზიტივი, რომელიც დაფიქსირდა, რომ რაზეც შეიძლება დღეს უკვე გენერალურმა აუდიტორმა ისაუბროს. გისმენთ ირაკლი. დიახ, ჩვენ ქონდა რამოდენიმე დღის წინ პარლამენტში საკომიტეტო განხილვა ჩვენი წლიური შედეგების. მე სიამოვნებით მოგახსენებთ ძირითად მიმართულეებს. პირველ რიგში ინსტიტუციონალური განვითარების კუთხით. მინდა აღვნიშნო, რომ გასულ წელს აუდიტორული საქმიანობიდან გამომდინარე გამოვყოფ რამოდენიმე თემას. ეს არის ისტორიულად რეკორდული მაჩვენებელი, რაც შეეხება ბიუჯეტის დაფარვის მაჩვენებელს. ჩვენ მივახციეთ ჩვენი აუდიტებიდან 87%-ს და თუ ჩვენ გადავხედავთ ბოლო წლებს, ეს მაჩვენებელი 80%-დან გაიზარდა 87%-ზე და ჩვენ ფაქტიურად დავფარეთ ნაერთი ბიუჯეტის 12 მილიარდ ლარზე მეტი თანხა. ამ მაჩვენებლის მიღწევა გახდა შესაძლებელი მხოლოდ ჩვენი სამსახურის ეფექტურობის ზრდის ხარჯზე და გამოვყოფ ორ ძირითად მიმართულებას. ეს იყო ჩვენი კადრების კვალიფიკაციის ამაღლება და აუდიტორული პროცესის ტექნოლოგიური გაძლიერება, დიჯიტალიზაცია. ასევე მინდა აღვნიშნო ჩვენი სტრატეგიული მიმართულების ეფექტიანობის აუდიტების რაოდენობის ზრდა. ჩვენ როგორც რაოდენობრივად გავზარდეთ, ასევე მთლიან ჩვენ აუდიტორულ პორტფელში ეფექტიანობის აუდიტებმა 21% შეადგინა და რამოდენიმე წლის წინ ეს მაჩვენებელი 7-8% იყო. ანუ ფაქტიურად ჩვენ გავასამაგეთ ეს მიმართულება და დავფარეთ პრაქტიკულად ყველა სფერო, ყველა სექტორი. ეს იყო ეკონომიკური ბლოკი, სოციალურიდან გამოვყოფ ჯანდაცვას, განათლებას, ძალოვანი ბლოკი და ძალიან მნიშვნელოვანი 15 აუდიტი ჩავატარეთ. ასევე გამოვყოფ ჩვენ ახალ პროდუქტს, ეს არის სისტემური შესაბამისობის აუდიტი, როდესაც ჩვენ ცალკე აღებულ საკითხს, რომელიც აწუხებს და სისტემური არის მთლიანად საჯარო სექტორისთვის, ვსწავლობთ გლობალურად და არა რომელიმე ცალკე აღებულ ინსტიტუციაში, დაწესებულებაში. ესეთი აუდიტები ჩავატარეთ 2 გასულ წელს და თემები იყო შევისწავლეთ საჯარო სექტორში ავტოპარკის მართვის საკითხები და ასევე საჯარო სექტორში ხელშეკრულების მართვის თემები. რა თქმა უნდა, ეს ტენდენცია შენარჩუნებულია, წელსაც მუშაობთ ძალიან ბევრ საინტერესო საკითხზე. ასევე მინდა გამოვყო
თქვენ იცით რომ ჩვენი ძირითადი პროდუქტი საქმიანობის არის გაცემული რეკომენდაციები კონკრეტული აუდიტებიდან, კონკრეტული მიგნებებიდან და გასულ წელს ჩვენ 1000-ზე მეტი რეკომენდაცია გავეცით, მათ შორის იყო სისტემური ტიპის რეკომენდაციები, რომლებიც ძირითადად ეფექტიანობის აუდიტებიდან გამომდინარეობს და აქ შესრულების მაჩვენებელი გვაქვს 42%. მინდა ცალკე გამოვყო პარლამენტის როლი და ჩართულობა ამ პროცესში, ასევე ინსტიტუციონალურ დონეზე, შარშან, თქვენ იცით რომ საფინანსო საბუჯეტო კომიტეტთან არის არსებული სამუშაო ჯგუფი, რომელიც ახლა ამ ეტაპზე მას მუდმივ მოქმედი სტატუსი აქვს და ჩვენ გასულ წელს და მიმდინარე წელს პრაქტიკულად ყოველთვიურ რეჟიმში ვიკრებებოდით, სადაც პარლამენტი იხილავდა ჩვენ დასკვნებს. განხილული იყო ყველა ეფექტიანობის აუდიტი და ასევე ჩვენი ფინანსური ყველა აუდიტი გავიხილეთ, სადაც იყო საკმაოდ საინტერესო განხილვა, შესაბამისი უწყებების მენეჯმენტი ესწრებოდა ჩვენთან ერთად და პარლამენტმა შესაბამისი რეზოლუციები მიიღო ჩვენი რეკომენდაციების შესრულებასთან დაკავშირებით. საერთოდ მინდა აღვნიშნო, რომ კრიტიკულად, დაასრულეთ და კრიტიკულად მნიშვნელოვანი არის ზუსტად ჩვენი რეკომენდაციების შესრულება, იმიტომ რომ მე არაერთხელ მithქვია, რომ ჩვენი საქმიანობა არის უფრო პრევენციული, ჩვენ არ ვართ სადამსჯელო ორგანო სტრუქტურა და ჩვენი მიზანი არის შევებრძოლოთ პრობლემის არა შედეგს, არამედ მიზეზს. აი ეს არის ჩვენი, ასე ვთქვათ, ძირითადი მიმართულება. ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენი რეკომენდაციები სრულდებოდეს და შესაბამისად გატარდეს ეს პრევენციული პოლიტიკა. პრევენციული პოლიტიკის მიღმა იმ რეკომენდაციების ნაწილზე, საგამოძიებო ნაწილზე აუცილებლად კითხავთ, რომელიც პრინციპში სადამსჯელო მიმართულებასაც შეიძლება მოიცადოს თქვენზე დაყრდნობით პროკურატურას, რაც ჰქონდა მასალები გადაგზავნილი, მაგრამ მე მინდა რომ კომუნიკაციის ნაწილზე და სწორედ ეფექტურობაზე ვკითხოთ პირველ რიგში. პარლამენტთან კომუნიკაცია თქვენ აღნიშნეთ, რომ გაუმჯობესებულია, შესაბამისად განხილვებიც არის სრულფასოვნად ჩემთან და რეაგირებაც მომხდარი, მაგრამ თავრობის მხრიდან რამდენად იყო უშუალოდ იმ ანგარიშების შედეგად, ანუ თქვენ მიერ გაწეული სამუშაოს შედეგად, ეს რეკომენდაციები გათვალისწინებული. ის 42%, რაც ახსენეთ, ეს რეკომენდაციების, თქვათ, გათვალისწინების ნაწილი არის, რაც თქვენ მიერ იყო დასახელებული? კი. რაც შეეხება კი, რა თქმა უნდა, ჩვენ მთავრობასთან აქტიურ კომუნიკაციაში ვართ, მუშაობთ თითოეულ აუდიტის ობიექტთან. დასკვნები იხილება, აუდიტის ობიექტები წარმოადგენენ სამოქმედო გეგმას, ეს ჯერდება ვთანხმდებით, თუ როგორ აპირებენ ჩვენი რეკომენდაციების შესრულებას, არის კონკრეტული ვადები ამასთან დაკავშირებით და მე იმის თქვა მინდოდა, რომ ჩვენ შევქმნით პროგრამა, სპეციალური მონიტორინგის პროგრამა, რომელიც ხელს შეუწყობს რეკომენდაციების შესრულების მაჩვენებლის ზრდას. ანუ ეს რას ნიშნავს? ეს არის სოუტი, ეს არის ჩვენი უნიკალური პროდუქტი, რომელიც ჩვენ შევქმნით, რომელიც საშუალებას გვაძლევს დროის რეალურ რეჟიმში დავაკვირდეთ ნებისმიერი უწყების ჭრილში, ან მუნიციპალიტეტის ჭრილში, თუ რა მდგომარეობაა კონკრეტული რეკომენდაციების შესრულების კუთხით. ეს არის გაწერილი პასუხისმგებელი შემსრულებლების ჭრილში და არის სათანადო კონტროლები დაწესებული. ასევე ჩვენ გეგმავთ, რომ ერთი გასაღები გადავცეთ პარლამენტს, რომ პარლამენტმა დაინახოს სრული დიდი სურათი მთლიანად საჯარო სექტორში რა ხდება ამ რეკომენდაციების შესრულების კუთხით. ეს არის პროგრამა არის დასრულებული, ჩვენ ვართ ახლა სატესტო რეჟიმში, გვინდა ეს დავიწყოთ იუსტიციის სამინისტროსთან ამ წელს, ხოლო მომდევნო წლიდან გვინდა რომ ეს პროგრამა დაინერგოს მთლიანად საჯარო სექტორში. საერთოდ რაც შეეხება მაჩვენებელს, ჩვენთვის თავარი არის შედეგი, ის სარგებელი, რომელიც გამომდინარეობს ჩვენი რეკომენდაციებიდან, შეიძლება იყოს თქვა 40% ან იყოს 70-80%. ჩემთვის პირადად მაგას არ აქვს მნიშვნელობა. თავარი არის შედეგი, ის სარგებელი, რომელიც გამომდინარეობს ჩვენი საზოგადოებისთვის და თითოეული მოქალაქისთვის, იმიტომ რომ ამ რეკომენდაციების შესრულებას მოყვება ცვლილება და მოყვება იმ პროდუქტების და სერვისების ხარისხის გაუმჯობესება, რომელსაც ჩვენი მოქალაქეები თითოეული ჩვენთაგანი იღებს საჯარო სექტორიდან. აი ეს არის მთავარი. რა თქმა უნდა, ჩართულობა აუდიტის ობიექტებიდან მთავრობის მხრიდან არის. მე ჩემ მოხსენებაში, რომელიც პარლამენტს წარუდგინე, კონკრეტული მაგალითები მოვიყვანე
ჩვენი რეკომენდაციების შესრულების ძირითადად საუბარი იყო სისტემურ რეკომენდაციებზე, იმიტომ რომ ამას ჭირდება ხშირ შემთხვევაში საკანონმდებლო ინიციატივებიც და რა თქმა უნდა ეს არის დროში განგზნობადი პროცესი, ეს არ არის მარტივად შესაძლებელი და ჩვენ გვაქვს ჩვენ ანგარიში ძალიან ბევრი საინტერესო კონკრეტული მაგალითი. მე ნაწილი ირაკლი თქვენი მიგნებებიდან, რომელიც არის იყო უკვე თქვენს რაპორტინგში, რაც პარლამენტში არის გაწეული, საუბარია დაახლოებით 68 მილიონის სისტემურ ხარვეზებზე, მოდი ესე ვილაპარაკებ. შევთანხმდეთ, ეს არ არის პატარა მოცულობა გამომდინარე ყველაფრიდან და მე მახსოვს ჩვენი საუბრები ჯერ კიდევ თქვენი საერთაშორისო ორგანიზაციაში ყოფნისას, რომ ეფექტურობის დადგენა ნებისმიერი საქმიანობისას არის ალბათ ყველაზე დიდი გამოწვევა, რაც ნებისმიერ ჩვენთაგანს აქვს, სადაც არ უნდა ვმუშაობდეთ. რამდენად ხდება ამ შემთხვევაში ამ ყველაფრის გათვალისწინება, გაზიარება, ეძლევა საშუალება სახელმწიფო უწყებებს, რომ წინასწარ თქვენთან გქონდეთ კონსულტაციები, მათ თავიანთი არგუმენტები წარმოადგინონ, ვიდრე საბოლოო ვერდიქტი დგება და შემდგომ უკვე ჩემი კითხვა მდგომარეობს შემდგომში, რომ ეს სოფტი, რომელიც ძალიან კარგი სიახლეა და მადლობა ამ ინფორმაციის გაზიარებისთვის, რომელიც რეალურ დროში მისცემს საშუალებას, რომ დააკვირდეთ რაც და როგორ ხდება ეს ყველაფერი, რამდენად არის ეს ასახული უკვე ეფექტურობის თვალსაზრისით, რომ ისე 40% გასაგებია ყველაფერი, მაგრამ რამდენად ხდება ეს გატარება, თუ კომპლექსური თემაა, რომ პარლამენტიც უნდა მიყვეს ამ ყველაფრის მონიტორინგს მეტად. გამიგზელდა კითხვა უკაცრავად. რა თქმა უნდა, ეს არის კომპლექსური საკითხი. ჩვენ ვეძახით ეგრეთ წოდებული ანგარიშვალდებულების სამკუთხედი, სადაც არის აუდიტი, სამსახური, მთავრობა და პარლამენტი. აი ამ სამი ინსტიტუციის ურთიერთ, ასე ვთქვათ, შეთანხმებულმა ქმედებამ უნდა გამოიწვიოს ის, რომ შედეგი დადგეს, დადებითი შედეგი და ვითარება შეიცვალოს. მე მინდა დამატებით გითხრათ ის, რომ აი პრევენციასთან დაკავშირებით ჩვენ რას ვაკეთებთ. აი ერთი არის ის, რომ ჩვენი ჩართულობა მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, პარლამენტის ჩართულობა, მთავრობის ჩართულობა, მაგრამ ადგილებზე ძალიან მნიშვნელოვანი არის შიდა აუდიტის ფუნქციის და როლის გაძლიერება, ვინაიდან ნებისმიერი კომპანიისთვის, ნებისმიერი უწყებისთვის, იქნება ეს საჯარო სექტორი თუ კერძო კომპანია, შიდა აუდიტი არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს არის დაცვის პირველი ხაზი და შიდა აუდიტმა უნდა დროულად აღმოაჩინოს, მოახდინოს პრობლემის იდენტიფიცირება და შესაბამისი რეკომენდაციით მიმართოს მენეჯმენტს რეაგირებისთვის. ამისთვის ჩვენ დავიწყეთ შევქმნით ჩვენი საჯარო აუდიტის ინსტიტუტის ბაზაზე სასწავლო პროგრამა შიდა აუდიტორებისთვის და დავიწყეთ მუნიციპალიტეტებიდან გასულ წელს ჩვენ მოვიარეთ, დავფარეთ მთლიანად მთელი ქვეყანა, დასავლეთ საქართველოს, აჭარა, აღმოსავლეთ საქართველოს, სადაც ჩაუტარეთ ტრენინგები მუნიციპალიტეტების შიდა აუდიტორებს. ეს სასწავლო პროგრამა აგებული იყო კონკრეტულ მაგალითებზე, ჩვენი აუდიტებიდან გამომდინარე, კონკრეტულ პრაქტიკაზე და ვიხილავდით ამ მიგნებს, რეკომენდაციებს, სისუსტეებს, თუ რა პრობლემები აქვთ, დაწყებული აღრიცხვა ანგარიშგებით, დამთავრებული სისტემურით. და შესაბამისად მერე იყო ტესტი, გამოცდა განმეორებით მათ შორის სერტიფიკატების გადაცემით და ეს იყო ძალიან სასარგებლო და კარგი. ამიტომ ჩვენ ბუნებრივია ამ ტრენინგს, ამ პროგრამის გავაგზელებთ, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი ეს არის კომპლექსური მდგომა. აი იგივე აი ამ ჩართულობით, რაც თქვენ ბრძანეთ, მათ შორის შიდა აუდიტთან მიმართებაში. თითქმის 3 წლის თავზე თქვენ როგორც გენერალური აუდიტორი, ხედავთ თუ არა ცალკეული მიმართულებით პროგრესს სისტემურ დონეზე, რომ 3 წლის განმავლობაში გულისხმობ, რაც გენერალური აუდიტორი ბრძანდებით, რომ ეს ყველაფერი აისახება და ითვალისწინებენ, თუ ეს არის, რომ აუდიტი დებს თავის დასკვნებს, რომელიც ყოველთვის საინტერესოა და ის ყოველთვის არის საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი განხილვისთვის და ამაზე არ ხდება ხარისხიანი და ჯეროვანი რეაგირება. პირველი რაც მინდა აღვნიშნო, რაც თქვათ, არის ძალიან კარგი და სასიამოვნო, ჩართულობა აუდიტის ობიექტებიდან არის მნიშვნელოვნად გაზრდილი. ჩართულობას გულისხმობ უმაღლესი მენეჯმენტის მხრიდან. ჩვენ დასკვნებს, ჩვენ მიგნებს და რეკომენდაციებს გავდივართ როგორც მინიმუმ მინისტრის მოადგილის დონეზე, ბუნებრივია უწყების თითოეული ხელმძღვანელი არის საქმის კურსში და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ უმაღლესი მენეჯმენტის ჩართულობის გარეშე ჩვენ რაც არ უნდა გავაკეთოთ, ჩვენი რეკომენდაციების, ასე ვთქვათ, გაზიარება და შესრულება ვერ მოხერხდება. აი ეს არის დადებითი ტენდენცია, რაც შემიძლია აღვნიშნო და დანარჩენი არის სამუშაო პროცესი, როგორც მე ვთქვი,
ჩვენის მხრიდან, პარლამენტის მხრიდან, მთავრობის მხრიდან ადგილებზე მუნიციპალიტეტების შიდა აუდიტი, თვითონ ჩვენი პროცესების დიჯიტალიზაცია, ტექნოლოგიური პროცესი. მე მინდა გითხრათ, თქვენ ეფექტიანობის აუდიტი აღნიშნეთ და ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან დავიწყეთ, სხვათა შორის გუშინ ქონა ძალიან საინტერესო შეხვედრა USAID-ის ხელმძღვანელობასთან, ასევე ვაშინგტონიდან ჩაგვერთო ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელი, Comptroller General ბატონი ჯინ დორადო და ამერიკელ კოლეგებთან, ჩვენ პარტნიორებთან ერთად ვიწყებთ ძალიან მნიშვნელოვან ჩვენი ქვეყნისთვის საინტერესო პროექტს, რომელიც გამოიხატება ზუსტად აი იმ ეფექტის შეფასებაში, იმ სარგებლის გაზომვაში, რომელიც გამომდინარეობს ეფექტიანობის აუდიტებიდან. ჩვენ ვთხოვეთ მათ, რომ ამ კუთხით გამოცდილება გაეზიარებინათ მეთოდოლოგიურად, ვინაიდან ამერიკის აუდიტის სამსახური არის საკმაოდ ძლიერი ინსტიტუცია მსოფლიოში და მათი მთლიანი პორტფელის დაახლოებით 80-90% არის ეფექტიანობის აუდიტები. ირაკლი, მიღმა გასაგებია, მიღმა თემებისა, საინტერესო. მიღმა თემებისა, ამ თემებითაც ძალიან როგორც საერთაშორისო პროექტების აუდიტის თემებზე აუცილებლად დავინტერესდებით, მაგრამ მიმდინარე ქართულ სამამულო თემებსო დაუბრუნდეთ, მიღმა რეკომენდაციებისა არის პაკეტი საკმაოდ სოლიდური, რომელიც გადაგზავნილი არის პროკურატურაში შესაბამისი რეაგირებისთვის. რა მასალებზე და რა რეკომენდაციებზე არის ამ შემთხვევაში საუბარი და რამდენად კმაყოფილი ხართ როგორც გენერალური აუდიტორი იმ უკავშირში გულისხმობ რეაგირებას გენერალური პროკურატურისა კონკრეტულ кейსებზე, რომელიც ბოლო 3 წლის განმავლობაში და ეხა ბოლოს გაგზავნილი არის თქვენგან. ესე იგი, ჩვენი ინფორმაციით, ჩვენ გვაქვს ბუნებრივია კონტაქტი, კავშირი სამართალდამცავ ორგანოებთან. ჩვენი ინფორმაციით ყველა ჩვენ გაგზავნილ საკითხზე არის აღზრდილი კონკრეტული სისხლის სამართლის საქმეები. მიმდინარეობს ჩვენი აუდიტორების თვითონ საგამოძიებო პროცესის ჩართვა. გამომძიებლები, ვინც მუშაობს კონკრეტულ თემებზე, საკმაოდ ინტენსიურად გვემუშავებიან, ითხოვენ დამატებით მასალებს. რამოდენიმე შემთხვევაში არის კონკრეტული შედეგიც დამდგარი, მათ შორის სასამართლო გადაწყვეტილებები არის. რა თქმა უნდა, ეს არ არის მარტივი პროცესი, ჩვენ ეს გვესმის, არის საგამოძიებო მიმდინარეობა, რა თქმა უნდა, ეს არ არის ჩვენი კომპეტენცია, მაგრამ ჩვენ პროკურატურასთან, საგამოძიებო სტრუქტურებთან ბუნებრივია თანამშრომლობთ და ჩვენი მხრიდან არის სრული მზადყოფნა. ეს არის ზუსტად პრობლემის შედეგთან ბრძოლა. რა თქმა უნდა, მე როგორც გენერალურ აუდიტორს არ მსიამოვნებს, როდესაც ჩვენ გვიწევს ამ ფორმით დანაშაულის ნიშნებზე რეაგირება, მაგრამ ჩვენ ვალდებული ვართ შევასრულოთ ეს საქმის ნაწილი, რომელსაც აუდიტის სამსახური ასრულებს, ბატონო, არ გვაქვს ბევრი დრო და მინდა რომ გკითხოთ წინასაარჩევნო ყისიერი მომენტალური რეაგირება ჩვენი მხრიდან. დიახ, წინასაარჩევნო სამზადისთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ და დავაანონსე მე განსახილველი თემა, რომელზეც გუშინ მქონდა გამოხმაურები მათ შორის პარლამენტიდან, დროში რომ ძალიან არ თქვა შეზღუდულიყავით სიუჟეტს სხვა დროს შემოგთავაზეთ, მაგრამ მინდა რომ თქვენი შეფასება მოვისმინო. პირველ რიგში მზაობა ამ მხრივ აუდიტის სამსახურისა წინასაარჩევნო პროცესში და ის ახალი კანონმდებლობა, რომელიც საარჩევნო კოდექსში ცვლილებებს ითვალისწინებს, თქვენი მხრიდან შეფასება მინდა მოვისმინო ამაზეც ერთიანად, რა თქვათ არის თქვენთვის მისაღები და რა არ არის მისაღები და რატომ, რომელიც გულისხმობს იმას, რომ არასაბიუჯეტო ორგანიზაციების შემოწმებლადაც შეიძლება მოგვავლინოს აუდიტის სამსახური. კი ბატონო, პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახური არის სრულ მზადყოფნაში არჩევნებთან დაკავშირებით, როგორც მთლიანად სამსახური, ასევე ჩვენი ფინანსური მონიტორინგის დეპარტამენტი. ჩვენ ორი თვით ადრე შევქმნით საკონსულტაციო საბჭო, სადაც შევა არასამთავრობო სექტორი ჩვენთან ერთად და გვექნება სისტემატური შეხვედრები, აზრების, ესე იგი, გაზიარება ყველა საკითხზე. რაც შეეხება საკანონმდებლო პაკეტს, ეს იცით თქვენ რომ არის შემუშავებული ეუთო ოდირის რეკომენდაციების საფუძველზე, არის უდაოდ დადებითი საკითხი და წინ გადადგმული ნაბიჯი მართ შორის საარჩევნო მიმართულებით, იქ არის ჩვენი საკითხებიც და მე აბსოლუტურად დადებითად ვაფასებ იმ პროცესს, რაც დღეს პარლამენტში ხდება და ეს მათ შორის იმ როლს, რომელიც ერთგვარ დუბლირება ხომ არ მოხდება, ბატონო ირაკლი. ბოლო საკითხს
ბოლო საკითხს მედიასთან აკავშირებით თქვენ ახსენეთ ჩვენი საუბრის დასაწყისში. აქ რა თქმა უნდა ჩვენ დავაფიქსირეთ ჩვენი პოზიცია და მე გეტყვით ეს იყო ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების ერთ-ერთი რეკომენდაცია და ასე ვთქვათ სულისკვეთება და მიზანი იყო დადებითი იმ ნაწილში რომ სახელმწიფოს მოეხდინა სარეკლამო ხარჯების უფრო ასე ვთქვათ მეტი კონტროლი დაეწესებინა აი ამ საკითხებზე. თუმცა ჩვენ აქ მინდა გითხრათ რომ გასათვალისწინებელი არის ჩვენი არსებული კანონმდებლობა, ჩვენი რეალობა, ამიტომ ჩვენი რეკომენდაცია ქონდა მათ შორის საერთაშორისო პარტნიორებთან გაზიარებული, არასამთავრობო სექტორს გაუზიარეთ, მედიას, პარლამენტს, რომ ამ ეტაპზე და ჩვენ ვფიქრობთ რომ ამ ესეთი ტიპის ჩართულობა სახელმწიფო ინსტიტუციიდან არ არის მიზანშეწონილი, ჩვენ არსებული კანონმდებლობით ისედაც გვევალება მონიტორინგი და თუ ჩვენ ვხედავთ რომ რაიმე ტიპის უკანონო ან შემოწირულობა არის აი ამ ფორმით რეკლამებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა ვალდებულები ვართ ისედაც მოახდინოთ რეაგირება. მედიას ყავს თავისი მარეგულირებელი ორგანო, ჩვენ ვართ უმაღლესი მაკონტროლებელი სტრუქტურა, ამიტომ რა თქმა უნდა ამ ნაწილში ჩვენი ამ ფორმით შესვლა პროცესში არ იქნებოდა ეფექტური, მოხდებოდა დუბლირება ამ საკითხების. ჩვენ რა თქმა უნდა მიმართული ვართ იმაზე, რომ ეფექტურობა ზოგადად გაიზარდოს და ზედმეტი ბიუროკრატია არ შექმნათ. ამიტომ ეს რა თქმა უნდა გაიზიარა პარლამენტმა გუშინ საღამოს მეორე მოსმენით იყო საკომიტეტო მოსმენა, მოხდა მედიის არგუმენტების გაზიარება, არასამთავრობოების ჩვენი და ეს საკითხი არის მოხსნილი დღის წესრიგიდან, რაც არის დადებითი და მე ყველა მონაწილეს აქტორს მადლობა მინდა გადაუხადო. მე კიდე მადლობა მინდა გადაგიხადოთ ამ ჩართვისთვის. ზოგადად ეს ბზანეთ ფაქტთან დაკავშირებით. ბოლოს მინდოდა რამოდენიმე სიტყვით მეთქვა საერთაშორისო პროექტებზე. ეს არის ჩვენი ინსტიტუციის, ასე ვთქვათ, ინსტიტუციისადმი სანდოობის გამოხატულება. ანუ ჩვენ გავხდით იცით თქვენ სოფლიო ბანკის აუდიტორები, გასულ წელს USAID-ის აუდიტორები და ვახორციელებთ საფინანსო საერთაშორისო ინსტიტუტების მიერ დაფინანსებული პროექტების აუდიტებს. ანუ ფაქტიურად ჩავენაცვლეთ, ვენაცვლებით დიდ ოთხეულს საერთაშორისო აუდიტორულ კომპანიებს. ეს არის მნიშვნელოვანი ჩვენთვის, ასევე ურთიერთსასარგებლო თანამშრომლობაა, ვინაიდან ჩვენ დონორებიდან წლების განმავლობაში ვიღებთ უამრავ ტექნიკურ დახმარებას, მაგრამ ეხლა დღეს ამ ეტაპზე აი ამ ფორმით აუდიტორული საქმიანობით ვეხმარებით მათ, რომ თავიანთი პროექტების აუდიტი ჩაატარონ. ასევე ბოლო მომენტი იყო მნიშვნელოვანი, რაც მინდა აღვნიშნო, ეს იყო სოფტის დანერგვის საკითხი აუდიტის მართვის სისტემის კუთხით, რომელიც იყო ჩვენ უწყებაში პრობლემა. რამოდენიმე წლის წინ ჩვენ ეს გადავლახეთ, გადავწყვიტეთ და რამოდენიმე კვირის წინ ჩვენ მოგმართა მალტის გენერალურმა აუდიტორმა, რომ აი ამ პროგრამის აუდიტის მართვის მენეჯმენტის სისტემის მართვის პროგრამის დანერგვაში ჩვენ მათ დავეხმაროთ და გამოცდილება გაუზიაროთ. იცით რომ მალტა არის ევროკავშირის წევრი ქვეყანა და ევროკავშირიდან უამრავ დახმარებას ვიღებთ ჩვენ სხვადასხვა მიმართულებით, მაგრამ ეხლა ამ ეტაპზე ამ ფორმით ევროკავშირის წევრი ქვეყანას უზიარებთ ჩვენ გამოცდილებას. აი ეს არის ეს მნიშვნელოვანი თემა, რაზეც მინდოდა დამატებით. და მე დამჩა კიდე გეგმები 2000-ისთვისაც მნიშვნელოვანია ეს. დონორებისთვისაც მნიშვნელოვანია ეს, ანუ მათი ინვესტიციები დროის განმავლობაში აუცილებლად მოვიტანს შედეგს და კონკრეტული მაგალითები მე მოგიყვანეთ. კარგი, მე იმედი მაქვს, რომ ამ თქვენი ურთიერთობის, საერთაშორისო ურთიერთობების და მათ შორის 2020 წლის გეგმებზე მომეცემა სხვა ტიპის კომუნიკაციის საშუალება, იმიტომ რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია ვიცოდეთ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ჩვენთვის ინსტიტუცია, სახელმწიფო აუდიტის სამსახურის სახელი დრას აპირებს. მადლობა ირაკლი მექვაბიშვილს, გენერალურ აუდიტორს ამ ჩართვისთვის. სულ რამდენიმე წუთში მასთან საუბრის ვიდეო ვერსიას ნახავთ უკვე BM.G-ზე. ჩვენ გამზადებით შემდეგი ბლოკის სტუმრობის მისაღებად გარემოსა და ბუნებრივი რესურსების საპარლამენტო კომიტეტის ინიციატივით ორ კანონში ცვლილებების საფუძველზე უხარისხო საწვევის იმპორტსა და რეალიზაციაზე სანქციები მკაცრდება. რა რესურსი აქვს ბიზნეს ამ მოთხოვნების დაკმაყოფილებისათვის ლევან ვეფხვაძე, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი და ნავთობპროდუქტებისა და გაზის კომიტეტის ხელმძღვანელი შავლეთ მიჩველაძე შემოგვიერთებიან საქმიანი დილას ეთერში.
საქართველოში უხარისხო ბენზინის ან დიზელის იმპორტზე, წარმოებასა და რეალიზაციაზე სანქციები მკაცრდება. გარემოს და ბუნებრივი რესურსების საპარლამენტო კომიტეტი წარადგენს საკანონმდებლო ინიციატივას, რომელიც ორ კანონში ცვლილების შეტანას გულისხმობს. ესენია ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა და სისხლის სამართლის კოდექსები. ეს პარლამენტში და ერთი შეხედვით უცნაურობასთან გვაქვს საქმე, როცა ბიზნესი და ბიზნეს ასოციაცია სანქციებს და მით უფრო მის გამკაცრებას მიესალმება. უმსხვილეს ბიზნეს გაერთიანებაში მიაჩნიათ, რომ აუცილებელია საწვავის ხარისხის კონტროლის მექანიზმების თვისობრივად სხვა განზომილებაში გადაყვანა. რას სრულის საკანონმდებლო კორექცია კერძო სექტორისათვის და როგორ აღიქვამენ ამ ცვლილებებს თავად კერძო სექტორში, ამაზე ვისაუბრებთ სტუმრებთან. ლევან მეფხვაძე, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი და შავლეთ მიშველაძე, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ნავთობის, ნავთობპროდუქტების და გაზის კომიტეტის ხელმძღვანელი შემოგვიერთდნენ სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. გუშინ ძალიან მეღიმებოდა ამ საკითხი, როცა რეგულაციების შემოღებასთან და გამკაცრებასთან დაკავშირებით თქვენი დადებითი პოზიციაზე მომზადებდი მასალებს, მაგრამ აქ ცოტა სხვა სიტუაციასთან გვაქვს საქმე, რეალურად სხვა ვთქვათ ღირებულებებია დასაცველი, რაც საკანონმდებლო ინიციატივაში უნდა აისახოს. რა ცვლილებებზეა საუბარი? დავიწყოთ აქედან საუბრით და რატომ არის ბიზნესისთვის ეს ვთქვათ მომგებიანი და მომხიბვლელი? ამაზე ბატონ ლევანი ისაუბრებს, ბატონ შალო, თქვენგან დავიწყებ. რეალურად რა შეიცვლება ნავთობ კომპანიებსა და მწარმოებლებსა და იმპორტიორებისათვის? მოგესალმებით, დიდი მადლობა ტრადიციულად თქვენი კარგი ეთერისთვის. შესავალში სწორად აღნიშნეთ, ღირებულებები არის ნამდვილად სხვა. ეს ის შემთხვევა არ არის, როდესაც რაღაც კონკრეტულ საგადასახადო ნიუანს უღრმავდებით ან რაღაც მსგავს ფორმულირებას ვეძებთ. არა, აქ საკითხი დგას ძალზე მარტივად. საქმე ეხება ჩვენი ქვეყნის ეკოსტრუქტურას, ჩვენი მომავალი თაობების ჯანმრთელობას და შესაბამისად როდესაც საყოველთაოდ აღიარებულია, რომ საწვავი და ავტომობილი არის ყველაზე უფრო მეტად დამაბინძურებელი გარემოება ჩვენი ქვეყნისთვის და ზოგადად მსოფლიოსთვის, შეუძლებელია არსებობდეს სხვა ხედვა და სხვა პოზიცია იმის გარდა, რომ საქართველოში საწვავის სტანდარტის ხარისხი უნდა იყოს დაცული, უნდა ხორციელდებოდეს როგორც იმპორტი, ასევე წარმოება და შესაბამისად რეალიზაცია მხოლოდ იმ ტიპის ნავთობპროდუქტების, რაც არის ხარისხთან შესაბამისობაში. ნებისმიერი სხვა ფორმულირება ამის მიღმა სწორედ იმ ღირებულებების გათვალისწინებით, რაც უკვე ვთქვი, არის აბსოლუტურად გაუგებარი და მე არ მეგულება გულწრფელად გეტყვით ადამიანი, ვინც იტყვის, რომ იცი რა მოდი ხარისხის გაცოდების ხარჯზე ჩვენი ჯანმრთელობა და ჩვენი შვილების ჯანმრთელობა, ჩვენი ეკოლოგიური სისტემა დავაყენოთ კითხვის ნიშნის ქვეშ. ამიტომაც მარტივად უყურებთ ამ ფორმულირებას, რომ ის, რაც წაადგება ჩვენი მომავალი თაობების ჯანმრთელობას, ის რაც იქნება უკეთესი ჩვენი ქვეყნის ეკოლოგიისათვის, მისი ხვალინდელი დღისთვის, არის ჩვენთვის ცალსახად მისაღები. მით უმეტეს რომ საუბრობ ბოდიშს ვიხდი იმაზე, რომ არსებული კანონმდებლობა იქნეს დაცული. ხაზე მინდა გაუსვა, რომ ხარისხის პარამეტრები არ უმჯობესდება, იმიტომ რომ ისედაც არ არის მაინც და მაინც სრულად. გადავდეთ, თუმცა წლის ბოლომდე გადაიდო და წლის ბოლოს დიზელის ნაწილში ისიც, ხოლო ბენზინში ვართ მოწინავე პოზიციებზე შეგვიძლია ვთქვათ. საუბარი არის იმაზე, რომ ეს პარამეტრები იქნეს უპირობოდ დაცული. ნებისმიერი მოთამაშისგან ბაზრის, ნებისმიერი იმპორტიორისგან, ნებისმიერი მწარმოებლისგან, ნებისმიერი რეალიზატორისგან, მიუხედავად მათი ბრენდული სახელწოდებისა თუ არაბრენდული სახელწოდებისა. რა საჭიროა გამკაცრება, მაშინ როცა დღესაც არსებობს რეალურად კონტროლის, თქვათ, ვალდებულება სახელმწიფოსათვის და მეორე მხრივ პირობის შესრულების ვალდებულება კომპანიისათვის. რა იცვლება ახსრულების მექანიზმში, ანუ მაკონტროლებელ ნაწილში, რომელიც რეალურად იმ მიზნამდე, რაზეც ახლა ვსაუბრობთ, მიიყვანს და რეალობას მოარგებს. მესმის თქვენი კითხვის, საუბარი არის სანქციის ხარისხზე და საუბარი არის სანქციის ოდენობაზე. დღევანდელი კანონმდებლობა ძალზე ლოიალური გახლავთ უხარისხო საწვავის რეალიზატორების, მწარმოებლების თუ იმპორტიორებისათვის. არ არის იქ ისეთი პალიტრა საჯარიმო სანქციების, რომელიც შესაძლებელია მინიმუმ ნებისმიერი არაკეთილსინდისიერი მოთამაშეთათვის კითხვის დასმის საბაბად იქცეს, შემოვიტანო თუ არა ცუდი საწვავი, იმიტომ რომ აპრიორშივე თუ კი სანქცია არის მცირე, თუ კი კონტროლის მექანიზმი არ არის ეფექტური, თუ კი სისტემა სრულად არ არის მწყობრში, ძალზე დიდია ცდუნება და ეს კერძო სექტორის სხვილი კომპანიები, რომელსაც შეიძლება ეს სანქცია არ იყოს ისეთი მნიშვნელოვანი, იმ ვალდებულებიდან გამომდინარე, რომელიც მათ პარტნიორებთან თუ საერთაშორისო ბრენდების წარმომადგენლები არიან, ისედაც დაცული აქვთ მათ სხვა ვალდებულებები
საშუალებები აქვს და ეს რისკი რომ არ იყოს ხარისხიანი პროდუქტი უფრო აქვთ საცალო ან არაბრენდულ კომპანიებს და მათთვისაც არ უნდა იყოს მე მგონი ახლა ეს მათთვის არ უნდა იყოს პროსტორად მადლობა თქვენი აქცენტისთვის თუმცა მე მაინც არ წავალ ასე ღრმად ამ თემაში, მაგრამ დაგეთანხმებით, რომ მსხვილ კომპანიებს ამ შემთხვევაშიც და ზოგადად მთელი უკანასკნელი წლების მანძილზე მე არ მახსოვს ეტაპი უახლოესი საქართველოს ისტორიაში, როდესაც მათ მიერ იმპორტირებული საწვავი, მათი სტანდარტი, ეს არ ეხება მხოლოდ ხარისხს, ეს ეხება ყველაფერს, მათ გარშემო რაც ხდება, არ იყოს 2-3 ნაბიჯით წინ, ვიდრე რომელიღაც სხვა შედარებით ნაკლები პასუხისმგებლობის მქონე მოთამაშის. თუმცა ამ ეტაპზე ხაზს გაუსვა, რომ ჩვენ ვსაუბრობთ არა იმაზე, თუ რა უნდა იყოს, არამედ იმაზე თუ რა შედეგები დაიდო დღეს. ეს არ არის მხოლოდ ერთი წლის შედეგები. შარშანაც ჩატარდა სხვათა შორის ანალოგიური კვლევა, ჩვენ გავეცანით და ვისაუბრეთ კიდევაც თქვენს ეთერში, თუ სწორად მახსოვს, ხოლო შემთხვევაში ქონდა მედიის რამოდენიმე წარმომადგენელთან ამაზე საუბარი. მონაცემები რასაც გვეუბნეო და პრობლემები არის და ხა იმისათვის რომ თქვენი მსმენელისთვის ეს პრობლემის მასშტაბი იყოს უფრო ხილული და უფრო გასაგები, ერთ მაგალითს გავიხსენებ შარშანდელი კვლევიდან, ეს დეკემბრისთვის კვლევები არის, როდესაც დიზელის საწვავში გოგირდის შემცველობა ის ერთეული ppm-ით იწოდება 150-ჯერ აღემატებოდა პირობითად მსოფლიოს წამყვან ქვეყნებში არსებულ სტანდარტს და 50-ჯერ აღემატებოდა საქართველოში მიღებულ სტანდარტს. ანუ ესე იგი 1450-1500 ppm-ი, აი ამდაგვარი ნიშნულები გახდათ მოცემული. ხა თუ ამას გავშლით და ჩაუღრმავდებით თუ რას იწვევს უხარისხო საწვავი, რას იწვევს ტყუის შემცველი საწვავი, გოგირდის ჭარბის შემცველობა ადამიანისთვის და ბუნების მე არ მგონია კიდევ ერთხელ აღნიშნავ რომ არსებობდეს ადამიანი ან ჯგუფი ვინც იტყვის რომ ეს არაფერი ისეთი არ არის და რაღაც გავლენებს არ ახდენს ადამიანს. რას იწვევს ეს ცვლილებები ბიზნესისთვის? რას შეცვლის? აი ესე აღსრულებაზე მინდა ბატონო თქვენს კითხოთ. ანუ რეალურად არ მიხსენებია რომელიმე კომპანიის მიმართ ლოიალობის გამო. ანუ ჩვენ ის წლების განმავლობაში შემოწმებები გვიჩვენებდა და ზოგიერთი კომპანიის ვებგვერდზეც რომ შეხვიდეთ იმ შემოწმების თქვა კონკრეტული დოკუმენტებიც არის განთავსებული და ნუ ვენდობით იმას რაც ოფიციალურია რომ მათი მხრიდან ხარისხი მაქსიმალურად არის უმეტეს შემთხვევაში დაცული და პრობლემები ამ გამოკვლევების შემდეგ ჩდება ხოლმე სხვა თქვა უფრო არაბრენდული წვრილი კომპანიებისათვის. აი ვინ ამოწმებს? ან რა სტატისტიკა გვაქვს იმ სანქციების პირობებში რაც დღეს გქონდა შემოწმებისა და შემდეგ რეაგირებისა? მადლობა, მივესალმები თქვენს ტელეაუდიტორიას და საინტერესო თემაა, რომ და ძალიან საინტერესოა რომ თქვენ ამ თემით დაინტერესდით, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში, რაზეც შავლება თქვა, ლაპარაკია ჩვენზე, ჩვენი შვილების ჯანმრთელობაზე და ამავდროულად სამართლიან ბიზნეს გარემოზე. ამას მინდა ხაზი გაუსვა. და გეტყვით რატო? თქვენ შესავალში ახსენეთ, რომ ესე იგი უცნაურია ბიზნეს ასოციაცია ახალ რეგულაციებს როგორ და ამკაცრებას როგორ შეიძლება უჭერდეს მხარს. ჩვენ ვუჭერთ მხარს პირველ რიგში და ამოსავალი ჩვენთვის არის სამართლიანი ბიზნეს გარემო. რას ნიშნავს ეს? თუ კი სახელმწიფომ თავის დროზე აიღო ვალდებულება და კონკრეტულ ვადებში გარკვეული სტანდარტის საწოლზე გადაიყვანოს ახლა ეს ვალდებულებაა რომც არ მოდიოდეს ევროკავშირისგან ეს ჩვენი სურვილი და ჩვენი მონდომება უნდა იყოს რომ ჩვენმა შვილებმა ეკოლოგიურად სუფთა გარემოში იცხოვროს მაგრამ აი რაც ჩავლეგმა ახსენა დიზელთან დაკავშირებით კვლევები მკითხეთ მაგალითად ეს კვლევები ჩატარდა 2019-შიც, ჩატარდა 2020-ში და პირველ რიგში მადლობა სოფლის მეურნეობისა და გარემოს დაცვის სამინისტროს, სწორედ იმისათვის, რომ მან მოკიდა ამას ხელი და დაიწყო ამის შესწავლა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შეიძლება სანქცია იყოს სადმე, მაგრამ თუ მონიტორინგი არ იქნება, აზრი არ იქნება არანაირ სანქციას, იმიტომ რომ ვერავინ არ გაიგებს, ვის რა შემოაქვს. შესაბამისად, ეხლა რაზეც შავლეგმა ისაუბრა, ხო? დიზელთან დაკავშირებით. აი აღებული ნიმუშების თითქმის მე-13-ზეა ლაპარაკი 25% გამოვიდა რომ დავთვალე მერყეობს ევრო 4 სტანდარტი რომელიც ჩვენ დიზელზე გვაქვს და არ მოგწონს ეს არის 50 მილიგრამი ყოველ კილოგრამში ამ გოგირდის შემცველობის ამაზე მაღლა არ შეიძლება იყოს 25%-ში ამ ნიმუშების აღმოჩნდა 56-დან 1470 მილიგრამი კილოგრამში. უკვე შემოყანაზე შემოწმებულში, ხო? დიახ, ეს არის სადგურებიდან აღებული. ანუ ფაქტია არის, რომ ესეთი საწვავი ხო ხალხს უფრო იაფი ღირს, იქიდან საიდანაც მოაქვთ. შესაბამისად, თუ უფრო იაფია, ვიღაცა იცავს ამ სტანდარტს და იღებს 50 მილიგრამი ყოველ კილოგრამზე ამ გოგირდის შემცველ დიზელს და შემოაქვს ევრო 4 სტანდარტის და ჩვენ ევრო 4 არ მოგვიძლია, აგერ ხალხს ევრო 1 და 2 შემოაქვს, კაცო.
და საერთოდ თუ ხდება ეს საწვავი და ეს დიზელი რომელიმე ტიპის ისედაც არ უშვებს, ანუ შესაძლოა. აი, თემა არის ესეთი, რომ თუ კი არის სანქცია ისეთი, რომ ეკონომიკა მუშაობს, ანუ შემომტანი ხედავს, რომ მან რო გადაიხადოს ჯარიმა, მაინც დიდ მოგებაშია, იმიტომ რომ ეს იაფი საწვავი, თუ შემოიტანა და გაყიდა და ჯარიმა გადაიხადა, მაინც მოგებას უტოვებს, მაინც იაფი გამოსდის, ვიდრე არის აი ამ ხარისხის საწვავი, რომელსაც ჩვენ ვითხოვთ, ხო, მაშინ იზავს ის ამას და სწორედ ეს არის, რომ აი ეს მექანიზმი უნდა არსებობდეს, რომ ჩაიკეტოს ეს შესაძლებლობები და კეთილსინდისიერ მოთამაშეებს ჰქონდეთ შესაძლებლობა შემოიტანონ, გაყიდონ იმ სტანდარტის, რომელიც არის აუცილებელი და რომელიც ჩვენ კანონმდებლობაში გვიზა. ეს არის აი ამას მინდა ხაზზე გავუსვათ ცალსახად. და შესაბამისად, ერთის მხრივ მექანიზმების გამკაცრება, უბრალოდ სანქციების გამკაცრება, რომელიც ნიშნავს, რომ ეს სურვილიც გაუქროთ ადამიანებს, ეგრეთ წოდებულ არაკეთილსინდისიერ მოთამაშეებს და მეორეს მხრივ მექანიზმების არსებობდეს კონტროლის, მაგალითად ჩვენთან არის რომ შემოიტანა ჩაასხა, აიღო სინჯი და მერე რა. ყიდის ის ჩვეულებრივად, ხო ჯარიმა ამიტომ უნდა მოხდეს რომ ეს არ უნდა შემოდიოდეს საზღვარზე, არ უნდა გადმოდიოდეს ესეთი ტიპის საწვავი. არ უნდა ხდებოდეს ეს ბაზარი. შემდეგი კითხვა, უნდა ველოდოთ თუ არა შემდეგ ცვლილება სწორად ამ შემოწმების თქო ადგილის ან ამიტომ უნდა გამკაცროს. ახლა ჩვენი მიდგომა არის ცალსახად, რომ ბიზნეს გარემოს სამართლიანობა ნიშნავს იმას, რომ ესეთი ბაზარი საბოლოო მოხმარებელთან არ უნდა ხდებოდეს. და ჩვენი მიდგომა არის, რომ უნდა იყოს ესეთი სანქციები, რომ ბაზარს გაათანაბრებს მეტნაკლებად. მეორეს მხრივ ბაზრის გათანაბრებისათვის ის მწარმოებლები, რომლებიც საზღვარზე გაჩერდებიან, ვიდრე ლაბორატორიული დასკვნა არ იქნება, ხომ არ შეუქმნით მათ იგივე მოწოდების ჯაჭვის, თქვათ, პრობლემებს ხანგრძლივობიდან გამომდინარე, ვიდრე პასუხი არ დაიდება, რომ რაღაცა გადაუვადებთ. კი, გეთახმები ეს პრობლემაა. საწვავის ფასი არის ბირჟაზე მიგული, რომელიც ყოველდღიურად პრობლემაა, ეს პრობლემა შეიძლება იყოს, ამიტომ ჩვენ რატო ვმუშაობთ, რომ მოვიფიქროთ ისეთი მექანიზმი, რომ ესეთი ტიპის პრობლემები არ გააჩინოს და მე არ უნდა არსებობდეს მექანიზმი, რომელიც კეთილსინდისიერ იმპორტიორს მას შეიძლება თეორიულად პრობლემა შეუქმნას. არა თუ პრაქტიკულად, აი თეორიულადაც კი პრობლემა შექმნას. ამიტომ ამ მექანიზმებზე ერთად უნდა ვიმუშაოთ და მადლობა გარემოს კიდევ ერთხელ, გარემოს დაძვეს სოფლის მეურნეობის სამინისტროს. მე მადლობებს ესე კი არ ვისვრი. ეს არის მათი ჩვენი სოციალური პასუხისმგებლობა, რომ ყველამ ერთად ვიზრუნოთ ჩვენს გარემოზე. ეს არის ჩვენი მოწოდება ბიზნეს ასოციაციის, რომ ვიზრუნოთ თანასწორ ბიზნეს გარემოზე და სამართლიან ბიზნეს გარემოზე და ეს არის ჩვენი პარტნიორული განწყობა კონკრეტული უწყების მიმართ იმისთვის, რომ ჩვენ ერთად ვიმუშაოთ კონკრეტულ საკითხზე. და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ გამოცდილება მუშაობის გვაქვს სხვადასხვა უწყებებთან, რაღაც კონკრეტ ბოლო პერიოდში, რომელიც ძალიან პოზიტიური შედეგი მოგვიტანა და იმედი გვაქვს და დარწმუნებული ვართ, რომ ესეც ძალიან წარმატებით დასრულდება. აი, როდის დასრულდება და რა ეტაპზე პლანში განხილვები, რას ველოდებით უკვე სამუშაო პროცესში? ის რაც უკვე ითქვა, გრძელდება ბუნებრივია შესაბამისი ლოგიკური მსვლელობით. საპარლამენტო შესაბამისმა კომიტეტმა ქალბატონი ნინო წილოსანი გახლავთ ამ კომიტეტის თავმჯდომარე ძალზე სწრაფად მოახდინა რეაგირება მონიტორინგის შედეგებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს 2019-ში იყო გაკეთებული, შესაძლებელია ჩათვლილიყო, რომ ეს იყოს ერთეული, მაშინ იმ ეტაპზე ეს იყო რაღაც გამონაკლისიანი ერთეული ან ერთი რომელიღაც პარტია საწვავის ან ასე შემდეგ, თუმცა 20-ის კვლევებმაც იგივე გვაჩვენა, კომიტეტმა ძალზე სწრაფად მოახდინა ინიცირება, უკვე ინიცირებული გახლავთ შესაბამისი კანონპროექტი. ჩვენ იმედს გამოვთქვამთ, რომ ეს დიდხანს დროში არ გაიწელება, ვინაიდან კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვავ, საწვავის ხარისხი არის ის თემა, რომელიც არის თანაბრად ყველას ჩვენთაგანის პასუხისმგებლობის საგანი. ჩვენ ყველას ჩვენი ქვეყანა გვიყვარს, ჩვენი ოჯახები გვყავს, შვილები, შვილიშვილები, ასე შემდეგ და შეუძლებელია რომ რაიმეს ხარჯზე მოხდეს, უბრალოდ ხარისხის ხარჯზე მოხდეს კომპრომისია ჯანმრთელობასთან მიმართებაში ან რომელიმე სხვა ყველაზე მნიშვნელოვან თემასთან დაკავშირებით. დარწმუნებული ვარ, ეს არის უახლოესი მომავლის საქმე. თქვენ რაც ბრძანეთ ის საკითხი ამ ეტაპზე დღის წესრიგში არ დგას მიწოდების ჯაჭვთან დაკავშირებით გულისხმობ, რა თქმა უნდა არავითარი დეფიციტი და არავითარი პრობლემა არ შეიქმნება და არ შეიძლება რომ შეიქმნას, თუმცა ოდესმე ეს საკითხის დღის წესრიგში ეს ჩემი სუბიექტური აზრი გახლავთ, აუცილებლად უნდა დადგეს, იმიტომ რომ სანქციების გავრცელება ხდება უკვე იმპორტირებულ ან ადგილზე ნაწარმოებ ან საწვავზე, რომლის რეალიზაციაც ხდება სხვადასხვა წერტილების მეშვეობით.
იდეალური სურათი იქნება ბუნებრივია თუ კი მივალთ სწორედ მაგამდე რომ ქვეყნის ტერიტორიაზე ვერ ხდებოდეს უხარისხო საწვავი ანუ სინჯების აღება აქ გარკვეული ლოჯისტიკური და ინფრასტრუქტურული თავისებურებები არსებობს სოფლის მეურნეობის სამინისტროსთანაც იქნება უფრო მეტი სამუშაო მათთანაც საპარლამენტო კომიტეტთანაც შემოსავლების სამსახურთანაც ზოგადად ფინანსთა სამინისტროთანაც იმიტომ რომ ეს არის კომპლექსური მუშაობის საგანი სხვაგვარად ვერ შედგება ეს ასე ვთქვათ ვერანაირად ვერ აეწყობა სქემა შესაბამისი ვფიქრობთ რომ ცვლილებები ამ კუთხით რასაც სანქციების გამკაცრება ქვია და მადლობა კომიტეტს ამისათვის უახლოეს პერიოდში იქნება უკვე მიღებული და დამტკიცებული მე ვფიქრობ რომ საქართველოს პარლამენტი ცალსახად მხარს დაუჭერს და ალბათ მიესალმება კიდეც ამგვარი ცვლილებების სწრაფ რეჟიმში განხილვას იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ ეს არის თითოეული ჩვენთაგანის პასუხისმგებლობის საკითხი მივადევნებ თვალს იმედი მაქვს რომ მოგვეცემა ქალბატონ ნინოსთანაც ამ თემაზე საუბრის საშუალება მე ერთი რამე მინდა კიდე ხაზი გავუსვა ქალბატონ ნინო ახსენეთ ჩვენ ძალიან ასე ვთქვათ პარტნიორული და კარგი ურთიერთობა ჩამოგვიყალიბდა პერსონალურად ქალბატონ ნინო წილოსანთანაც კომიტეტთანაც მათ შორის მე მადლობა ვუყურებ რომ შრომის კოდექსთან დაკავშირებითაც რაც იყო ჩვენთვის კრიმინალური იგივე ჯანდაცვის ის პაკეტი რომელიც იყო მისი კომპრომისული სცენარები გავიდა და ძალიან აქტიურად იყო ჩართული და ყოველთვის ცდილობდა დაინახოს ის გარკვეულწილად ოქროს შუალედი რომელმაც ერთის მხრივ სახელმწიფოს ინტერესების და საჯარო ინტერესებიც უნდა დაიცვას და მეორეს მხრივ არ დააზიანოს ბიზნესის ინტერესები და ეს ის თემა არა სადაც ასევე დარწმუნებული ვართ რომ ქალბატონ ნინოს წვლილი და მონაწილეობა იქნება ძალიან აქტიური. ბიზნესის ინტერესების გათვალისწინებას ნამდვილად ვერ დავუკარგავთ მას მithutეს ჩვენთვისაც ყოველთვის საინტერესო რესპონდენტია სწორედ ამ მიმართულებით. მადლობა თქვენ იმისათვის რომ ვიყავით საქმიანი დილას ეთერში ლევან მეფხვაძე საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი და შავლე გმიშველაძე ამავე ასოციაციის ნავთობისა და ნავთობპროდუქტების და გაზის კომიტეტის ხელმძღვანელი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა სტუმრებს კიდევ ერთხელ საქმიანი ეთერში უკვე თათია ჩაფიჩაძე და მისი სტუმრები გააგრძელებენ რამდენიმე წუთში. ვიზიარი ქუთაისის აეროპორტში არსებულ ბაზას დროებით ხურავს კომპანია. მას ხელახლა მხოლოდ რეგულირებული საჰაერო მიმოსვლის აღდგენის შემდეგ გახსნის, როგორც კომპანიაში BMG-ს განუმარტეს ბაზის საქმიანობის დროებითი შეჩერება დასაქმებული პირების გათავისუფლებას არ ნიშნავს და მათ ქსელში ალტერნატიულ პოზიციებზე გადაანაწილებენ. კომპანიის ინფორმაციით უკვე რამდენიმე თვეა ვიზიარის თვითმფრინავები ქუთაისის ბაზაზე აღარ არიან. სოფლიო ბანკმა საქართველოს ეკონომიკური მართვისა და კონკურენტუნარიანობის განვითარების პოლიტიკის ღონისძიებისთვის დამატებით 45 მილიონი ევროს ოდენობის დაფინანსება დაუმტკიცა. დაფინანსება საქართველოს მთავრობას COVID-19 პანდემიის ზემოქმედებით გამოწვეული მოულოდნელი ფინანსური დეფიციტის შევსებაში დაეხმარება. თბილისის მერია მეტროსადგურ გოცირიძის სრულ რეაბილიტაცია რეკონსტრუქციას იწყებს. სამუშაოები გამარჯვებულ კომპანიასთან უახლოეს დღეებში დაიწყება. პროექტის ღირებულება 1,10,851,000 ამერიკული დოლარია. TBC ფეისტრაფი გადახდების აპარატიდან TBC-ს ნებისმიერ ანგარიშზე თანხის შეტანა საკომისიო გადახდების სრულად გააუქმებს. ცვლილებებით სარგებლობა მომხმარებლებს უკვე შეუძლიათ. 300-ლარიანი კომპენსაციის მისაღებად 160,000 პირი დარეგისტრირდა. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით 1 ივლისის მდგომარეობით თანხა 104,547 თვით დასაქმებულს და 125,165 დაქირავებით დასაქმებულს ჩაერიცხა. რესტორნების 80% რეგულაციების გამარტივებას ელის რესტორატორთა ასოციაციის ხელმძღვანელის ინფორმაციით სექტორი მაგიდებზე სტუმრების რიცხვის 50-მდე გაზრდას ითხოვს. დილა მშვიდობისა დღეს ხუთშაბათია და BMG-ს გუნდთან ერთად საქმიანი დილის გამოშვებას თათია ჩაფიჩაძე წარმოგიდგენთ. 2019 წლის 1 აპრილიდან პოლიეთილენის პარკების გამოყენება ოფიციალურად აიკრძალა, თუმცა როდის გაქრება ბაზრიდან პოლიეთილენის ნაწარმი ამ კითხვაზე პასუხი ამ დრომდე ისევ არ არსებობს. დაახლოებით 2 თვის წინ გიყვებოდით, რომ საგანგებო მდგომარეობის დროს მუნიციპალიტეტებმა ამ ნაწილში მონიტორინგი დროებით შეაჩერეს. თბილისის მერიაში არ ფლობენ ინფორმაციას არც იმის შესახებ, თუ რა თარიღიდან მოხდებოდა შემოწმებისა და მონიტორინგის აღდგენა. ამის პარალელურად კი მწარმოებლები ამბობდნენ, რომ ქართულ ბაზარზე მიუხედავად აკრძალვისა, მაინც გამოიყენებოდა პოლიეთილენის პარკები. ანუკა ჯოხაძემ გასული კვირას გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილესთან სოლომონ პავლიაშვილთან მოახერხა გასაუბრება. ანუკა, დილა მშვიდობისა, აღადგინეს თუ არა მუნიციპალიტეტებმა სარეალიზაციო ობიექტების მონიტორინგი, რას ამბობს მინისტრის მოადგილე? თათია დილა მშვიდობისა, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე სოლომონ პავლიაშვილი ამბობს, რომ საგანგებო მდგომარეობის მიმდინარეობისას პოლიეთილენის პარკების მონიტორინგი დროებით კი შეჩერდა, თუმცა დღეს უკვე აქტიურად ახორციელებენ მუნიციპალიტეტების შემოწმებას.
მიღებას. პავლეაშვილის განმარტებით დასამალი არ არის, რომ დღეს ამ მიმართულებით პრობლემები არის, მაგრამ მისი თქმით აუცილებლად მოხდება კანონის აღსრულება. დავიწყეთ ეს კონტროლი უკვე, იმიტომ რომ ფაქტობრივად მეთოდ ჩავედი ყველა რეგიონში, ჩვენ სამსახურებით ჩავიყვანეთ, იქ ზედამხედველობის სამსახურს უკვე ჩაუტარეთ ეს ტრენინგები, ყველა რეგიონში ნამყოფი ვართ. იქაც დაწყებული იყო, მაგრამ გარკვეულ პერიოდში დასამალი არ არის შეაჩერეს და ჩვენ ეხლა უკვე მზად ვართ, რომ დავიწყოთ ინტენსიურად და ძალიან პრინციპულები ვიქნებით ამ საკითხში. მონიტორინგი ეს შეჩერებული მონიტორინგი როდენ ახდება? არა, უკვე აღდგენილია, აღდგენილია. აქ ერთ პრობლემაა, სადაც გვიჭირს, ეს არის სარეალიზაციო ქსელები. დანარჩენი წარმოებაში შედის გარემოსდამხედველობა, იმპორტი კონტროლდება მაქსიმალურად. სარეალიზაციო ქსელები ეს არის მუნიციპალიტეტის საკითხი, მაგრამ ჯერა რომ ისინი წამოქმედებიან, იმიტომ რომ გარკვეულ პერიოდში შეზღუდვები იყო, მაგრამ ყველა რეგიონი მოვლილი მაქვს და ამ საკითხს მივიყვათ ბოლომდე საუცილებლად. პრობლემებზე საუბრობს საქართველოს მასშტაბით არსებული მაღაზიების სახელით მაღაზიათა ასოციაციის თავმჯდომარე ლუკა ჭელიძე, რომელიც ამბობს, რომ მას შემდეგ, რაც საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა ქვეყანაში, ასოციაციას შეხვედრა ჰქონდა სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან, სადაც ოფიციალურად აცნობეს, რომ გარკვეული დროით ამ მიმართულებით მონიტორინგი შეჩერდებოდა. თუმცა ინფორმაციის მონიტორინგის და შემოწმების გააქტიურებასთან დაკავშირებით, რომელიც გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილემ ჩვენთან გააჟღერა, მაღაზიათა ასოციაცია არ ფლობს. ის უცებ რომ აბა ერთ დღეში გადავწყვიტოთ რომ მოდი ჩვენ ისე ვიწყებთ აჯარიმებას არ არის სწორი, არ არის მართებული და ეს არის უფრო დამსჯელობითი ვიდრე რაღაცა რეგულაცია და კანონი და ურთიერთობით ბუნებას. ანუ ვიცით რეალურად რომ მაღაზიებს ძალიან მძიმე 4 თვე ქონდათ, ეს იქნებოდა გასავალის მიმართულებით, დასაქმებულთა მიმართულებით, ხარჯი, უსაფრთხოება, სტრესი, ამაზე კიდე პლუს რომ ამდენი ხალხი რიგში დგას, უნდა აკონტროლოს პირბად და უკეთია ვის არა და ამაზე უცებ ზევიდან ახლა ერთ დღეში ყველანაირი გაფრთხილების გარეშე ვეუბნებით რომ ისევ დაიწყება შემოწმებებიდან რეალურად არავის არ უთქვამს. ანუ ეს ისე მოხდებოდა რომ თუ ჩვენთან ეს ინფორმაცია არ მოვიდა და მოხდებოდა ვინმეს დაჯარიმება და მხოლოდ ამის შემდეგ გვეცოდინებოდა ჩვენ რომ სანქციების დაწესება ისევ გააგრძელეს. ამ ეტაპზე პოლიეთილენის პარკების შემოწმებას, როგორც გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე სოლომონ პავლეაშვილი ამბობს, ლევან სამხარაულის ექსპერტიზის ბიურო აწარმოებს. თუმცა მას შემდეგ, რაც კანონის ამოქმედების ვადა დაანონსდა, მიმდინარეობს საუბარი ლაბორატორიის არარსებობაზე, რომელმაც ადგილობრივ ბაზარზე გამოყენებული პარკები უნდა შემოწმოს, არის ის ბიოდეგრადირებადი თუ არა. იყო საუბარი იტალიის მთავრობის გრანტზე, რომლის მეშვეობითაც შესაბამისი ლაბორატორია დიდი ხნის წინ უნდა ამოქმედებულიყო, თუმცა ფაქტია, ამ დრომდე არანაირი ლაბორატორია ქვეყანაში არ არის. დღეს ჩვენთან მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ შემოდგომაზე მოხდება ახალი დანადგარის შეძენა, რომელიც ამ მიმართულებით არსებულ პრობლემებს აღმოფხრის. უახლოეს პერიოდში შემოგვაქვს სპეციალური დანადგარი, რომელიც აბსოლუტურად გაარკვევს არის თუ არა ბიოდეგრადირებადი ეს პარკები. ეს აპარატი არის საკმაოდ ძირად ღირებული, მინდა გითხრათ. სამხარაული ამოწმებს, მაგრამ სამხარაულს არ აქვს ყველა ის კომპონენტი, რომ მთლიანი შემოწმება მოხდეს. თუმცა ის ძირთადი რაც არის პლასტიკის შემცველება, იმას ამოწმებს სამხარაული დღესაც და ხვალეთ შეგვიძლია შევედა ესე ვაკეთებ ჩვენ ამ მიმართულებით მივიდივართ, მაგრამ იმ დანადგართან მუშაობთ ჩვენ უცხოებთ და ვფიქრობთ, რომ შემოდგომისთვის გვექნება და კავკასიაში კი არ არის ეგეთი დანადგარი, ამიტომ ეს დანადგარი საინტერესო გახდება ქვეყნისთვის, რომელიც მთლიანად შეამოწმებს ბიოდეგრადირებულ პარკებს. პავლეაშვილი ჩვენთან არ აკონკრეტებს, რა თანხა დაგუჯდება აღნიშნული დანადგარი, ან იქნება თუ არა ის გრანტის მეშვეობით შესყიდული. მოკლედ ფაქტია, რომ პოლიეთილენის პარკები უკვე წელიწადზე მეტია ქვეყანაში აკრძალულია, მაგრამ ამ დრომდე ისიც უნდა ვთქვათ, რომ პასუხებზე მეტი კითხვები არსებობს. ძალიან დიდი მადლობა ანუკა მიმოხილვისთვის. თემაზე საუბარს კი უკვე სტუდიაში სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ. სახელმწიფო უწყებების შემდეგ ბიზნეს უნდა მოусმინოთ ტრადიციულად კომპანია აპლასტის იურისტი მელიტა ტყაბლაძე და კომპანია IBC-ის ტექნიკური დეპარტამენტის ხელმძღვანელი ხატია შავაძე გვერდებიან სტუდიაში. ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. მადლობა ქალბატონ მელიტა რომ ხართ ჩვენთან ერთად და მადლობა ხატიას, რომელიც ასევე პირდაპირ ეთერში გვერდდება. არაერთი 2 წელია უკვე პრინციპში რაც ამ თემაზე მიდის საუბარი და ჩვენც არაერთი ეთერი დაგვითმია ამ თემისთვის. დღემდე მიუხედავად აქტიურობისა, ბიზნესის ჩართულობისა, გადაწყობისა და ასე შემდეგ, გარკვეული პრობლემები მაინც რჩება. პირველ რიგში მინდა რომ თქვენ გკითხოთ, რა სიტუაცია, რა სურათი გვაქვს დღეს. ქსელში ფაქტია რომ ისევ ხვდებით ბაზრებზე პოლიეთილენის ნაწარმს და ასე შემდეგ. სად არის პრობლემები და როგორ აფასებთ კანონის აღსრულებას წელიწადი და 3 თვის შემდეგ? მოგესალმებით, მადლობას გიხდით სტუდიაში მოწვევისთვის. გეთანხმებით, რომ ბოლო 2 წელიწადი ნამდვილად რთული იყო მეწარმეებისთვის, ეს საკითხი დღესაც არ კარგავს აქტუალურობას, თუმცა ალბათ დამეთანხმებით იმაშიც, რომ საკმაოდ მოკლე ინტერვალებით ბევრი ახალი რეგულაცია იყო მიღებული. ამან რა თქმა უნდა უარყოფითად იმოქმედა ბიზნეს სექტორზე და მათ შორის უარყოფითად იმოქმედა ჩვენზე, მაგრამ მეტნაკლებად ვინარჩუნებს სტაბილურობას დღესდღეობით არ ვკარგავთ ქართული წარმოების იერსახეს, ესე რომ ვთქვათ.
მაგრამ რა თქმა უნდა მოახერხეთ კიდევაც გადაწყობა როგორც კი, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ პროდუქცია ის რაც მოთხოვნილია კანონის შესაბამისად მიეწოდოთ. პერიოდი ალბათ მეტნაკლებად შეიძლება ითქვას, რომ საკმარისი იყო იმისთვის, რომ რაღაც ჩვენი სიტყვა ბიოწარმოებაში გვეთქვათ ეს ნამდვილად მოვახერხეთ. მაგრამ ალბათ უფრო დღეს საწარმო მუშაობს, ესე რომ ვთქვათ, ადგილობრივი მსხვილი კომპანიების მხარდაჭერით, რომლებიც ჩვენი სტაბილური პარტნიორები არიან დღესდღეობით და შემიძლია თამამად ვთქვათ, რომ მათი ჩვენ ერთობლივი მხარდაჭერით დღესდღეობით გადავარჩინეთ ბევრი ქართული საწარმო. მათ შორის საუბარი მაქვს პოლიეთილენის საწარმოზე. არის თუ არა დღეს ბაზარზე, სრულდება თუ არა კანონი, გვაქვს თუ არა მარკეტებში, ქსელურ სუპერმარკეტებში, ბაზრობებზე, მოკლედ სამხმარებლო ბაზარზე ის, რასაც კანონით ვითხოვთ. რა ნაწილი მარაგდება თქვენი მხრიდან და რამდენად სრულყოფილია ამ მიმართულებით კანონის აღსრულება? თქვენ იცით ალბათ, რომ შეხვდებით ჩვენი წარმოების პარკს, ჩვენ ძირითადად ჩვენი მხარდამჭერები, ჩვენი პარტნიორები და შემსყიდველები ესენი არიან დიდი სუპერმარკეტების ქსელები, ამავდროულად ადგილობრივი ხორცპროდუქტებისა და სხვადასხვა პროდუქციის მწარმოებელი კომპანიები და საწარმოები, რომელთა შეფუთვას ახორციელებენ ისინი თავიანთი პროდუქციის. ამიტომ მე შემიძლია რომ თამამად თავდაჯერებულად სრული პასუხისმგებლობით განვაცხადო, რომ ყველა ის კომპანია, რომელთანაც ჩვენ თანამშრომლობთ, ესენი ალბათ თქვენ გაინტერესებთ არიან დიდი სამარკეტო ქსელები, რაზედაც აქცენტს აკეთებთ. იცით ვერცეთ შემთხვევას ვერ გავიხსენებ, რომ მათ როდესმე აი ამ ხნის განმავლობაში არამხოლოდ საუბარია პატარა მაღაზიებზეც, ბაზრის ტიპის გასაყიდო ობიექტებზე, ყველგან სადაც შეიძლება მოიხმარებოდეს პარკები და სადაც რეალურად ვხვდებით, რომ არც ისე კარგად სრულდება კანონი. ამიტომ მაინტერესებს თქვენი აზრით. რამდენად გაიზარდა მოთხოვნა ბიოდეგრადირებად პარკებზე და რამდენად თქვენი ინფორმაციით ხდება მონიტორინგი და ამ მიმართულებით ცნობიერება რამდენად აქვთ თვითონ? თქვენ იცით, რომ საბაზრო პარკზე მე პასუხს ვერ გაგცემთ, იმიტომ რომ ეს არ არის ჩვენი სფერო. ჩვენ ამ მიმართულებით წარმოება უკვე 5 წლის უკან შევწყვიტეთ, იმიტომ რომ კონკურენციას ვერ ვუწევდით ირანიდან შემოდინებულ პროდუქტს. რაც შეეხება ადგილობრივ, ესე რომ ვთქვათ, ბაზარს, აი ამ დიდ სუპერმარკეტების ქსელებია თუ მცირე მაღაზიებია, ისინი ვერ გავიხსენებ ვერცეთ შემთხვევას, რომ მათი მხრიდან ყოფილიყო მოთხოვა კანონდარღვევით რაიმე სახეობის პოლიეთილენის პარკი მიგვეწოდებია. დანარჩენი შემიძლია ვთქვა, რომ უჭირს ზოგადად საწარმოს, იმიტომ რომ განახევრებულია მოთხოვნა. განახევრებულია მოთხოვნა რის გამო ამას ნამდვილად ვერ გეტყვით, მაგრამ თუ კი დაუშვათ ადრე მეტი იყო მათი მხრიდან შეკვეთების რაოდენობა, დღეს ის განახევრებულია. აღსრულებას რაც შეეხება, სანამ ეს ეპიდემია დაიწყებოდა, დაზუსტებით შემიძლია ვთქვა, რომ მერია ზედამხედველობის სამსახური ამოწმებდა. კი, მე ვიცი, რომ ჩვენს სადაც ჩვენ პროდუქცია შეგვაქვს, რამოდენიმე ობიექტზე შესულები იყო მაღაზიები, რომელთა ნაწილი დაჯარიმდა, მიიღო გაფრთხილება და ესე შემდგომ. აი, სრული პასუხისმგებლობით შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ დაკისრებულ მოვალეობებს ვასრულებთ, ალბათ ისინიც ასრულებენ, იმიტომ რომ იყო შემთხვევები, რომ ჩვენი შემსყიდველი მხარეები გვიკავშირდებოდნენ, ჩვენი ესე რომ ვთქვათ, თანამშრომლობთ, ისინი გვიკავშირდებოდნენ და გვეუბნებოდნენ, რომ რამოდენიმე ჯერ ისინი იქნენ დაჯარიმებული, ზოგჯერ გაფრთხილებული და ასე შემდგომ. ხატიასთანაც მინდა რომ გადავიდე კითხვით. ხატია, დილამშვიდობის კიდევ ერთხელ მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. თქვენ ახორციელებთ პროდუქციის იმპორტს. რას შეიცვალა ამ დროის განმავლობაში? რამდენად გაიზარდა მოთხოვნა ბიოდეგრადირებულ პროდუქციაზე და თქვენი ინფორმაციით რამდენად სრულდება კანონი, მონიტორინგის მიმართულება რამდენად ძლიერად გვაქვს განვითარებული ამ შემთხვევაში? მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. ერთი სიახლე მინდა დავაანონსო თქვენი ეთერის საშუალებით. იქმნება კომპოსტირებადი და ბიოდეგრადირებადი პარკების ასოციაცია და ბოლო პერიოდში მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ინფორმაცია იყო გაჟღერებული ადგილობრივი საწარმოს თუ იმპორტიორის მიმართულებით, ბრალდებებს გულისხმობ, ამის და მიუხედავად შევძელით ბაზარზე მოთამაშე კომპანიების 80-90%-მა დაუმსხდარიყავით ერთ მაგიდასთან და მიგვეღო გადაწყვეტილება, რომ ვიბრძოლოთ ერთი მიზნის აღსასრულებლად. რა არის ეს მიზანი, რას გულისხმობთ? ვგულისხმობ თვითონ კანონთან თანაფარდობის პროდუქციის წარმოებასა თუ იმპორტს და ბაზრის დასტაბილურებას. რაც შეეხება თვითონ მონიტორინგს, სიმართლე რო გითხრათ, 1 აპრილიდან, როდესაც 472 დადგენილების ეს მეორე პუნქტი ამოქმედა, ამ ეტაპიდანვე ჩვენთვის ძირითადი საყრდენი წერტილი არ ყოფილა მონიტორინგის არსებობა ან არარსებობა. კანონი შევიდა ძალაში და ყველა ცალსახად გვევალებოდა იმპორტიორს, რეალიზატორს თუ ადგილობრივ
მწარმოებელს, რომ მოხმარებიდან ამოგვეღო პლასტიკის პარკები და ჩაგვენაცვლებინა კანონთან შესაბამისი პროდუქციით. რა თქმა უნდა, არსებობდა ძალიან დიდი პრობლემები, რა თქმა უნდა, ეხლაც არსებობს პრობლემები, ამას არ დავმალავთ, მაგრამ მინდა აღვნიშნოთ ჩვენი კომპანიის მდგომარეობიდან გამომდინარე, ეს სიტუაცია დინამიკაში საკმაოდ მზრდადია. იყო შეფერხებები, განსაკუთრებით ამ ეპიდსიტუაციიდან გამომდინარე, მაგრამ ბოლოს პერიოდში, როდესაც უფრო დასტაბილურდა სიტუაცია, დინამიკა ნელა, მაგრამ ისე ვიზრდება. რაც მთავარია, არ შეინიშნება უკუსვლა. რამდენი პროცენტი შეიძლება იყოს დღესდღეობით ბაზარზე? აი თქვენს მიმართ მოთხოვნა რამდენად გაიზარდა და როგორ ფიქრობთ? სრულად საქართველოს მასშტაბით რა ნაწილი მოიხმარს, ასე ვთქვათ, ბაზრის რა ნაწილია გადაწყობილი რეგულაციების შესაბამისად და სად რჩება ისევ პრობლემა და როგორ მიგაჩნიათ ამ პრობლემის გამოსწორების გზა რა უნდა იყოს შეთავაზებული? ამ ეტაპზე ძირითად მთავარ პრობლემად შეიძლება გამოვყოთ სადისტრიბუციო კუთხე, ის წვრილი კომპანიები, მარკეტები თუ სადისტრიბუციო ორგანოები, სადაც ჯერჯერობით ისევ რჩება სამწუხაროდ პლასტიკის პარკები, რაც შეეხება თვითონ გამოსავალს, ვფიქრობ, რომ პირველ რიგში გამოსავალი არსებობს ცნობიერების ამაღლებაში. მესმის, რომ ფინანსურად ეს მოიცავს საკმაოდ გაზრდილ დანახარჯებს პლასტიკთან მიმართებაში, მაგრამ მოგეხსენებათ, რომ 472 დადგენილება არ გულისხმობს მხოლოდ კომპოსტირებადი და ბიოდეგრადირებადი პარკის აუცილებლად წარმოებას, ეს გულისხმობს პლასტიკის პარკის ჩანაცვლებას, თუნდაც ალტერნატიული იქნება ეს ქაღალდის პროდუქცია, იქნება ეს მრავალჯერადი ჩანთები თუ თუნდაც ისე გავიმეორებ კომპოსტირებადი ან და ბიოდეგრადირებადი პარკები. ხატია, ვახსენეთ, ანუკამაც ახსენა ჩართვის დროს და არაერთხელ დაგვითმია ამ თემისთვისაც ეთერი. არ გვაქვს ქვეყანაში ლაბორატორია, რომელიც შეამოწმებს არის თუ არა რეალურად ბიოდეგრადირებადი პარკი და ჩვენ ვართ დამოკიდებული იმ დოკუმენტაციაზე, რომელიც ახლავს ნაწარმს, რომელიც შემოდის ამა თუ იმ ქვეყნიდან. თქვენ შემთხვევაში თქვენ ხართ ერთ-ერთი მსხვილი კომპანია, რომელიც ეწევა იმპორტს პარკებისას. რა საბუთი გაქვთ, ასე ვთქვათ, და რამდენად არის დადასტურებული ის, რომ რეალურად ბიოდეგრადირებადი პროდუქცია შემოდის ბაზარზე და ამაზე არაერთხელ ჰქონდა საუბარი, მათ შორის ეჭვებთან დაკავშირებითაც იყო სამხარაულის დასკვნებიც, რომლის მიხედვითაც არ შეუსაბამობა იყო, ასე ვთქვათ, დოკუმენტაციასა და რეალურ დასკვნას შორის. თქვენ რა შეგიძლიათ რომ გითხრათ ამ თემაზე? კი ბატონო, მე მოგახსენებთ ჩვენი კომპანიის სიტუაციას, ჩვენ გახლავართ სამი უდიდესი საწარმოს წარმომადგენლობა საქართველოში, თურქულ მხარეს გულისხმობ. ჩვენ გაგვაჩნია სამივე საწარმოს ტუ ავსტრიის საერთაშორისო სერტიფიკატი, ეს გულისხმობს იენ სტანდარტთან სრულ შესაბამისობას. სერტიფიკატების გარდა, როდესაც კომპანია თვითონ წარმოებელი სერტიფიცირებულია ტუვის მიერ, ეს მოიაზრებს, რომ დარღვევის შემთხვევაში მას ჩამოერთმევა არა მხოლოდ ტუვის, არამედ საერთაშორისო BRC თუ ISO სერტიფიკატები და ფაქტიურად ეს აჩერებს და ბლოკავს საწარმოს სრულ მოქმედებას საკმაოდ დიდი ვადით ანდაც საერთოდ განუსაზღვრელად. რაც შეეხება ლაბორატორიას, კი ბატონო, არსებობს პრობლემები. ჩვენ წავაწყდით მსგავს პრობლემებს, მაგრამ პირველ რიგში იმპორტის შემთხვევაში მინდა აღვნიშნო, რომ საკმაოდ მკაცრად კონტროლდება ეს საკითხები. როდესაც კომპანია სერტიფიცირებულია საერთაშორისო მასერტიფიცირებლის მიერ, მას ენიჭება უნიკალური ინდივიდუალური კოდი, რომელიც მოწმდება ძალიან მარტივად, გამჭირვალედ, ესე ვთქვათ, ოფიციალურ საიტებზეც კი და კოდი უნდა ემთხვეოდეს კომპანიის იმ სრულ მონაცემებს, რომლის საშუალებითაც შემოდის და რომლის ნიშანდებაც გააჩნია პარკს. ხატია, რამდენი პროცენტია დღესდღეობით იმპორტირებული? თქვენ შემთხვევაში ბაზრის რამდენ პროცენტს ფლობთ? დაახლოებით ამ ეტაპისთვის ალბათ 10-15%. სამწუხაროდ ჯერჯერობით მეც ვერ. ძალიან დიდი მადლობა. მეილტასთან მექნება შემდეგი კითხვა. რეგულაციებმა ბევრჯერ ვისაუბრეთ და კიდევ ერთხელ მინდა რომ მიუბრუნდე. ძალიან ბევრი ადგილობრივი კომპანია დააზარალა, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ამ ადამიანებმა გაწიეს არც ისე შორეულ წარსულში ინვესტიცია, გადაიარაღეს კომპანია და მე ჩვენი ერთ დღესაც აღმოჩნდა, რომ ეს პარკები უბრალოდ გამოუსადეგარი იყო. ამის გამო ძალიან ბევრი დაიხურა. რა ვითარება მივიღეთ დღესდღეობით ბაზარზე? რამდენი კომპანია დარჩა ადგილობრივი და რამდენად დიდია, ასე ვთქვათ, დასაქმებულების, სამსახურიდან გათავისუფლების ფაქტები და ასე შემდეგ. ვინ არის ის, ვინც დღეს აწარმოებს? გეთანხმებით, ამ რეგულაციებმა მართლა უარყოფითად იმოქმედა რიგ მცირე საწარმოებზე, მსხვილმა საწარმოებმა, ესე რომ ვთქვათ, შედარებით დიდმა კომპანიებმა, საწარმოებმა ამ რეგულაციებს, ამ ახალ პირობებს გაუძელით, მოვახდინეთ გადაწყობა ახალ სისტემაზე. შეიძლება ითქვას, რომ დღეს კომპანიები, რომლებიც ბიოს აწარმოებენ, დაახლოებით ალბათ არის 3-4 საწარმო, მსხვილი საწარმო. მაშინ როცა 20-მდე იყო
თუ სწორად მახსოვს. დიახ, 3-4 მსხვილი საწარმო, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ქართული წარმოება ბიოპროდუქტს ვერ აწარმოებს. სრული პასუხისმგებლობით თქვენ შემთხვევაში რა არის დასკვნა თქვენ რის მიხედვით ამბობთ რომ ნამდვილად იმიტომ რომ ლაბორატორია თქვენზე თქვენ იცით რომ ამ პანდემიასთან დაკავშირებით შეჩერებული იყო ყველანაირი პროდუქციის შემოდინება, ეს რთულ ბევრ სირთულესთან იყო დაკავშირებული. თქვენ სადმე შეფერხება გქონიათ პარკთან დაკავშირებით? ყველა დიდი სუპერმარკეტი, ყველა საწარმო შესაფუთი იყო თუ მომხმარებლამდე მისაწოდებელი პარკი იყო, სრულად იყო მომარაგებული ყველა ქსელი. ეს ძალიან კარგი მაგალითია და ნათელი დასტურია იმისა, რომ ქართულ საწარმოებს შეუძლიათ უზრუნველყო ადგილობრივი ბაზარი, ესე რომ ვთქვათ, როგორც ბიოპროდუქციით, ამავდროულად იმ გამონაკლისის სახით დაშვებული მრავალჯერადი 50 მიკრონიანი ჩანთით. შემიძლია თამამად რა თქმა უნდა მტკიცებულების სახით ის, რომ ქართული წარმოება ამ საკითხში დღესდღეობით ლიდერია, მეტი კარგი საშუალება ჩვენ არ მოგვეცემოდა, რომ დაგვემტკიცებია როგორც ჩვენი მოსახლეობისთვის ამავდროულად შესაბამისი მიმართულებაზეც მინდა რომ ვკითხო. ძალიან ბევრი წონის დაიხოცა ნამდვილად. ადვილად ძვირი ღირსმეტის გადახდა უწევთ და თანაც არ არის იმ ხარისხის. თქვენ იცით რომ პერიოდი რომელიც მოგვეცა ალბათ საკმაოდ მისაღები იყო ის პერიოდი 2 წელი იყო, შეიძლება ცოტა მეტიც. რა თქმა უნდა თუ კი პრეტენზია გაქვს რომ გქონდეს საწარმო, ალბათ უნდა მიიღო ეს ახალი გამოწვევები, გაითავისო ის, ყველაფერი გააკეთო იმისთვის, თუ წარმატებული მეწარმე ხარო, კონკურენცია გაუწიო უცხოურ კომპანიებსა და მწარმოებლებს, ამიტომ ჩვენ ამ ეტაპზე ეს სიამაყით შემიძლია ვთქვა, რომ შევძელით. თუმცა რა თქმა უნდა, რთული იყო დღემდე. საკმაოდ ბევრი. და დასაქმებულების რაოდენობა შეინარჩუნეთ როგორც იცით, დასაქმებულების რაოდენობა იყო პერიოდი, როცა ჩვენ მათი 20%-ით შემცირება მოვახდინეთ, თუმცა პანდემიის დროს თქვენ შეგიძლიათ ინფორმაცია გადაამოწმოთ, რომ არც ერთი ჩვენი თანამშრომელი სამსახურიდან არ გაგვიშვია. პირიქით, ჩვენ გამოვხატეთ მხარდაჭერა ჩვენი მოსახლეობის მიმართ და სახელმწიფოს მიმართ და პროდუქცია ბიოც და პოლიეთილენის მრავალჯერადით გაიაფებული იქნა ბაზარზე ამ პანდემიის დროს. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი. მადლობა ხატიას ასევე რომელიც გვერდდებოდა. ჩვენი ეთერი ყოველთვის მზად იქნება იმისთვის რომ სხვა დროსაც ნებისმიერი თემით გავაშუქოთ და მივყვეთ ამ თემას როგორ განვითარდება მოვლენები. ჩვენ რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით სტუდიაში და ეთერს იპოთეკური კრედიტების მხარდაჭერის მექანიზმზე ბალავარის გენერალურ დირექტორთან ერთად გავაგრძელებთ. ასევე აჭარიდან ჩაგვერთვება შრომის პირობების ინსპექტორების დეპარტამენტის ხელმძღვანელი, რომელიც სამშენებლო და ტურიზმის სექტორთან გამართული შეხვედრის დეტალებს გაგვეცნობს. რუბრიკის სპონსორია საცხოვრებელი კომპლექსი ნამაივაკე.
გამოშვება სამშენებლო სექტორში მიმდინარე სიახლეებით ვაგრძელებთ 2020 წლის მაისში საქართველოს ეკონომიკა 13.5%-ით შემცირდა წელს, 5 თვეში კი ეკონომიკის შემცირების მაჩვენებელი 5.4%-ით განისაზღვრა. სექსტატის მონაცემებით ზრდაზე ნეგატიური გავლენა იქონია მშენებლობის დარგში გამოვლენილმა უარყოფითმა ტენდენციებმა. კერძოდ ამ პერიოდში შემცირება შეინიშნება როგორც საცხოვრებელ და არასაცხოვრებელი შენობა ნაგებობების მშენებლობის, ასევე სამოქალაქო და სპეციალიზებული ობიექტების მშენებლობაში. შედეგად დაახლოებით 39%-ით შემცირდა სამშენებლო მასალების იმპორტი. მშენებლობაში გარკვეული მიმართულებების წახალისებით 450 მილიონი დოლარის იმპორტის ჩანაცვლება იქნება შესაძლებელი. ამის შესახებ გალტენ ტაგარტის მიერ გლობალური ცვლილებების პერიოდში საქართველოს ეკონომიკური მოდელის განახლების საჭიროების შესახებ გამოქვეყნებულ პრეზენტაციაში აღნიშნული. კვლევაში ნათქვამია, რომ მშენებლობა იმპორტევადია და სამშენებლო მასალების სავაჭრო დეფიციტი 1.7 მილიარდ დოლარს შეადგენს, რაც მთლიანი სავაჭრო დეფიციტის 32%-ია. ამასთან მნიშვნელოვანია, რომ სამშენებლო მასალების ადგილობრივი წარმოება ადგილობრივი მოთხოვნის მხოლოდ 25%-ს აკმაყოფილებს. გასულ წელს სამშენებლო მასალების ადგილობრივმა წარმოებამ 596 მილიონი დოლარი შეადგინა. გალტენ ტაგარტისში აცხადებენ, რომ კერძო და საჯარო სექტორის მიერ დაგეგმილი ინვესტიციები 2025 წლებში 20-25 მილიარდს შეადგენს. შესაბამისად, სამშენებლო მასალების ადგილობრივი წარმოების სტიმულირება მიზანშეწონილია და ადგილობრივი წარმოების განვითარება საექსპორტო გაზრდის ათვისებას ხელს შეუწყობს. სების ინდექსის მიხედვით 2020 წლის თებერვალთან შედარებით მაისში ბინების ფასი დოლარში 3.5%-ით შემცირდა. TBC კაპიტალის კვლევის თანახმად მკვეთრ განაგზობს ქირის ფასი დოლარში, რომელიც 2020 წლის თებერვალთან შედარებით მაისში 12%-ით იყო შემცირებული. 18 ივნისის მდგომარეობით თბილისში გაყიდული ბინების 7 დღის საშუალო მაჩვენებლის წლიურმა კლებამ 41% შეადგინა. იანვარ-თებერვალთან შედარებით კლება 22%-ია. მშენებლობის ღირებულების ინდექსში კი წინა კვარტალთან შედარებით 4.3%-ით შემცირდა. ამის შესახებ სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მიერ გამოქვეყნებულ მონაცემებში აღნიშნული. სექსტატის თანახმად ინდექსის შემცირება ძირითადად მშენებლობის დარგში დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო თვიური ნომინალური ხელფასის 16.3%-იანი კლებით იყო განპირობებული. ამასთან წინა წლის შესაბამის კვარტალთან შედარებით მშენებლობის ღირებულების ინდექსი 5.1%-ით გაიზარდა, რაც ძირითადად სამეწარმეო სფეროში მშენებლობის დარგში დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო თვიური ნომინალური ხელფასის 9.5%-იანი ზრდითა და ასევე სამშენებლო მასალებზე ფასების 3.3%-იანი ზრდით იყო გამოწვეული. ფასების კლება რომ არ გაგრძელებულიყო უამრავ გაჩერებულ მშენებლობას მივიღებდით. ამის შესახებ კი ემკვადრა ჯგუფის თანადირექტორებმა ირაკლი ბურდილაძემ და შოთა ბერეკაშვილმა BMG ლანჩის ფორმატში ისაუბრეს. მათი შეფასებით შესაძლებელი იყო ფასები მოგების მარჟის ქვევით ჩამოსულიყო, რაც პატარა და საშუალო მოთამაშეებს გააკოტრებდა. შედეგად კი სექტორში 2008 წლის კრიზისი განმეორდებოდა. რამდენად მძიმე იქნება სექტორისთვის COVID-19-ით გამოწვეული კრიზისი, ამ თემაზე სულ მალე კომპანია ბალავარის დირექტორთან ერთად ვისაუბრებთ. იქამდე კი პირდაპირ ეთერში ბექა ფერაძე შრომის პირობების ინსპექტორების დეპარტამენტის ხელმძღვანელი უნდა შემოგვიერთდეს აჭარიდან, სადაც გუშინ შეხვედრა გაიმართა სამშენებლო სექტორის და ტურიზმის სექტორის წარმომადგენლებთან და ახალი პროტოკოლები და რეკომენდაციები გააცნეს. მოგესალმებით ბექა, მადლობა რომ დილას ჩვენთან ერთად იწყებთ. რა არის ის ახალი პირობები, რისი დაცვითად მოუწევს უკვე აჭარის რეგიონშიც სამშენებლო და ტურისტული სექტორის წარმომადგენლებს მუშაობა? დიახ, მოგესალმებით. თქვენ როგორც იცით, ჩვენ გუშინ გავმართეთ საკმაოდ დიდი შეხვედრა აჭარის რეგიონში მოყვეტი კერძო სექტორთან. წარმოდგენილი იყო როგორც ტურიზმის სექტორი, ასევე სამშენებლო მიმართულებით მსხვილი კომპანიები და მათი მიმართულებით ჩვენ გარკვეული სიახლეები გვაქვს. რაც შეეხება სამშენებლო სექტორს, მშენებლობა როგორც იცით, მომეტებული რისკის შემცველი საქმიანობა, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყოველდღიური კომუნიკაცია გქონდეს ჩვენ კერძო სექტორთან და ვაწვდიდეთ იმ ინფორმაციას, რომელიც მათ დაეხმარებათ უსაფრთხო შრომითი აქტივობის განხორციელების პროცესში. ამიტომ გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის მხარდაჭერით ჩვენ შევიმუშავეთ და შევქმნით მობილური აპლიკაცია, ეს არის მშენებლობის უსაფრთხოების შესახებ მობილური აპლიკაცია, სადაც განთავსებული არის ეროვნული საკანონმდებლო მოთხოვნები და ამასთანავე განთავსებული არის გერმანული საერთაშორისო პრაქტიკა, სადაც სარეკომენდაციო ხასიათის ასე იგი ნორმები არის განთავსებული. თქვენ დამატებით გუშინ 7 ახალი ვაფართოვებთ ამ მობილურ აპლიკაციას და უკვე დამატებით ვიდეო რგოლებიც იქნება მობილურ აპლიკაციაში მოცემული და მარტივად და ახმადობის თვალსაზრისით საკმაოდ ეფექტურად GIZ-ის მხარდაჭერით მოკლე ვიდეო კლიპები არის განთავსებული, სადაც აღწერილია ის ნორმები და მოთხოვნები, რომელიც დაეხმარება კიდევ ერთხელ და მიაწვის საშუალო და მაღალი რგოლის მენეჯერებს, ასევე თითოეულ დასაქმებულ ადამიანს, ვისაც აინტერესებს თუ რას უნდა
აკმაყოფილებდეს უსაფრთხოების მიმართულებით, მარტივად იქნება ხელმისაწვდომი ეს ინფორმაცია. გარდა ამისა, ჩვენ COVID-19-თან დაკავშირებითაც ჩვენებლობა ერთ-ერთი პირველი სექტორი იყო, რომლის მიმართაც განსაზღვრეთ მოთხოვნები და ეს მოთხოვნებიც იქნა სამშენებლო სექტორის მიმართ გაცნობილი. რაც შეეხება ტურიზმის სექტორს, ჩვენ ასევე ერთ-ერთი ლიდერი ქვეყანა ვიყავით დეტალური პროტოკოლების შემუშავებაში, რომელმაც პირველი გამოაქვეყნა უსაფრთხოების სტანდარტები და ნორმები თუ როგორ უნდა მოხდარიყო სასტუმროების გახსნის პროცესი და ამასთანავე ჩვენ ეტაპობრივად ვახორციელებთ კიდევაც გეგმიურ მონიტორინგს სასტუმროების და ტურიზმის სექტორზე. ამიტომ კიდევ ერთხელ ძალიან დიდი ნაწილი ბექა ტურიზმის სექტორიდან ითხოვს რეგულაციების შერბილებას და გამარტივებას. მე თავშიც მქონა საუბარი, რომ რესტორატორთა ასოციაცია ითხოვს რეგულირების შერბილებას მაგიდებზე ადამიანებთან დაჯდომის რაოდენობისთან მიმართებით. თუ იგეგმება გამარტივება და თუ მუშაობს შრომის ინსპექცია ამ მიმართულებით. მე რამდენიმე დღის წინ მქონდა შეხვედრა რესტორატორთა ასოციაციებთან. რეგულაციების შერბილებაში ალბათ ყველაზე დიდი გამოწვევა, რაც მათ აქვთ, ეს არის 6 ადამიანის განთავსება ერთ მაგიდასთან. ამიტომ არ გამოვრიცხავ, მე მესმის აბსოლუტურად მათი გამოწვევა, უბრალოდ ამას ჭირდება ფართო შეთანხმება საკოორდინაციო საბჭოსთან, სადაც დეტალურად განვიხილოთ ის პროცესი. რა პერიოდი დასჭირდება კიდევ ამასთან რამდენად რთულია, რომ დროულად და მაქსიმალური ბიუროკრატიის თავიდან არიდების გარეშე მოხდეს და ბიზნესი, სადაც დაზარალებულ ბიზნესს ხელი შეეწყოს მუშაობის განახლებაში. ბიუროკრატია ალბათ უფრო ნაკლებად აქ საუბარი არის, რომ ეპიდემიოლოგიურმა სიტუაციამ უნდა მოგვცეს ამის საშუალება, თორე გადაწყვეტილების მიღება საკმაოდ მალე არის შესაძლებელი. ვნახოთ, იმედი მაქვს, რომ მოახლოეს პერიოდში ჩვენ კიდევ უფრო დადებით ნაბიჯებს გადავდგავთ და დავეხმარებით ბიზნეს სამმართველოებს. ბექა, ბოლოს აუცილებლად უნდა გკითხოს სპორტ დარბაზებზე და საცურაო აუზებელზე, რომლის წარმომადგენლებიც უკვე დიდი ხანია ითხოვენ გახსნას და ამბობენ, რომ რატო არ შეიძლება მოხდეს თქვათ მათ შემთხვევაშიც რეკომენდაციების გათვალისწინება, რატო არ შეიძლება რომ შერბილდეს და სახელმწიფოც გადაეწყოს მათი მოთხოვნების შესაბამისად, ისე რომ ცხადია უსაფრთხოება იყოს დაცული. რა განსხვავება მაგალითად, ანუ რატო შეიძლება რომ საგამოფენო სივრცეში იყოს დაშვებული ადამიანი, ან სასტუმროში არსებულ აუზში იყოს დაშვება და მეორეს მხრივ ისე საცურაო აუზებში არ იყოს. თქვენ რა ტიპის რისკებს ხედავთ ამ ორ სფეროს შორის და რამდენად დროულად და მალე მოხერხდება უკვე ამ დარჩენილი სექტორების გახსნა? ჩვენ საკოორდინაციო საბჭოზე განვიხილეთ ეს საკითხი და მთავრობის მიერაც იყო დაანონსებული, ისევე როგორც ჩემი კომენტარებიც გაჟღერდა ამასთან დაკავშირებით. აქ ვინაიდან პირბადის გამოყენება ფაქტობრივად არის შეუძლებელი, ვინაიდან არც არის რეკომენდირებული, როცა ადამიანი ვარჯიშობს და ამ დროს მისი სუნთქვის რეჟიმი პირბადის მეშვეობით, ისეთი ვერ ხერხდება, მნიშვნელოვანია, ამიტომ რომ გამართული კონდიცირების სისტემები და დეზინფექციის და საცურაო აუზის შემთხვევაში რატო ვერ ხდება ბექა და მაგალითად სასტუმროში საცურაო აუზი რატომ არის უსაფრთხო და რატომ არ არის მაგალითად ისე საცურაო აუზში ძალიან მოკლე პასუხი მინდა და უნდა დაგემშვიდობოთ. აუზებთან დაკავშირებით სასტუმრო თქვენ როგორც იცით ჩვენ შევამოწმეთ და ნებართვებით გავცემთ ამ მიმართულებით, იგივე ლოგიკით იქნება საცურაო აუზებზეც, აქ არის მოთხოვნა სადეზინფექციო სამუშაოების გაზრდილი ოდენობით და ბუნებრივია ამ მიმართულებითაც მიმდინარეობს მუშაობა და უახლოეს პერიოდში იქნება შესაბამისი გადაწყვეტილებები მიღებული. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. ბექა ფერაძე შრომის პირობების ინსპექტორების დეპარტამენტის უფროსი პასუხობდა საქმიანი დილის შეკითხვებს და რა ეტაპზეა დღეს სამშენებლო ბიზნესი და როგორ იმოქმედებს სექტორზე მთავრობის მიერ მიღებული სუბსიდირების პროგრამა. ამ თემაზე როგორც უკვე არაერთხელ დაგვირდით, გეგა ტოპაძე სამშენებლო კომპანია ბალავარის დირექტორი იმყოფება ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა რომ გხედავთ სტუდიაში. უკვე გაიხსნა საგანგებო დასრულდა, დაიწყო აქტივობები. როგორ აისახა ეს ყველაფერი სამშენებლო სექტორზე, იგივე დაანონსებული სუბსიდირების პროგრამა თუ იგრძნობა დარგში გამოცოცხლება? მოგესალმებით, მიმესალმებით თქვენ მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. მიმდინარე ეტაპზე, ესე რომ თქვა, სულ მოუთმენთ ველოდებით ამ პროგრამის ექსპლუატაციაში ჩაშვებაზე. როგორც გვაქვს ბანკებიდან ინფორმაცია, ანუ ორშაბათიდან უკვე სატესტო რეჟიმში დაიწყება სუბსიდირების ნაწილი და ამ ეტაპზე პრინციპში გაყიდვების ნაწილს თუ შევხედავთ, ჯერჯერობით გაჩერებული არის, იქიდან გამომდინარე, რომ მოლოდინის რეჟიმში ეგრეთწოდებული wait list-ში არის მომხმარებელი, ლოგიკური არის, ელოდება. თუმცა იდეაში სუბსიდირება მერეც ამოქმედდება ახლა შეძენილ ბინებზეც. იცით როგორ არის, ანუ განაცხადები უკვე ნაწილმა დაამუშავა, ფიზიკურად, ანუ სესხის გაცემა ჯერჯერობით, ანუ არ არის
ან ორშაბათს დაიწყება უკვე ფიზიკურად. აქედან გამომდინარე ეს თვითონ დამუშავება და აპლიკაციის მიღება ბანკებს დაწყებული აქვს, მაგრამ რეალური გაცემა არ არის. აი ამაზე მაქვს საუბარი, რომ ეს სულმოთანად ველოდებით, რომ ორშაბათს უკვე გვაქვს ჩვენ ინფორმაცია, რომ ნელ-ნელა უნდა დაიწყოს უკვე გაცემა და პრინციპში აქტივობის ნაწილში შემიძლია ვთქვა, რომ საკმაოდ გაზრდილი არის აქტივობა და ერთი საინტერესო მომენტი არის, აი იმ მოსახლეობის რაოდენობა, რომელიც პირველად არც ფიქრობდა ბინის შეძენას და დავუშვათ უზრუნველყოფილი არის ბინით, ისინიც ფიქრობენ, ხომ არ გააკეთონ ინვესტიცია და ხომ არ გამოიყენონ ეს 4%-იანი სუბსიდირება და ჩადონ ფული ესე ვთქვათ, ანუ უძრავ ქონებაში. აი ამ მოსახლეობიდან არის დაინტერესება და ნახავთ უკვე შემდეგ ანალიტიკა, როცა გვექნება რა პროცენტული რაოდენობა იქნება და როგორ რა რაოდენობა იქნება იმ ხალხის, ვინც ესეთი ხალხი შეიძენს ბინს. აი ამის გავლენით ხელოვნურად დასტიმულირების მიზეზით ხომ არ ვარაუდობთ, რომ როდესაც დასრულდება სუბსიდირების პროგრამა 2021 წლიდან პირიქით უფრო მეტი კლება იქნება სექტორში და უფრო მეტად გაუჭირდება. როგორია ამ მიმართულებით? იცით როგორ არის, იმდენად ბუნდოვანი არის ზოგადად სიტუაცია დღესაც, როდესაც ვსაუბრობთ ხომ რაღაც პოსტპანდემიას, ანუ რეალურად ეს პოსტ არც არის, ხო? იმიტომ რომ რეალურად ვირუსი არის აქტიური, მიმდინარეობს, უბრალოდ ფსიქოლოგიურად მივეჩვიეთ და ისე გავითავისეთ, რომ იდეაში უკვე დამთავრდა რა და რეალურად მიმდინარეობს ეს პროცესი. რაც შეეხება იმ ძელვადიან პერიოდში ამ ეტაპზე გამიჭირდება იმდენად რთული ვითარება არის, თუმცა ახალ წლამდე პირობითად ეს ხელოვნური სტიმული რაღაც დონეზე ალბათ ცოტას ამოგვასუნთქებს, ესე რომ თქვა, დეველოპერებს და ესე რომ თქვა, ანუ წელში გავიმართებით, აი მოკლევადიან პერიოდში და გრძელვადიან პერიოდში ალბათ რაღაცა ანალიტიკა გვჭირდება, რაღაც მონაცემები გვჭირდება, რომ ფიზიკურად გავაკეთოთ ანალიზი. ძალიან გამიჭირდება ეხლა გრძელვადიან პერიოდზე, რომ რაღაცა პასუხი. კოორდინირებულად მუშაობს სახელმწიფო და ეროვნული ბანკი იმისთვის, რომ სტიმულირება მოხდეს. თქვენ ხშირად უსვამდით ხოლმე ჩვენთან სხვადასხვა დროს საუბრებში, რომ არ არის სწორი თქვა პოლიტიკა რიგ შემთხვევაში სების მხრიდან გატარებული. დღეს რა შეგიძლიათ თქვა დარკვეული სლობების შექმნა? იცით როგორ არის, ანუ დროის ეხლა შეიძლება ცოტა სუბიექტური ვიყო, ანუ დროის ამბავში იდეაში უფრო კარგი იქნებოდა თუ ადრე გაეშვებოდა, ცოტა გაიწელა დროში, თუმცა ვცდილობთ მაინც გაგებით მოვეკიდეთ, იმიტომ რომ ისინიც ონლაინ რეჟიმში მუშაობენ და მაინც ძალიან რთული არის დამეთანხმებით ფიზიკურად და ონლაინ რეჟიმში მსგავსი კონტრაქტების გავლა. ანუ მოლოდინი მაინც ქონდა, რომ იდეაში უფრო ადრე გაეშვებოდა, ცოტა გაიწელა დროში ჩვენი კლიენტებიც ძალიან აქტიურად გვირეკავენ, გვეკითხებიან, როდის იქნება, სულ გვიწევს, რომ იქნება ორ კვირაში და ცოტა რაღაც ისეთი უხერხულობის მომენტი შეიქმნა. თუმცა აი საბოლოოდ ვიცით, რომ აი ბანკები ორშაბათს უკვე აპირებენ გაშვებას და ნახოთ დავალოდოთ რა. ყველაზე მეტად რა სიტყვის დღეს მომხმარებელი, რა ტიპის ბინებს, უფრო პატარა ფარც ეკონომ კლას, აი ამ მიმართულებით თუ შეიცვალა. თათია როგორ არის, იცით, ანუ თვითონ თვისობრივად ეს პროდუქტი მოქმედებს 200,000 ლარამდე. ანუ იდეაში მაინც უფრო ბიუჯეტურ და დაბალ კვადრატულ ბინებზე არის გათვლილი. ეხლა ცენტრალურ უბნებში პირობითად, 200,000 ლარამდე ბინი შეძენა ფაქტურად გამორიცხულია თუ გვაქვს საუბარი. ეს არც მოქმედებს, მაგრამ აქედან გამომდინარე არის პატარა ბინებზე და უფრო ცენტრს გარეთ, ანუ აი ეს სადაც პირობითად ჩვენი საქმიანობის მთავარი სფერო სადაც არის კონკრეტულად აი ჯდებით ესე რომ ვთქვათ ამ პროგრამაში. როგორ პროგნოზირებთ არსებული დიდი კრიზისის ფონზე, რომელიც ასასრული ჯერ კიდევ არ ვიცით სად არის და სად გაჩერდება, რა შეიძლება მოხდეს უძრავი ქონების ბაზარზე, როგორ შეიძლება გადაალაგდეს ეს სექტორი? ვარაუდობთ თუ არა რომ ფასების დაკლების ტენდენცია ისევ გაგრძელდება და ასევე ფიქრობთ თუ არა რომ რიგი კომპანიები შეიძლება დადგნენ გაკოტრების წინაშე და თქვა საერთოდ გაქრნენ ბაზრიდან, იმიტომ რომ ვერ გაუძლო კრიზისი. თათია როგორ არის, ანუ აი ფასების ნაწილში ხშირად არის ხოლმე კითხვა და მოლოდინი იყო, აი მესხოდა. სხვადასხვა კლებებიც ადასტურებენ პრინციპში, რომ უნდა და მოლოდინი იყო ხოლმე სულ მუსირებდა აზრი, რომ ძალიან მკვეთრი კლება იქნება 20-30%. აი ჩვენ შემთხვევაში კონკრეტულად რო გესაუბროთ, ცენტრს გარეთ მოგების მარჟა არის იმდენად დაბალი და ამავე დროს თვითღირებულება 1 კვადრატულ მეტრზე ვერ მცირდება, იმიტომ რომ უმეტესად არის იმპორტირებული და თან ვალუტის კურსზე ვართ მიბული, რომელიც ძალიან მაღალ ნიშნულზე არის. აქედან გამომდინარე, ერთ მხარეს ვერ ვწევთ თვითღირებულებას და მოგების მარჟას რაც შეეხება, ძალიან გაგვიჭირდება ეს, რომ დავწიოთ დავუშვათ 20-30%, ანუ ჩვენთვის შეიძლება მე გაკოტრების რისკის წინაშე და ჩვენ როგორ ეცეთ, ანუ გეთანხმებით სრულად პირობითად ჩვენი კომპანია არ არის ანუ მცირე და ანუ ჰოლდინგური კომპანია და გვაქვს ესე რომ ვთქვათ რაღაც გარკვეული მასშტაბები და სტოკში გვაქვს რაღაც გარკვეული ბინები რომელიც აიტანს რაღაც დონეზე პირობითად ფასდაკლებას და შემდგომ იმ მოლოდინით რომ პირობითად გამოსწორდება სიტუაცია თუმცა ის დეველოპერული კომპანიები რომელსაც მხოლოდ ერთი ობიექტი აქვს და მხოლოდ ამაზე არიან ბიბმულები ძალიან რთული არის ხო ხდებით თუ თვითღირებულებაზე ჩამოხვიდა და გაუძლოთ ან ამ სტრესს გეგა და ბოლოს მინდა რომ ვკითხოთ კომპანია ბალავარი თუ
აგრძელებს იმ პროექტებს, რაც დაგეგმილი ქონდა COVID-მდე და დღესდღეობით საქართველოს ბაზარი რამდენად არის ინვესტორებისთვის საინტერესო და მიმზიდველი. ან რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ უფრო მეტად მიმზიდველი გავხადოთ? მოგახსენებთ, ესე იგი ჩვენ ქონდა მიმდინარე პროექტები და ეგრეთ წოდებული pipeline-ში, ანუ ქონდა სამომავლო პროექტები, რომელიც გვინდა რომ გაგვეხორციელებინა. ახალ პროექტებზე ჯერჯერობით მაინც თავს ვიკავებთ, რომ ნახოთ ცოტა გრძელვადი ამ პერიოდში ეს პროდუქტიც როგორ იმუშავებს, როგორ წავალ წინ, როგორ მოხდება, ანუ გადანაწილება სიტუაციის და მიმდინარე პროექტები თავისთავად ვალდებულება გვაქვს აღებული მომხმარებელთან და ამიტომ არც ერთი პროექტი არ შეჩერდება, გამორიცხული არის და ვადების დაცვით დასრულდება. როგორ არის ესეთ, ანუ ვადებთან დაკავშირებით შეიძლება იყოს პირობითად 1-2 თვე ჩამორჩენა, ისიც იმის გამო, რომ გაჩერებული იყო და ცოტა გაგვიჭირდა და ზოგადად სამშენებლო სექტორს უჭირს ესე ჩქარა გაგრძელება სამუშაოების და აღდგენითი პროცესი. მეტე შემოწმების მიმართულებითაც გარკვეული პერიოდები ქონდა კაფეების სამსახური. კი ბატონო, ეხლა როგორ არის, ანუ რეალურად ამ პრობლემება შექმნა ასევე შესაძლებლობები მეორეს მხრივ და გვინდა რაღაც ახალ-ახალი ტექნოლოგიები დავნერგოთ ასევე სამშენებლო ობიექტებზე. პირობითად ეს იქნება ტექნოლოგიური კამერები, რომელიც გაზომავს შიდა ტემპერატურას თუ ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით დაუშვათ უსაფრთხოებას დავეხმარებით, რომ თავიდან შესაძლოა იყოს ახალი შესაძლებლობის გაჩენაც ესე ვთქვათ. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. გეგა ტოფაძე, სამშენებლო კომპანია ბალავარის გენერალური დირექტორი პასუხობდა დღევანდელი უძრავი ქონების შეკითხვებს. რუბრიკის სპონსორია საცხოვრებელი კომპლექსი ნამაივაკე. ამით კი დღევანდელი საქმიანი დილის გამოშვებას ვასრულებთ. დღის განმავლობაში ბიზნეს სიახლეებით უკვე საქმის კურსის ეთერებში ბექა ბაციკაძე შემოგთავაზებთ.